მშვიდობისა 3 ივლისის საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ და პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. ერთიანი ეროვნული გამოცდების საერთო სამაგისტრო გამოცდების სტუდენტთა საგრანტო კონკურსის და საგნის გამოცდის ჩატარების წესები დაზუსტდა და საგამოცდო პროცესი, რომელიც უკვე მომავალი კვირიდან დაიწყება, მერხთან მუშაობისას პირბადის გარეშე აბიტურიენტის დაშვებას ითვალისწინებს. პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ სამხედრო ვალდებულების და სამხედრო სამსახურის შესახებ კანონში ცვლილებებით პროფესიული სასწავლებლის სტუდენტებს სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწვევა ერთჯერადად გადაუვადდებათ. მთავრობის გადაწყვეტილებით უცხოეთიდან საქართველოს მოქალაქეების დასაბრუნებლად ჩარტერულ რეისებზე ექსკლუზივი Georgian Airways აღარ ექნება და ფრენებს რამდენიმე ავიაკომპანია შეასრულებს. მთავრობის ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან საზღვრების გახსნის თაობაზე ინდივიდუალური მოლაპარაკებები მიმდინარეობს. კონკრეტული კრიტერიუმები, რის მიხედვით მიდის მსჯელობა ტურისტების მიღებასთან დაკავშირებით, ეს საჯარო არ არის. ირლანდიული დაბალბიუჯეტური ავიაკომპანია Ryanair BMG-ს კითხვაზე თუ როდის განახლდება საქართველოში ფრენები, პასუხობს, რომ ეს დამოკიდებულია საქართველოს მთავრობის მხრიდან დაწესებული შეზღუდვების მოხსნაზე. ტურიზმზე, ფრენებზე, მიღებულ და მიუღებელ გადაწყვეტილებებზე, დაზოგელ რესურსზე და მიუღებელ შემოსავლებზე თუ გაშვებულ შანსებზე, სასტორის ორ განსხვავებულ პირაზე გადანაწილებულ COVID რეალობაზე. მოკლედ, ელენე კვანჭილაშვილი საქმიანი დილას ანალიტიკაში ჩვენს თანაწამყვანებთან ერთად გაშლის თემას. გიორგი მოლოდინაშვილი საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი და პროტრეულ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი მაია სიდამოინძე შემოგვიერთდებიან გადაცემის მესამე ნაწილში. ბეკა ბაციკაძე BMG Drive-ის დღევანდელ რუბრიკაში ქეთი ბოჭორიშვილს დაემგზავრებს. მე მაინც იმედს ვიტოვებ, რომ ჩვენ ქვეყანას აუცილებლად ექნება ღრმაწლოვანი პორტი და ესეც რა თქმა უნდა იმ ინფრასტრუქტურის ნაწილია, თუ ჩვენ გვინდა რომ რაღაც ახალი ფუნქცია შევიძინოთ და მსოფლიოსთვის ღირებული გავხდეთ. თუ მსოფლიოსთვის ღირებული არ გავხდებით, უბრალოდ მათ ინტერესი რომ საქართველოში იყვნენ, რა თქმა უნდა არ ექნებათ. ეს ჩვენი როლი არის, რომ ეს როლი ავწიოთ, განსაზღვროთ და პარტნიორები დავაინტერესოთ და ძალიან მნიშვნელოვანია ამ მიმართულებით მუშაობა. აი, ყველაფერი გამოსვლადია ამ ქვეყანაში, რასაც ხელი ესე რომ ვთქვათ, მოვკიდეთ, გამოვიდა. ეხლა არ მინდა ძალიან იმесе შევიდეთ, მაგრამ ტურიზმის იყო, ხო? მოდი ისე დაუბრუნდეთ ტურიზმს, არ იყო სკეპტიკური მიდგომა იყო, როდესაც ვთქვით, რომ 5 მილიონი უნდა შემოვიდეს ჩვენთან ვიზიტორი, საიდან უნდა შემოვიდეს, როგორ უნდა შემოვიდეს, სად უნდა წავიდეს, მაგრამ ჩვენ არ დაეტევა, როგორ უნდა შემოვიდეს, რა სისულელია, მაგრამ შევძელით, რომ სულ რაღაც ერთ დეკადაში და უფრო ნაკლებში კიდე და რაღაცა ისეთ როდესაც იყო ხედვა, იყო მიზანმიმართული ქმედებები, ჩვენ მივიღეთ ძალიან კარგი შედეგი. ლევან თაღიაშვილმა გუშინდელი საერთაშორისო ეჯაილ კონფერენციიდან ერთ-ერთი მომხსენებლის დრო საქმიანი დილას მაყურებლებისთვისაც მოიპარა და ინტერვიუ TBC-ის დამოუკიდებელ მრჩეველთან ეფი ვანდენ ბორნისთან მოგვიმზადა. ერთდღიანი კონფერენციის შემდეგ თანამედროვე მართვის ყველაზე მსხვილი და პირველი გამოცდილი ბანკის მაგალითზე TBC-ის გენერალურ დირექტორთან ვახტანგ ბუცხრიკიძესთანაც გვეგმოთ საუბარს. აქ ახლა პარასკევ დღეს ცხადი არც TBC კაპიტალის ყოველკვირეულ მიმოხილვებს გამოვტოვებთ. მერი ჩაჩანიძე TBC კაპიტალის მმართველი დირექტორი შემოგვიერთდა განახლებული ამბებით. დილა მშვიდობისა საქმიანი დილას ეთერში დღეს 3 ივლისი საინტერესო ამბები აქვს თქვენთვის მომზადებული. მე 4-5 ივლისი მგონი. არა 3. ვიცი რატომაც 4 და 5, იმიტომ ძირითადი აქცენტი კეთდება ეხლა შენი გონების ამ შაბათკვირის ჩვენი გადაცემების მომზადებაზე. ფორბსკვირის და ფორბსტოქსის, რომელიც ემზადება ჩასაშვებად უკვე წარმოებაში, ასე ვთქვათ, მიღებული და ძალიან კარგი რამ გამოდის მიხეილ ხიდურელის და რევაზ ვაშაკიძის დუეტი შედგა ამ შემთხვევაში, როგორც ეს ალავერდის პრინციპი რაც გამოდის ფორბსტოქსში, როცა ბოლო სპიკერი გადაცემს, ასე ვთქვათ, სურვილებს წამყვანს. ამ შემთხვევაში წამყვანი იქნება ელენე კვანჭილაშვილი, რომელმაც ჩაიბარა მიხეილ ხიდურელი რევაზ ვაშაკიძისგან და სწორედ მათ შორის შედგა ეს საკმაოდ საინტერესო საუბარი, რამდენიმე ადგილას დეტალი დისკუსიაც კი და დებატიც. ნამდვილ თოქსი გამოვიდა. ხო, ძალიან საინტერესო. ამას უნდა დაალოთ, რა თქმა უნდა, BMG-ის ონლაინ პლატფორმებზე, ჩვენს ვებ-გვერდზე, სოციალურ ქსელებში, იქამდე ტელეპირველის მაყურებლებისთვის საქმიანი დილას ეთერის დრო არის. გადაცემის ბოლო ნაწილში, რა თქმა უნდა, საქმიანი დილას ანალიტიკა იქნება და ელენე კვანჭილაშვილის ანალიტიკის ეთერები გელოდება დღეს გამობაში ძალიან საინტერესო. დავიწყოთ. კი, ელენეს წარმატებულ ეთერს უსურვებთ.
სული და გული დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კმაყოფილი დარჩებით მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ვეცდებით აგერ კვირის დასაწყისში შედარებით ამოვწუროთ საერთაშორისო ეკონომიკაში მიმდინარე ამბები. ამას არ აქვს რაღაცა ესეთი პირდაპირ ესეთი სახე ამ ბლოგს, უბრალოდ ძალიან მოერგო მიქსი ქართული და საერთაშორისო ამბებისა ამ დასაწყისში. მოდი მსოფლიოს ყველაზე მსხვილ ეკონომიკას გადავხედოთ. ამერიკა ზრდის სულ უფრო თავის ექსპანსიას, იმ კუთხით ის ექსპანსიას ორი მიმართულებით ზრდის. ერთი მხრივ ეს არის კორონა დაინფიცირებულები, ამაზე ოდნავ მოგვიანებით, მაგრამ სულ უფრო მეტი მილიარდერი იმკვიდრებს თავს ამ ქვეყანაში და მილიარდერთა ურბანისტიკა იმაზეც მეტყოლებს, რომ ხშირად ერთ ქალაქში იმდენი სიმდიდრის და ქონების პატრონი ცხოვრობს, რაც, ავიცი, ერთად აღებული პლანეტის რამდენიმე სახელმწიფოს ეკონომიკებსაც კი სჯობიან სიდიდით და მოცულობით. ასეთი ამჯერად უკვე სან-ფრანცისკო, რომელიც Wall-6-ის მორიკვლევაში მოექცა და სან-ფრანცისკო ახლა მსოფლიოში რიგით მესამე ქალაქია მილიარდერების რაოდენობის მიხედვით. Wall-6-ი უმდიდრესი ადამიანების ყოველწლიური გამოკითხვიდან ირკვევა, რომ შეერთებულ შტატებში მთლიანად უკვე 788 მილიარდერი ცხოვრობს და მსოფლიო მილიარდერების მთლიანი ქონების 28% სწორედ ამერიკელ მილიარდერებზე მოდის. ნიუ-იორკში ყველაზე მეტი მილიარდერია, მას მოსდევს ჰონგ-კონგი, ხოლო მესამე ადგილას უკვე სილიკონ-ველი გავიდა, რომელიც სან-ფრანცისკოში მდებარეობს და რეგიონის ტექნოლოგიური ელიტის სახლია, ჩემო ბატონო, აღნიშნულმა ქალაქმა 2019 წელს დამატებით კიდევ 2 ახალი მილიარდერი შეემატა, შედეგად უკვე სან-ფრანცისკოში 77 მილიარდერი მიითვალეს. ამგვარად სან-ფრანცისკომ გაუსწრო მოსკოვს, ლონდონს, მოსკოვში 73-ია, ლონდონში 66, პეკინში 57 და როგორც გითხარით, სან-ფრანცისკოში უკვე 77. რეიტინგში ამ მხრივ სან-ფრანცისკო მე-6-ზე იყო სულ რაღაცა 4-ოდე წლის წინ. და როგორც ანალიტიკოსები ამბობენ, მილიარდერების რიცხვის და ერთადერთს ეს არის ტექ ინდუსტრიის განვითარებას უკავშირდება და სილიკონ-ველიზე სტარტაპების ეკოსისტემას, თუმცა აქ არის ერთი მომენტიც, რომელიც არ ეხება მხოლოდ სან-ფრანცისკოს, ეხება მთლიანად თემას, ძალიან დიდ ესეთი ფართო თემას, რომ ტექნოლოგიურმა ბუმმა იმავე სან-ფრანცისკოში უსახკაროების რიცხვის ზრდასაც შეუწყო ხელი, ვინაიდან საცხოვრებელი პარკების ფასი გაზრდილია. ამას ბიზნეს ინსაიდერის კეთი თეილორი წერს, კიდევ უფრო გაიზარდა ქონებრივი უთანასწორობა ქვეყანაში და ამერიკელი მილიარდერების ქონება 20%-ით გაიზარდა პანდემიის ფონზე. ანუ პანდემიის დაწყებიდან ივნისამდე მაგალითად მოყავს ამაზონის ჯეფ ბეზოსის და ტესლას ელონ მასკის ქონება, რომელიც დაახლოებით 2 მილიარდით გაიზარდა მათი აქციების დრამატული ზრდის ფასზე მარტის შემდეგ. სხვა შორის შეერთებული შტატები ბევრი მიზეზით და ძირითადად სრულად ემოციური გახსნის გამო გადავედი უკვე ექსპანსიის გაცილებით ცევდიან და ხშირ შემთხვევაში ტრაგიკულ ნაწილზე. სწორედ აი ესეთი ემოციური გახსნის გამო ცალკეული შტატების და ქალაქების ლიდერია ასევე კორონა ინფიცირებულთა მიმართულებით. შტატებმა ყველა რეკორდი მოხსნეს ინფიცირებულთა მატებაზე. თუ არ ვცდები, ერთადერთი პერიოდულად მათ სჯობდა ამ ანტირეკორდში ბრაზილია, მაგრამ ის რაც ხდება ბოლო პერიოდში და რასაც COVID სტატისტიკა აფიქსირებს, ეს არის დაახლოებით 40-45,000 ინფიცირებული დღე-ღამის განმავლობაში. ავტორიტეტული საინვესტიციო ბანკების ჩვენი ქართული საინვესტიციო ბანკების არ იყოს, თუმცა ყოველდღიურ რეჟიმში სრულად უპროგნოზო და ცვლადი ამბის ფონზე ცდილობენ გარკვეული დასკვნების გაკეთებას, მათ ფაქტიურად მედიცინასთან და სტატისტიკასთან უწევთ ხშირი შეხება, რომ შედარებით რეალისტური გათვლები დადო. მაგრამ ერთი რამ ფაქტია, რომ შეერთებულ შტატებში კორონავირუსის შემთხვევების რეკორდული რაოდენობისთვის მიუხედავად, პირბადეების სიხშირის მოხმარება არის საკმაოდ დაბალი. და ამაზე ძალიან საინტერესო ყურადღება და კვლევაც და დაუთმო ამ მიმართულებას Goldman Sachs-ი, რომელიც ამბობს, რომ ეროვნული პირბადის, ასე ვთქვათ, ეროვნულ პირბადეს შეუძლია ვირუსის გავრცელების შენელება, თუ ეს გადავა რეალურად კულტურაში და მთლიანი შიდა პროდუქტის 5%-იანი დანაკარგისგან გადაარჩენს შეერთებულ შტატებს. Goldman Sachs-ის ანალიტიკოსები ჩაუждნენ თემას და ეს თრამ მოიფიქრეს, რომ პირბადის დარება თუ სავალდებულო გახდება, ეს მნიშვნელოვნად გაზრდისო იმ მოქალაქეების რაოდენობას, რომლებიც პირბადით ისარგებლებენ და განსაკუთრებით ისეთ შტატებში, როგორიც არის ფლორიდა და ტეხასი, სადაც ამჟამად პირბადის დარება მაგალითად სავალდებულო არ არის. ამგვარად ანალიტიკოსები ამბობენ, რომ პირბადის უფრო ხშირი მოხმარება ვირუსის ახალი შემთხვევების რაოდენობას
მინიმუმ ერთი ცენტში ამცირებს და ჩაანაცვლებს საგანგებო მდგომარეობის მკაცრ რეგულაციებს, რაც ქვეყნის ეკონომიკას დაახლოებით 5%-ს წაართმევდა და ეს 5% Goldman Sachs თარგმნილი აქვს $1 ტრილიონი. $1 ტრილიონი. ანუ ამერიკელები რო იყვნენ Goldman Sachs-ის ასე ვთქვათ დაკვირვებით და დასკვნით ადეკვატურები და უფრო მორჩილები ებით წესების დაცვის კუთხით ავტორიტეტული Goldman Sachs-ი მიიჩნევს, რომ მათი გათვლებით არცნეთი არც ნაკლები $1 ტრილიონი დაიზოგებოდა შეერთებულ შტატებში. $1 ტრილიონი. ალბათ ხვდებით, რამდენი ნულია და საერთოდ რაზეა საუბარი. ამერიკაში კიდევ ერთი ამბავია, რომელიც საკმაოდ რთულად იქნება გადასახადში ჩინეთ შტატების სავაჭრო ომების ფონზე, შეერთებული შტატების კომუნიკაციის ფედერალურმა კომისიამ უკვე სრულად ოფიციალურად ჩინური ტექნოლოგიური გიგანტები Huawei და ZTE გამოაცხადა ეროვნული უსაფრთხოების საშიშროებად, ასე ვთქვათ. და აღნიშნული ნაბიჯი ფორმალურად ამერიკულ ტელესაკომუნიკაციო სივრცის კომპანიებს სრულად აეკრძალათ ფედერალური თანხების გამოყენება Huawei-ის ან ZTE-ის მოწყობილობების ყიდვისა და დამონტაჟებისთვის. როგორც კომუნიკაციების კომისიის თავმჯდომარე, მის სახელი აჯიტ პაი ამბობს, უამრავი სამხილი დაგროვდა ამ გადაწყვეტილების მისაღებად და უკვე დიდი ხანია ფედერალური სააგენტოები და კანონმდებლები აცხადებენ, რომ ვინაიდან ტექნოლოგიური გიგანტები Huawei და ZTE ჩინურ კანონმდებლობას ექვემდებარებიან, ისინი შესაძლოა იძულებული შეიქმნან ჩინეთის სადაზვერვო სამსახურების სასარგებლოდაც იმუშაონ. თავად Huawei და ZTE ცხადია, აღნიშნულს კატეგორიულად უარყოფენ, ჩვენ ვერ და არ მივცემთ უფლებას ჩინეთის კომუნისტურ პარტიას ქსელის დაუცველობა გამოიყენოს და დააზიანოს ჩვენი კრიტიკულად მნიშვნელოვანი საკომუნიკაციო ინფრასტრუქტურა. აი ესე პირდაპირ გაჭრილად გამოაცხადა ამბავი ფედერალური კომისიის შეფმა. მე მაინც შეგახსენებთ, რომ Huawei და ZTE შეერთებულ შტატებში ეროვნული უსაფრთხოებისთვის საშიშროებად და საფრთხეთ ისედაც იყო გამოცხადებული, თუმცა ეს არ იყო გაოფიციალურებული და ამას არ ქონდა მინიჭებული რეგულატორის მხრიდან ოფიციალური სამთავრობო გნებავთ სტატუსი, რაც დღეს უკვე ოფიციალურია. ბოლო პერიოდის ალბათ ყველაზე გახმაურებული ბიზნეს კონტრაქტი და ამბები, რომელიც ნამდვილად მომაკლდა და ამ კორონას გადამკიდე გეტყვით, რომ შედგა მორიგი გარიგება, საკმაოდ მსხვილი. Amazon-მა ძალიან მაგარი კომპანია Zuxi $1.2 მილიარდ შეიძინა. Zuxi უპილოტო ავტომობილების მწარმოებელი და წარმოებელია და გავრცელებული ინფორმაციით სწორედ ის დაეხმარება Bezos ტაქსების სოფლიო ბაზარზე შევიდეს და საკმაოდ აგრესიულადაც დამკვიდრდეს, რადგან პლანეტის უმდიდრესი ადამიანი არაერთხელ მიუნიშნია თავის სხვადასხვა ინტერვიუებში. თქვენ სოციალურ ეხლა კადრში დახავთ Zuxis ტექნოლოგიას, რაც აღწერს სრულად სტარტაპის არაჩვეულებრივ შესაძლებლობებს და მიზეზს, თუ რის გამოც დავინტერესდი მე პირადად ამ თემით, გითხარით ეს გარიგება არის, მაგრამ რის გამოც დაინტერესდა ამითი Bezos-ი და Amazon-ი. Zuxi Amazon-ამდე კარგაგვარიანი კაპიტალი ჰქონდა გაწერილი $1 მილიარდ და აწია კიდე $955 მილიონი მოიზიდა და მისი პირდაპირ კონკურენტები არიან Tesla, Uber-ი, Waymo და Yandex-ი. Zuxi არ არის ორიენტირებული მხოლოდ პროგრამულ, არამედ გნებავთ მანქანების აპარატების ეკიპირებაზე, რასაც თქვენ ახლა ხედავთ. ეს არ არის აი ამ ამბიციური სტარტაპის მიზანი. ისინი სრულად გადაერთნენ პირდაპირ ეგრეთ წოდებული უპილოტო ავტონომიური ავტომობილის შექმნაზე და ამის მიზეზიც ბევრი აქვს, რადგან მათ პირდაპირი კონკურენტები უკვე თანამშრომლობენ წამყვან ავიაგიგანტებთან. საყოველთაოდ არის ცნობილი Volvo-ს და Alphabet-ის თანამშრომლობა Waymo-სთან. Zuxis ორიგინალობა კი გამოიხატება იმაში, რომ ძრავი სრულად ელექტრონულია, მანქანას არ აქვს არც საჭე და არც შესაბამისი სამართავი სხვა საშუალებები, იგულისხმება პედლები, არ ვიცი უკაცრავად თუ შემეშალა, სლენგი გამოვიყენე. კონსტრუქციაც იმგვარად არის აწყობილი, რასაც ახლა ხედავთ, რომ წინა და უკანასვლით ერთნაირად კომფორტულად იმოძრავებს, თქვა დაცული კონსტრუქციული სიმეტრიების ფონზე. ავტომობილს 4 მგზავრი ეყოლება, რომელიც ფაქტიურად ერთმანეთის პირისპირ შედან ესეთი კონსტრუქცია შექმნეს თავიდანვე Zuxis კონსტრუქტორებმა. მე მგონი მაგათმაც სკობა გვენდაძის არ იყოს პანდემიის მოსვლას ელოდნენ და რაღაცა ესე განჭვრიტეს ეს ყველაფერი. ხოლო აი რა შეეხება Zuxis მომავალი ავტომობილის
გარე სამყაროსთან ურთიერთობას, ფეხმავლებთან ან სხვებთან, მათ ექნებათ ხმოვანი და ესეთი შუქებით, სინათლის შუქებით ურთიერთობა. წესით არ იქნება არანაირი პრობლემა და პირიქით იქნებით სრულიად ადაპტირებული. მოკლედ ზუქსი ამაზონის საკუთრება გახდა ამ კვირაში და ამაში ბეზოსმა და ამაზონმა $1.2 გადაიხედა. ერთი გადავხედოთ რა ხდება ჩვენ სამეზობლოში, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი ვიცოდეთ, მით უმეტეს ამ თემიდან გამომდინარე ვამზადებთ ჩვენ მათ შორის Forbes-ის კვირასაც, სადაც ჩვენი მთავარი თემა იქნება ტურისტულ ინდუსტრიაში შექმნილი ვითარება, მაგრამ ეს ვითარება პირდაპირ კავშირში არის ჩვენს მეზობლებთან და ერთ-ერთი ჩვენი ყველაზე მსხვილი და დიდი მეზობელი თურქეთია, რომელსაც ასევე მაგრად უჭირს, მოდი დავიწყოთ COVID ვითარებით და ვნახოთ როგორ ასრულებს პანდემია სტატისტიკას კვირის ბოლოსკენ. 2 ივლისის მონაცემებით, რაც მე მაქვს, 1028 ადამიანი იყო ინფიცირებული ერთ დღეში თურქეთში და ეს იმ ფონზე, რომ ინფიცირებულთა საერთო რიცხვი გადასცა 200,000. რეგიონის და მსოფლიოს ერთ-ერთი უმსხვილესი ეკონომიკას კი რაც შეეხება, აქ ასეთი ვითარება არის. იანვარ-მაისის პერიოდში თურქეთში ექსპორტის მოცულობამ 61 მილიარდ 600 მილიონს მიაღწია, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მეხუთედით ნაკლებია, 20%-იან კლებაზეა საუბარი. ინფორმაციას თურქული მედია ქვეყნის სტატისტიკის სამსახურზე დაყრდნობით ავრცელებს და კორონავირუსის პანდემიის გამო კლება იმპორტის მიმართულებითაც დაახლოებით 5.2%. კი ბატონო, ესაც ეხება იმპორტს და თანხაში ეს გამოხატულება არის 82 მილიარდ 600 მილიონი $. სხვაობა ექსპორტსა და იმპორტის მაჩვენებელს შორის გაორმაგდა და წლის პირველ 5 თვეში 21 მილიარდი შეადგინა. თურქეთის ექსპორტის მაჩვენებელი მაისში დაახლოებით 10 მილიარდი იყო, რაც 2019 წლის მაისთან შედარებით ვებერთელა კლება არის თითქმის 41%-იანია და იმპორტმა მაისში კი 28%-იანი კლება აჩვენა. გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით და 13 მილიარდ 400 მილიონი შეადგინა. თურქსტატი გვაუწყებს, რომ ექსპორტის 94%-მდე წარმოების სექტორზე მოდის, ხოლო სოფლის მეურნეობის, თევზის მწარმოებლების და მეტყევეობის სექტორზე დაახლოებით ჯამურად 3 და 7, სამთო-მომპოვებელზე 1 და 9. ამასთან თურქეთის სტატისტიკური სამსახურის ინფორმაციით მაღალტექნოლოგიური პროდუქციის წილი საწარმოო ინდუსტრიაში 3.8% იყო, ნახევარფაბრიკატებს მთლიან ექსპორტში ლომის წილი ეს დაახლოებით 76.7% ეკავა. რაც შეეხება თურქეთის უმსხვილეს სავაჭრო პარტნიორებს, გერმანია თურქული პროდუქციის ერთ-ერთი მთავარი მომხმარებელი გახლავთ იმპორტიორის სტატუსითაც. მაისში თურქეთიდან გერმანიაში ექსპორტირებულია 919 მილიონი ღირებულების პროდუქტი ექსპორტზე და ამას მოყვა შეერთებულ შტატებში 882 მილიონი, ერაყში 603, დიდი ბრიტანეთი 560 და საფრანგეთი 416 მილიონი. აი ეს არის უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორები, ქვეყნებს შეხედეთ თურქეთის უმსხვილეს სავაჭრო პარტნიორებს და მიხვდებით სხვა მიზეზებთან ერთად რატომ არის თურქეთი ძლიერი და წარმოდგენილი როგორც ძლიერი ეკონომიკა. თურქეთის ეკონომიკა პანდემიამ კი მართლაც მნიშვნელოვნად დააზარალა. აქ საკმაოდ სერიოზული პრობლემები აქვს ეროვნულ ვალუტასაც. მაისის თვეში დოლართან მიმართებაში 7.59 ლირა შეადგინა. დოლარი ლირას კურსია საუბარი და პრობლემად რჩება საკმაოდ მაღალი ინფლაცია და ექსპერტების პროგნოზით ქვეყნის ეკონომიკა მიმდინარე წელს 3.5%-ით, მინიმუმ 3.5%-ით შემცირდება. ასეთი ამბებია და ამ ფონზე გუშინ ამოვიკითხე, რო არ მოგიყვეთ არ შეიძლება რა. თურქეთის პრეზიდენტს რეჯეფ ტაიპ ერდოღანს ამ ფონზე აქვს გადაწყვეტილი სოციმედია გააკონტროლოს თურქეთში და ამის მიზეზი გადაგრევთ უბრალოდ რა არის რა. ერდოღანის ეს რეაქცია გამოიწვია მისი სიძის ტვიტმა, სხვა შორის თურქეთის პრეზიდენტის სიძე არის თურქეთის ფინანსთა მინისტრი და მისი სახელი ბერატ აილბაირაქია, რომელსაც მეოთხე ვაჟი შეეძინა. ანუ საუბარია ერდოღანზე როგორც ბაბუაზე. ხო და ადრე ხა საქართველოში რო იცოდნენ ამაზე ორლულიანიდან ბიჭია ზახილი, ეხლა დატვიტვა და Facebook-ზე დადება არის მოდაში. ხო და აგერ ჩვენ სიძე ბატონის ტვიტს 10,000-ობით მილოცვა მოხდა. კეთილი სურვილებით და ამბებით, მაგრამ გამოერია ცხადია კრიტიკული და სიძულვილის ენაზე დაწერილი კომენტარებით. ხო და ეხლა ამას აიტანდა ბატონის სიმამრი, ხო? კაც რეგიონის იმპერატორი გონია თავი, ხო და ერდოღანის თქმით თავხედები
ვინც გინებას და სხვას არაკლებდნენ ტვიტებშიო, სასამართლოს წინაშე წარდგებიან და პასუხსაც აგებენო. ყველანიო, როგორც დედოღანი ამბობს, ყველა სოციალური ქსელი მალევე დაექვემდებარება სახელმწიფოს კონტროლს. ეს ქსელები, ციტირებ მას, რომლებიც დუხ სიცრუით, შეურაცხყოფით, დარღვევებით აუცილებლად უნდა იყვნენ დარეგულირებული. აი ამას აცხადებს თურქეთის პრეზიდენტი და Deutsche Welle წერს, რომ ერდოღანს სურს, რომ რაც შეიძლება მალე შეიტანოს ეს კანონპროექტი განსახილველად და ასევე მოიაზრება სოციქსელებზე წვდომის შეზღუდვას და იურიდიული და შესაბამისი ფინანსური სანქციები. სოციმედიის კონტროლზე და ბოიკოტზე გამახსენდა, რომ მარკ ცუკერბერგმა გუშინ დილით თუ არ ვცდები, პირველად გააკეთა კომენტარი Facebook-ის გარშემო აწეხილ ამბებზე, მარტივად და გასაგებადაც, რომ მიუხედავად იმისა, რომ პროტესტს უამრავი რეკლამა დამკვეთი შეუერთდა, უკაცრავად ის არ შეცვლის. Facebook-ი არ შეიცვლება და მათ შორის დრამატულად არ შეიცვლება არც იძულვილიანი შემცველი კონტენტის შესახებ კამპანიის მიდგომიდან გამომდინარე, როგორც გითხარით 500-ზე მეტმა კომპანიამ უკვე გამოუცხადა პლატფორმას ბოიკოტი რეკლამირების ფონზე და Business Insider-ი წერს, რომ ცუკერბერგმა ამ საკითხებში თანამშრომლებისადმი მიმართვაში ისაუბრა და ამბობს, რომ ჩვენ არ ვაპირებთ პოლიტიკის ან მიდგომის შეცვლას რაიმეზე. იმის გამო, რომ ჩვენი შემოსავლების მცირე ნაწილს საფრთხე ემუქრებაო. როგორც მე ვხვდები, ყველა ეს რეკლამის დამკვეთი, ამას ცუკერბერგი ამბობს, მე მხოლოდ ციტირებ, მალე დაუბრუნდება ჩვენს პლატფორმასო და ამაზე ბევრი არ ინერვიულო, თუ აი ამას წერს ცუკერბერგი თავის ათასობით თანამშრომელს. ამ კომპანიებს შორის კი, რომელიც უცხადებენ Facebook-ს ბოიკოტს, Coca-Cola, Ford, Starbucks, Verizon, Adidas, Unilever, რომელმაც 43 მილიონამდე გამოიტანა დოლარში ბიუჯეტი. მარტო ერთმა კომპანიამ რაც გამოიტანა ბიუჯეტი Facebook-იდან, ლამის საქართველოს მთელი სარეკლამო ბაზრის ტოლია. მას შემდეგ რაც ბოიკოტმა სხვა შორის ეგრე კამპანიის სახე მიიღო, გასულ კვირას ცუკერბერგი დაათავდა, რომ პოლიტიკოსების განცხადებებს სოციალში, რომელიც სიძულვილის ენა შეიცავს, სპეციალურ მინიშნებას მიაბავდნენ, რითაც მოხმარებელი გაარჩევს და დატანების შესაბამისად მაჩვენებელს სიძულვილის ენის პათოსიდან გამომდინარე. ასეთი ამბავია. ამასობაში ცვლილებებია, მოდი გადავიდეთ ახლა შემდეგ თემაზე. ავტოინდუსტრიის ბაზარზე მოსალოდნელი და განჭვრეტადი ცვლილებები, ჩემი აზრით, ჩემო ბატონო, ამ ცვლილებებს მეტწილად ხელი შეუწყო Falcon 9-ის გაფრენამ კოსმოსში, რის შედეგადაც Tesla-ს და მისი დამფუძნებლის აქციების და რეპუტაციაც გაიყოლა კოსმოსისკენ. დიახ, ამ კვირიდან Tesla პლანეტის ყველაზე ძვირად ღირებული ავტოწარმოებელია. 208 მილიარდს მიაღწია საბაზრო ღირებულებამ Tesla-სი და გადაასწრო ბოლო წლებში ერთპიროვნულ ლიდერს ავტოწარმოებაში, იაპონურ Toyota-ს. მხოლოდ მიმდინარე კვირაში Tesla-ს აქციების ფასი 17%-ით არის გაზრდილი და ერთი აქციის ღირებულებამ $100-ს გადააჭარბა. პირველად ისტორიაში Toyota საბაზრო ღირებულება 203 მილიარდი რჩება. აი, რაც შეეხება სხვა ავტომწარმოებლებს, აქ არის ჩამონათვალი და მათ საბაზრო ღირებულებას Fiat Chrysler-ი მესამე ადგილზე. ნახეთ სხვაობა პირველ და მეორე ადგილს შორის სამხელა არის 20 მილიარდი. აქ გარკვეული არეულობა თანმიმდევრობასთან დაკავშირებით. მოკლედ Ford-ი, Ferrari, General Motors-ი, BMW, Honda, Volkswagen-ი. აი ეს არის ის ძირითადი ათეული, რომელიც შეადგენს ამ შემთხვევაში ათეულს ავტოინდუსტრიის წარმოებლებისა. მიუხედავად იმისა, რომ Tesla-მ საბაზრო ღირებულებით იაპონურ Toyota-ს გაუსწრო, ეს უკანასკნელი გაცილებით უფრო მეტ მანქანას აწარმოებს, ვიდრე Elon Musk-ის კომპანია. მაგალითად 2020 წელს, ნახეთ, ძალიან მაგარი სტატისტიკაა. წელს პირველ კვარტალში Tesla-მ სულ 103,000 ავტომობილი აწარმოა. მაშინ როცა Toyota მიუხედავად პანდემიისა 2,400,000 მანქანა აწარმოა. შესაბამისად Tesla საბაზრო ღირებულებასთან ერთად იცით ალბათ რომ გაზრდილია Elon Musk-ის ღირებულებაც და სიმდიდრე აპრილის შემდეგ ის თითქმის გაორმაგდა 46 მილიარდ დოლარამდეც გაიზარდა. კარგი, ესეთი ამბებია. ეხლა მართალია მიწაზევე ერთ, მაგრამ ფრენებზე და გაფრენაზეც უნდა გადავიდეთ. ოღონდ გაფრენამდე მაინც ცოტას დავიცდეთ. საში თვითმფრინავებით ფრენაზე ვისაუბრებთ. ოღონდ ცოტა მოგვიანებით სიახლეების ნაწილში. ახლა ავიაციის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მოთამაშეზე, ეგრეთ წოდებულ low-coaster-ზე მოკითხული ამბები უნდა გაგიზიაროთ. მარიამ ადამიანს დახმარებით. ირლანდიური დაბალბიუჯეტური ავიაკომპანია Ryanair-ი BMG-ის კითხვაზე, როდის განახლდება საქართველოში ფრენები, პასუხობს, რომ ეს საქართველოს მთავრობის მხრიდან დაწესებული შეზღუდვების მოხსნაზეა დამოკიდებული. ამ დროს ევროპაში უკვე მიიღო მან ფრენის უფლება და დღეში დაახლოებით 100,000-ზე მეტი მგზავრის
გამოსახურების შესაძლებლობა აქვს. რას ამბობს დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიის დირექტორი ჩვენს ქვეყანაზე და ვის აკრიტიკებს პოსტპანდემიურ ვითარებაში არასწორი გადაწყვეტილებების გამო? თემაზე შეგვიძლია მომზადებული რეპორტაჟი ვნახოთ. ავიაკომპანია რაინიერმა მიიღო ფრენის უფლება ევროპაში, ხოლო საქართველოში აღდგენისთვის მთავრობისგან შეზღუდვების მოხსნას ელოდება. პირველი ივლისიდან უმსხვილესი ბიუჯეტური ავიაკადამზიდი დღე-ღამეში 1000 რეისს ასრულებს, თუმცა მიუხედავად დაგეგმილი რეისებისა, მაინც 3000 თანამშრომელს მოუწევს სამსახურის დატოვება. მიზეზად კი რაინიერის წარმომადგენლები კოლოსალური რაოდენობის ფინანსურ ზარალს ასახელებენ, რომელიც 3 თვის განმავლობაში მთლიანი ავტოპარკის გაჩერებამ განაპირობა. შესაბამისად, სტაფის შემცირება იქნება პირველი ნაბიჯი, რომელსაც კომპანია ფინანსებს სწრაფად მოზიდვისა და ძველი პოზიციების დაბრუნებისთვის გადადგამს, თუმცა ეს ყველაფერი არ არის და რადგან კომპანია დროებით ქამრების შემოჭერის პრინციპით მუშაობს, პილოტების ხელფასიც 20%-ით მცირდება. ამ მდგომარეობის გათვალისწინებით, როგორც წარმომადგენლები ამბობენ, რაინიერი იმუშავებს შეუფერხებლად და 100,000 მგზავრის გადაყვანას შეძლებს დღიურად. ფიქრობენ, რომ მათ შორის უმეტესად კონტინენტური ევროპის ტურისტები იქნებიან. გარდა ამისა, ავიაკომპანია რაინიერის დირექტორი აკრიტიკებს დიდი ბრიტანეთის გადაწყვეტილებას ორკვირიან კარანტინთან დაკავშირებით. გააუქმეთ ეს სულელური კარანტინი აღნიშნავს ის და ამბობს, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ნაბიჯი სერიოზულად დაარტყავს ისედაც არასახარბიელო მდგომარეობაში მყოფ ტურისტულ სექტორს და თანაც არა მხოლოდ ბრიტანეთში, არამედ მთელს ევროპის კონტინენტზე. რაც შეეხება საქართველოს, ირლანდიური დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია რაინიერი BMG-ს კითხვაზე თუ როდის განიხილება ჩვენთან ფრენების განახლება პასუხობს, რომ ეს დამოკიდებულია საქართველოს მთავრობის მხრიდან დაწესებული შეზღუდვების მოხსნაზე. შეგახსენებთ, რომ ირლანდიური ავიაკომპანია საქართველოში გასულ წელს შემოვიდა და ის თბილისისა და ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან მარსელის, ბოლონიისა და მილანის მიმართულებით ასრულებდა რეისებს. ხოლო კითხვაზე გაიხსნება თუ არა 2020 წლის აგვისტოდან რეგულარული საჰაერო მიმოსვლა, ფინანსთა მინისტრი აცხადებს, რომ ამ კითხვაზე კონკრეტული პასუხი ჯერჯერობით არ არსებობს. ბანკმა 20 მილიონი დოლარი გაყიდა და 2020 წლის 2 ივლისს გამართულ საქართველოს ეროვნული ბანკის სავალუტო აუქციონზე ამ 20 მილიონის გაყიდვის შედეგად საშუალო შეწონილმა გაცვლითმა კურსმა 3 ლარი და 4 თეთრი შეადგინა დოლართან მიმართებით. ეროვნული ბანკი მოქალაქეებს აფრთხილებს განსაკუთრებული ყურადღება ინტერნეტ სივრცეში ფინანსური და პირადი მონაცემების მითითებისას გამოიჩინა. სემეკმა იდუმალი მომხმარებლის კვლევის ფარგლებში კომუნალურ კომპანიებში დარღვევები გამოავლინა. ამ კვლევის ფარგლებში გამოვლენილია როგორც საერთო, ისე ინდივიდუალური ხასიათის დარღვევები. ბათუმის ბულვარს განაშენიანების გეგმა ექნება კვლევითი ნაწილის და სანაპირო ზოლის განაშენიანების სამუშაო ვერსიის განხილვასთან დაკავშირებით აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში მორიგი სამუშაო შეხვედრა გაიმართა. ტიპის აპლიკაციების კონკურსის 3 გამარჯვებული გუნდის ვინაობა ცნობილია. პირველი ადგილი ინვენტორსმა, მეორე ფაიზმა და მესამე ტიპლაინმა დაიკავა. კომერცბანკმა საქართველოს ბანკს ევროს ეფექტური და ზუსტი გადარიცხვებისათვის საუკეთესო ეს ტიპი პროცესებისათვის საოპერაციო ჯილდო გადასცა.
ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის პრეზიდენტი სუმე ჩაკრაბატი პრეზიდენტობის 2 ვადის დასრულების შემდეგ დაკავებულ პოსტს ტოვებს. ჩაკრაბატმა EBRD-ის პრეზიდენტის არჩევნებში 2012 და 2016 წლებში გაიმარჯვა. SpaceX-ის და Tesla-ს დამფუძნებლის ილონ მასკის დედა მაია მასკი საკუთარი წიგნის გადასათარგმნად საქართველოში გამომცემლობას ეძებს. ინფორმაცია თავად მწერალმა Twitter-ის გვერდზე განათავსა. ოფიციალურ განცხადებაში მან ელექტრონული პოსტის მისამართიც დაურთო, დაინტერესებულებს შეგიძლიათ გამოეხმაუროთ, მაგრამ თარგმანი მე მგონი არ იქნება საკმარისი. პირდაპირ რომელიმე ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე პროცესის ერთი კვირის ქრონოლოგია რომ პირიქით ინგლისურად გადაუთარგმნოთ, ერთ წიგნს კი არა მთელ ტომეულს დაწერდა კაი მუზეზე მყოფი ადამიანი ალბათ. ერთი პატარა ბროშურისათვის რომელიმე ერთი ბრიფინგის გამოდგებოდა, არც რესპონდენტს აქვს მნიშვნელობა და არც კორესპონდენტს პრინციპში. ხმაურიანი კორესპონდენტების ფონზე ცარიელი, არაფრის მეტყოლი პასუხები მშვენიერი თავგადასავალია ხოლმე. ოღონდ წიგნისთვის და არა რეალობაში. საუკეთესო წიგნი შეიძლება დაიწეროს ერთსა და იმავე დროს ორი სხვადასხვა არხის პარალელურად ყურებისასაც. კიდევ უფრო საინტერესო რომელიმე სესიან შეიძლება საკომიტეტო მოსმენაც გამოდგეს. ოღონდ აქ მნიშვნელოვანია რომ რომელიმე პარტიას ბოიკოტი არ ჰქონდეს გამოცხადებული სრული იდილიისათვის და ყველა სკამს პატრონი ჰყავდეს ადგილზე. ნახოთ რას იზამენ, ვინ მოიპოვებს ილონ მასკის მშობელი დედის სიმპათიას და ვის მიანდობს მადამ მასკი საკუთარი წიგნის თარგმნას და აქვე წინასწარ ვინც არ უნდა იყოს ამ საქმეში გამარჯვებული, ოღონდ სერიოზულად. იქნებ კაი ქართულ ვარიანტში საინვესტიციო პროექტსაც გამოვაკვრევინოთ ხელი მომავალი დამკვეთის ახალგაზრდა შვილთან. თვარეზე გაფრნას აპირებს ამბობენ და პერსპექტიული ბიჭიაო. გაფრენლები კი აქაც ძალიან გვეშინაურება და დარწმუნებულია რომ საინტერესო შეიძლება იყოს მათთვისაც საქართველოს. ისე ბოლო ერთი კვირის განმავლობაში საფიქრალი ამერიკაში სხვაც ბევრი ჰქონდათ, მაგალითად ნავთობის მარაგები 7.200.000 ბარელამდე შემცირდა და 523.9 მილიონი ბარელი შეადგინა. როიტერსი ადმინისტრაციაზე დაყრდნობილ წერს, რომ ბენზინის მარაგები 1.2 მილიონი ბარელით არის გაზრდილი და 256.52 მილიონი ბარელი გახდა. ანალიტიკოსები პროგნოზირებენ, რომ გამორიცხული არ არის ამერიკაში ნავთობის მარაგები კიდევ 700.000 ბარელით შემცირდეს, ბენზინის კი 1.600.000 ბარელით. რამდენად დაეხმარება ბენზინის ფასის ცვლილება მომავალში სამთავრობო ხარჯებს არ ვიცი, მაგრამ 2019-ში დღევანდელი ფასი რომ არ იყო, ნამდვილად არა რთული გასახსენებელი და ხარჯებიც აღმოჩნდა, რომ შთამბეჭდავი გაგვიწევია. თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა სიპეპისა და საჯარო დაწესებულებების ავტოპარკის და საწვავის ხარჯები გამოიკურა, რომლის მიხედვითაც ჩემპიონებიც გამოვლინდნენ. IDFI 2019 წლის დეკემბერში 90-მდე საჯარო დაწესებულებას მიმართა და მათ ბალანსზე დარიცხული ავტომობილების საწვავის ლიმიტების დამდგენი აქტებისა და სხვა დოკუმენტების 2018-2019 წლებში საწვავის მოხმარებაზე გაწეული ხარჯების შესახებ, ასევე თანამდებობის პირებზე გაპიროვნებულ ავტომობილების მიერ დაფარული კილომეტრაჟის და მოხმარებული საწვავის ზუსტი ოდენობის შესახებ საჯარო ინფორმაცია მოითხოვა. შესაბამისად, კვლევის ფარგლებში IDFI ინფორმაცია მიიღო 65 უწყებიდან. საიდანაც მოწოდებული ინფორმაციის ნაწილი არასრულყოფილი იყო, თუმცა ნაწილი მაინც აჩენდა იმ რეალურ სურათს, რაც ამ მიმართულებით გვაქვს. კვლევის თანახმად, ბოლო 2 წლის განმავლობაში 31 უწყებამ ჯამში 382 ავტომობილი შეისყიდა, საიდანაც 252 ერთეული 2018-2019 წლებში გამოშვებული უახლესი მოდელები იყო. აბა ხო 2-3 წლის მანქანას დაძველებით თუ არ ვიყიდით. 2018-2019 წლებში ყველაზე მეტი თანხა ავტომობილებში გადაიხადეს უწყებებმა და აი ისინიც. გარემოს დაცვითი და ზედამხედველობის დეპარტამენტი 5.721.525 ლარი. საგამოძიებო სამსახურმა დახარჯა ავტომობილებზე 2.332.000 ლარი. დაცული ტერიტორიების სააგენტო 1.734.000 ლარი. საავტომობილო გზების დეპარტამენტმა 1.375.000. დაავადებათა კონტროლის ცენტრმა 1.142.000 და წიაღის ეროვნულმა სააგენტომ 700.000 ლარი. IDFI-მ გამოიკვლია ისიც, რომ 2018-19 წლებში 31 სიპის მიერ შესყიდული ავტომობილების ჯამური ღირებულება 18 მილიონ ლარს აჭარბებდა.
2019 წლის 27 ივნისს საავტომობილო გზების დეპარტამენტმა 154,574,400 ლარად, უბრალოდ 151,574 ლარად შეიყიდა Toyota Land Cruiser-ის მოდელის ავტომობილი, რაც მთავრობის დადგენილებით განსაზღვრავდა ავტომობილის ზღვრული ფლობის ღირებულების 10,000 ლარით მეტს. თანამდებობის პირებისათვის დაწესებული ყოველთვიური საწვავის ლიმიტებიც იყო დადგენილი 140 ლიტრიდან 550 ליტრამდე. ყველაზე მაღალი ლიმიტით გამორჩეოდა ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის დირექტორი. ის თვეში 850 ლიტრ საწვავს ხარჯავდა. ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის დირექტორმა გასულ წელს ყველაზე მეტი 10,371 ლიტრი საწვავი მოიხმარა და 50,200 კილომეტრი დაფარა. 2019-ში 10 თანამდებობის პირმა ჯამში დაახლოებით 490,000 კილომეტრი გაიარა და თითოეული საშუალო დაფარვა ამ შემთხვევაში 59,000 კილომეტრი იყო. 2019 წელს 20 თანამდებობის პირმა გადაჭრა დადგენილი საწვავის ლიმიტს. იურიდიული დახმარების სამსახურის დირექტორმა მაგალითად 1 წლის განმავლობაში საკუთარი თავისთვის დადგენილი ლიმიტი 4-ჯერ გაზარდა 275-დან 600 ליტრამდე. რომ ეხდებოდა ხოლმე კიდევ ბევრი ჰქონდა სასიარულო, ამატებდა ამ ლიმიტებს და შესაბამისად ავიდა 600 ლიტრამდე. მოკლედ საკმაოდ ბევრი უვლიათ თანამდებობის პირებს, ბევრის დაუხარჯავთ და არც ავტომობილების კომფორტზე უთქვამ თუ არა. არდა ამასაც შესაბამისი კანონმდებლობები ადგენს. სრული კვლევად შეგიძლიათ ცხადია ნახოთ IDFI-ის ვებგვერდზე. ეს ინფორმაცია კი ორგანიზაციამ დაამუშავა იმ გამოთხოვილი საჯარო ინფორმაციიდან, რომელიც უწყებებისგან არის მიღებული და მათი ნაწილი ცხადია არასრული იყო. არდა ვარჯიში არავის აწყენდა, თუმცა სპორტ დარბაზებში ამ დრომდე დახურული რეალობა გვხვდება. ფიტნეს ცენტრების და აუზების წარმომადგენლების სერვისების გახსნას მე რამდენი საპროტესტო მინი აქციები თითხოვენ. შესაბამისი მოთხოვნით უკვე რუსთაველის მეტროსთან გაიმართა გუშინ აქცია და ორგანიზატორები მთავრობისაგან ითხოვენ კონკრეტულ პასუხს კითხვაზე, თუ რატომ არ იხსნება სპორტ დარბაზები და რატომ არის ეს განსაკუთრებული რისკის შემცველი საქმიანობა. ამ თემებზე რამდენიმე შეხვედრა იყო გამართული წინა კვირების განმავლობაში, ჯერჯერობით მიდის მსჯელობა იმაზე, მაგალითად ერთ ადამიანზე რამდენი კვადრატული მეტრი უნდა იყოს გამოყოფილი ამა თუ იმ სპორტ დარბაზში და ხდება შეჯერება საკითხებისა, მაგრამ თავად სპორტ დარბაზებში დასაქმებული ადამიანები და ამ ბიზნესით დაკავებულები ფიქრობენ, რომ ისინი ისეთ დიდ შემოსავლებს კარგავენ და იმდენი ხანი უკვე გაჩერებულები არიან, რომ ბიზნესის განახლება ძალიან გაუჭირდებათ. იმეთ მენეჯერების შემდეგ შემოსავლების შემცირებაზე BMG-სთან кейთერინგის კომპანიებიც საუბრობენ. სექტორი, რომელიც ძირითადად გათვლებს ქორწილებზე, იუბილეებზე და მასშტაბურ კონფერენციებზე აკეთებდა, მთავრობისაგან მეტ კონკრეტიკას მოითხოვს ასევე. აინტერესებთ პასუხი როდის, როგორ, რა წესებით და რა დაშვებებით შეუძლიათ მუშაობა და რაც შეიძლება მალე წინააღმდეგ შემთხვევაში დაკონტრების პრობლემის წინაშე არც ეს სფეროა გამონაკლისი. შეიძლება ერთი ღონისძიება იყოს 300,000-იანი, 150,000-იანი და საკმაოდ დიდ ამონაგებზე გავდივართ. ეს მიმართულება საერთოდ გაჩერებულია. არ არსებობს ეს მიმართულება, იმიტომ რომ кейთერინგისთვის 10 და 20 ადამიანი არის მინიმუმი, რაოდენობრივად არის იქ შემოსავალი. ვერ ახერხებენ საელჩოები თავისი ქვეყნის დღეების აღნიშვნას, ვერ ახერხებს კერძო სექტორი ღონისძიების გამართვას, იმიტომ რომ ეხლა აი ამ პერიოდში მაგას ვეძახდით кейთერინგში სეზონს, იმიტომ რომ აგარაგზე რაღაცა ბუნებაში ტარდებოდა ეს ყველაფერი და აბსოლუტურად გაჩერებულია. კვეთები 80%-ით 70%-ით შემცირებული არის, არ არის ის შეკვეთები, რაც ადრე იყო თავდაპირველად. შეზღუდვები ჩვენზე ძალიან მოქმედებს, იმიტომ რომ ანუ ფაქტობრივად ხორცილებს ვერ ვაკეთებთ ღიაცის ქვეშ, რაც ჩვენთვის სეზონზე იყო მთავარი შემოსავლის წყარო, ანუ 100-კაციანი, 150-200 კაციანი ქორწილების კეთება. ტრენინგ სემინარებზეც კაი ხანია სახელმწიფო სტრუქტურას არ შეუკვეთია, არც კერძო სექტორს არ შეუკვეთია. თითქოს გამოაცხადეს რომ დაშვებულია, მაგრამ როგორც ჩანს ან სახსრები არ არის, ნუ რაღაც პრობლემაა ფაქტობრივად თვითონ შეკვეთები ტრენინგ სემინარებზე არ არის, რაც ერთ-ერთი წამყვანი იყო ჩვენ სფეროში. თვითონ კომპანიას თვიდან თვემდე თავის გატანა უჭირს. ან მოგებაზე ზედმეტია ლაპარაკი, უბრალოდ ხარჯების აწიყვაზია აქ საუბარი, რომ ოღონდ ხარჯები აწიკოს, რომ
გუნდს მაინც კონდეს ანუ მზარეულებს ხელფასი ან რაღაც ვინც უშუალოდ ასრულებს სამუშაოს, იმათ მაინც კონდეს ხელფასი, რომ თვიდან თვამდე გაუძლოთ ამ კრიზისს. ესე თუ გაგრძელდა მოგებაზე კაი ხანი ზედმეტი იქნება ლაპარაკი. რიცხვებში დანაკლისის გამოხატვა, ანუ წარმოუდგენელი ამბავია, იქნა გამომდინარე, რომ გაჩერებული იყო, ანუ გარკვეული პერიოდის მანძილზე სრულად, ანუ ამ პერიოდში ვემსახურებოდით უფრო იმ ტიპის ორგანიზაციებს, საკარანტინო სივრცეებს და სხვადასხვა მიმართულებებს, ანუ ღონისძიებები ფიზიკურად არ ტარდებოდა, ანუ იყო ნოლი, კეითერინგი და ღონისძიებების ნაწილი იყო გაჩერებული, თუმცა სხვა მიმართულებებით გარკვეულწილად მუშაობდით, თუმცა ბუნებრივია ძალიან დიდია სხვაობა ანალოგურ პერიოდთან შედარებით. ალბათ 20%-ით შეიძლება ითქვას, რომ ვართ ატვირთულებით. გჭირდება რომ საზღვრები გაიხსნას, გჭირდება ის რომ ბიზნესი გაიმართოს, იმიტომ რომ მაგაზე ვართ დამოკიდებულები, როგორც მოგახსენეთ 80% ჩემი შემკვეთების იყო ბიზნეს სექტორი და რა ვიცი, რეგულაციების შექმნა და კერძოდ ამ მიმართულების გადახედვა, რა შეიძლება ამ მიმართულებით, რა შემსუბუქებაზე შეიძლება მუშაობა, რომ ამ ბიზნესის წარმომადგენლებმა იმუშაონ თავის სფეროში. გადასახადების დაწევა იქნებოდა ყველაზე კარგი ამ შემთხვევაში და შეზღუდვების მოხსნა ჩვენთვის. იმიტომ რომ ფაქტურად ეხა ფაბრიკაში რაც ხდება და ღვინის ქარხანაში, სადაც გახსნილია ეს ჩვენს ფურშეტებზე მეტი თავყრილობა არ ხდება. ის ასკაძე როცა არის ფურშეტი ხორცილის 100 კაცი ერთად არ დგას. მოძრაობენ გაშლილ ტერიტორიაზე და მაქსიმუმ 5-6-7 კაცი იკრიბებოდეს ერთად, ვინც ნაცნობი არის ერთმანეთზე. კარგად გამოკვეთილი რეგულაციები იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი და ნუ ისევე როგორც სხვა ნებისმიერ სფეროს, ანუ ხელმისაწვდომობა ფულად რესურსებზე და საგადასახადო შეღავათების თვალსაზრისით ალბათ ზუსტად ისევე გვჭირდება, როგორც სხვა ნებისმიერ სექტორს და რაიმე განსაკუთრებული საჭიროებები ჩვენ შემთხვევაში არ არის. ერთადერთი რაც ამ ეტაპზე ხელს გვიშლის ეს არის 10 პერსონაჟზე შეზღუდვა, ვიმედოვნებთ, რომ უახლოეს პერიოდში ეს შეზღუდვა ან მოიხსნება, ან დაკორექტირდება გონივრული ციფრით. შესაბამისად, მოლოდინი იმის, რომ ზრდა ამ მიმართულება ზოგადად ექნება, არის ძალიან მაღალი. მე ვფიქრობ, სანამ რეგულაციები არ შეიცვლება, სანამ არ მივიღებთ მაგის უფლებას, რომ შევაგროვოთ, თქვათ, ერთ სივრცეში ადამიანები, სანამ კარგად არ დაალაგდება საერთოდ კეითერინგის სურსათის უნებლობის თემა, ტრანსპორტირების თემა, სანამ მკვეთრად არ გამოიკვეთება პროფესიონალები, რომლებსაც აქვს უფლება, რომ აწარმოონ ეს ბიზნესი და სანამ არ გაიხსნება საზღვრები, მე ვფიქრობ, რომ ეს ბიზნესი დროებით შეჩერდება. აი შეზღუდვებზე ვარ მიბმული პირდაპირ, შეზღუდვები როცა მოიხსნება და მთლიანად გაეშვება ეს ბიზნესი, აი იქიდან დაწყებული უკვე ვფიქრობ, რომ ამუშავდება. ამაზე ხა ეს ერთი მხარეა, რაც ხელს გვიშლის თვითონ და მეორე მხარე ის არის, რომ ამ კრიზისმა ისე დაარტყა ხალხის ბიუჯეტს, ისე დაარტყა, რომ შემწყიდველ უნარიანობა აღარ აქვს ისეთი, როგორც ადრე ჰქონდათ და ეს ოდის გამოსწორება უკვე არ ვიცი, იმიტომ სხვა ბიზნესებსაც დამოკიდებული, შემოსავლები უნდა გაეზარდოს ხალხს და ამის გაზრდა ალბათ კაი ხანი დაჭირდება 1 წლამდე, მინიმუმ 1 წელი დაჭირდება, რომ ძველ ნიშნულს დაუბრუნდეს. ისიც კაი ვარიანტი ესე მგონია. საპენსიო სააგენტოს დანაზოგმარვას 32 მილიონი ლარი შეადგინა, ამ დროისთვის დარიცხული ამონოგები 58 მილიონ ლარამდეა. საპენსიო სააგენტოს ინფორმაციით სქემაში ჩართულია 1,30,000 მონაწილე და 65,828 ორგანიზაცია, აქედან კერძო სექტორიდან 798,121, საჯარო სექტორიდან 231,493. ჯანდაცვის სამინისტროს კამპანიის ერთი თვე სამინისტროსთან ერთად ფარგლებში ეკატერინე ტიკარაძე მშენებლობის და ტურიზმის მიმართულებით აჭარის რეგიონის ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა. მთავრობის გადაწყვეტილებით ეკონომიკური ზიანის შესამცირებლად შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტში ცვლილებები შედის. მთავრობა ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში მევენახეების მხარდაჭერის პროგრამაზე მუშაობს და მათთვის შესაბამისი პაკეტი იქნება დამატებული.
Deutsche Welle-ის ინფორმაციით ეგვიპტეში კორონავირუსის გამო ჩაკეტილი გიზას პირამიდები 3 თვიანი პაუზის შემდეგ დამთვალიერებლისათვის გაიხსნება. გამოცემა აღნიშნავს, რომ პირამიდებში შესვლამდე აუცილებელია უსაფრთხოების გარკვეული ნორმების დაცვა, ყველაფერს ვიზიტორებისა და მათი ჩანდების ჩათვლით დეზინფექცია უნდა ჩაუტარდეს. გაიხსნა კაიროში მდებარე ეგვიპტის მუზეუმით. სამშაბათიდან კი ხელისუფლებამ საერთაშორისო ფრენებზე შეზღუდვები მოხსნა. Deutsche Welle წერს, რომ ეგვიპტეს იმედი აქვს, რომ ტურისტული ადგილების გახსნა ხელს კორონავირუსის პანდემიის შედეგად დაზარალებული ტურიზმის სექტორის გაძლიერებას შეუწყობს. ქვეყანაში კორონავირუსის პირველი შემთხვევა აქ 14 თებერვალს იყო დადასტურებული. დაიხურა მაშინ მუზეუმები, არქეოლოგიური ადგილები, მაღაზიები, კაფეები და რესტორნები. Telegraph-ის ინფორმაციით გაერთიანებული სამეფო საზღვრებს 75 ქვეყნის მოქალაქეებისთვის გახსნის. სააგენტო წერს, რომ ქვეყნების ზუსტი სია მიმდინარე კვირის ბოლოს გამოქვეყნდება. ამჟამად არსებული ინფორმაციით კი დიდი ბრიტანეთის საზღვრებს თურქეთს, ავსტრალიას, ახალ ზელანდიას და ევროპის თითქმის ყველა ქვეყანას გაუხსნის. სიაში მოხვედრილი ქვეყნების მოქალაქეები გაერთიანებულ სამეფოში შესვლას 14 დღიანი კარანტინის გარეშე შეძლებენ. სააგენტოს ინფორმაციით 75 ქვეყანას შორის ვერ მოხვდნენ შტატები, რუსეთი, ბრაზილია და შვედეთი. გერმანიის ფედერალური მთავრობის კაბინეტმა ეგრეთ წოდებული მესამე ქვეყნებისათვის მოგზაურობასთან დაკავშირებული აკრძალვების ეტაპობრივ შემსუბუქებაზე მიიღო გადაწყვეტილება. ეს ინფორმაცია გერმანიის მთავრობის ოფიციალურ ვებგვერდზე ვრცელდება. გერმანია საზღვრებს ევროკავშირის არაწევრი 11 ქვეყნისთვის ხსნის, მათ შორის საქართველოც არის. ამ ქვეყნის მოქალაქეები გერმანიაში შესვლას ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე შეძლებენ. რაც შეეხება იაპონიას, სამხრეთ კორეას და ჩინეთს, მათთვის საზღვრები მხოლოდ მას შემდეგ გაიხსნება, რაც ოფიციალური ტოკიო, სეული და პეკინი გერმანიის მოქალაქეებს თავად გაუხსნიან საზღვრებს. ამას გარდა, რაც შეეხება ევროკავშირის რეკომენდაციაში მითითებულ კიდევ 4 ქვეყანას, აქ ალჟირი, მაროკო, რუანდა და სერბეთი გულისხმობა, მათი მოქალაქეებისათვის საზღვრების გახსნას გერმანია ჯერჯერობით არ აპირებს. თურქეთი ელოდება, რომ ევროკავშირი სამოგზაურო შეზღუდვების მოხსნასთან დაკავშირებულ შეცდომას გამოასწორებს და თურქეთის მოქალაქეებს საზღვრებს რაც შეიძლება მალე გაუხსნის. ამის შესახებ თურქეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე გამოქვეყნებულ განცხადებაშია ნათქვამი. გადაწყვეტილება უნდა ყოფილიყო მიღებული ობიექტური კრიტერიუმების საფუძველზე და უნდა ყოფილიყო გათვალისწინებული თურქეთის მიღწევები, რომლებიც სამაგალითოდ არის აღიარებული მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის და საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან წერია განცხადებაში. და იქვე ნათქვამია, რომ თურქეთი გააგრძელებს ევროპულ ინსტიტუტებთან პანდემიასთან დაკავშირებულ საკითხებზე თანამშრომლობას და ინფორმაციის გამჭვირვალედ გაზიარებას. როდის ეწოდინება საქართველოს მოსახლეობას მისი მთავრობის გადაწყვეტილება საზღვრების გახსნასთან დაკავშირებით, როდის აღდგება ფრენები და როდის შეძლებს ან რომელი ქვეყნების ტურისტების მასპინძლობას, ეს ფინანსთა მინისტრის ინფორმაციით ჩვენთან ჯერ ხელმიუწვდომელია. მოვისმენთ ვანა მაჭავარიანის ახსნა იმაზე, თუ რატომ ვერ იკავებს თავს მთავრობა გადაწყვეტილების მიღებაზე. ჩვენ სავარაუდოდ 10 მილიონი ტურისტი ველოდებოდით, ხო, წელს მინიმუმ 50,000 ტურისტი რომ შემოვიდეს წლის ბოლომდე. აი უბრალოდ განსტისთვის გეუბნებით. ეს პრაქტიკულად ვახსენებთ და გავიმეორებ ამ ტერმინს. ეს არის წვეთი ზღვაში ეკონომიკისთვის. მათმა 1%-მა რომ დაინფიცირებული იყოს, საკმაოდ სერიოზული გავრცელება შეიძლება გამოიწვიოს. მერე შედეგად, რომ შეზღუდვები არ დავაწესოთ. თავრობა არანაირ შეზღუდვებს არ აწესებს. გავრცელების პირობებში ადამიანები თვით შეზღუდვით არიან დაკავებული, ეკონომიკური აქტივობა ვარდება. ამიტომ რამდენადაც პარადოქსული არ უნდა მოგეჩვენოთ, ამ შემთხვევაში რისკი და სიკეთე მანდამაინც ვერ ბალანსდება. ნიშნავს ის რომ ჩვენ საერთოდ არ გავხსნით არავისთან, არ ნიშნავს, ეს ნიშნავს რომ სიფრთხილით მოვეკიდებით და შევეცდებით რომ ან ის ქვეყნები ეს შეირჩეს სწორედ, ან ის წესი მიმოსვლის იქნება ეს ტესტირება თუ სხვა ტიპის ასე ვთქვათ უსაფრთხოების წესები ისე დადგინდეს რომ პირველ რიგში ავიცილოთ ეპიდემიოლოგიური აფეთქება და მეორე რიგში რასაკვირველია ხელი შეუწყოთ მიმოსვლას. ეს არის ძირითადი პრინციპი, რომელიც ამ პერიოდისთვის ადეკვატური პრინციპია, დარწმუნებული შემდეგი 1-2 წისთვის ეს ადეკვატური მიდგომაა. ზოგადი სიტუაციასთან იმის დამეხებით ზოგადი სიტუაცია როგორ გავითარდება მსოფლიოში, გაუარესდება თუ გაუმჯობესებისკენ წავა, ხო, რასაკვირველია, აქაც შეიძლება გაცილებით უფრო გახსნილ და გაცილებით უფრო
როგორ გითხრათ, ეს თქვა დაბალი და უფრო ნაკლები სიფრთხილით მოვეკიდოთ ამ საკითხს. ეს არის ზოგიერთი ფილოსოფია, რაც დგას იმის უკან, თუ რატო მეორე დღესვე არ გამოვარდით და ყველა მიმართულებით ფრენები რატო არ არის აღდგენილი. რისკები მაღალია, მთავრობაში ფრთხილობენ, თუმცა საგარეო წყობის ხელმძღვანელი ირწმუნება, რომ მეგობარ და პარტნიორ ქვეყნებთან ურთიერთობაში ყველა საკითხზე მუშაობა მიდის და სამხრივად გადაწყვეტილებები არც ერთი მიმართულებით მიღებული არ იქნება. მოგეხსენებათ, რომ გადაწყვეტილება, რომელიც არის მიღებული, არ არის იურიდიულად სავალდებულო, ის ატარებს სარეკომენდაციო ხასიათს და გადაისინჯება ყოველ 2 კვირაში ერთხელ. ეს კიდევ უფრო მეტ პასუხისმგებლობას გვანიჭებს ჩვენ, რადგანაც ეპიდემიოლოგიური კუთხით არ მოვადუნოთ ჩვენი საქმიანობა და შევინარჩუნოთ ის ძალიან კარგი შედეგი, რა შედეგის გამოც საქართველოს ხელისუფლების საქმიანობა აღიარებულია როგორც უაღრესად ეფექტური და 2 კვირის თავზეც და შემდგომ, როდესაც იქნება მსჯელობა ევროკავშირის შიგნით, საქართველო მუდმივად იყოს უსაფრთხო ქვეყნების რიგში. უნდა დავასრულებ. მინდა ასევე იცოდეთ, რომ ჩვენ უკვე ამ გადაწყვეტილების გამოცხადებისთანავე ყისიერად შევედით ურთიერთობაში და კომუნიკაციაში ყველა ევროპულ დედაქალაქთან, რადგანაც როგორც უკვე გითხარით, გადაწყვეტილება არ არის სავალდებულო ხასიათის, ის არის სარეკომენდაციო ხასიათის და ევროკავშირის თითოეული წევრი ქვეყანა დამოუკიდებლად იღებს გადაწყვეტილებას ამ დასახელებული 15 ქვეყნიდან, ვისთან როგორი რეჟიმი დააწესოს. ფრენებზე და ტურიზმზე შემდეგ ოლაში კიდევ გავაგრძელებთ საუბარს. ახლა რაც შეეხება აგრომიმართულებას. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, სოფლის მეურნეობის სამინისტრო ბიზნესის მხარდაჭერის პროგრამებს აფართოებს და შეყავს ახალი დარგები, მაგალითად ეს არის თხილის გადამუშავება, ჩაის წარმოება, სასურსათო წარმოება და ყურძნის გადამუშავება. ამ ცვლილების ძირითადი მიზანი გახლავთ, რომ ადგილობრივი წარმოების მხარდასაჭერად სოფლის მეურნეობის სამინისტრო თავისი ბიზნესის მხარდაჭერის პროგრამებს აფართოებს და შეყავს ახალი დარგები, ისეთი როგორიც არის თხილის გადამუშავება, ჩაის წარმოება, სასურსათო, ასე ვთქვათ, წარმოება და აქვე იქნება დამატებული ყურძნის გადამუშავებაც. მოგეხსენებათ, რომ რთველის პერიოდი მოდის, ამაზე ჩვენ შემდეგ მთავრობაზე ვიმსჯელებთ, სადაც რა თქმა უნდა ჩვენს მევენახეებს, ისევე როგორც სხვა სექტორებსაც ჩვენ ანტიკრიზისული დახმარება გავუწიეთ, მათზე ვიმსჯელებთ შემდეგ მთავრობაზე და ესეც იქნება საკმაოდ ეფექტური მხარდაჭერის პაკეტი ჩვენი პირველ რიგში მევენახეებისთვის. მადლობა. მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ დამატებითი განმარტებები გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა გააკეთა სწორედ იმ დამატებით დახმარებაზე, რომელიც პრემიერ-მინისტრისაგან მოვისმინეთ. გავათიან აგროკრედიტის პროექტში დაემატა ჩაის მიმართულება. იცით რომ ჩაი არის ტრადიციული სექტორი სოფლის მეურნეობის საქართველოში, რომელსაც სახელმწიფო ეხმარება განვითარების კუთხით. ერთი მიმართულება, რომელიც ზოგადად სასურსათო მრეწველობის მეტ მხარდაჭერას ითვალისწინებს, ეს გულისხმობდა მეტი თანადაფინანსება და მეტი საკრედიტო უზრუნველყოფა ამ სექტორის. ეს არის ისეთი გადამამუშავებელი დარგები, როგორც არის იგივე ფურპროდუქტების წარმოება, მაკარონის და ასე შემდეგ, სხვადასხვა მსხვილი სამრეწველო მიმართულებები, სურსათის სამრეწველო მიმართულებები, სადაც თანადაფინანსების ზოგადად კრედიტის თანხა გაიზარდა 10 მილიონ ლარამდე, 5 მილიონი ლარიდან და ასევე ვადიანობა 36 თვემდე 24 თვის ნაცვლად. მნიშვნელოვანი ცვლილება ალბათ ასევე შეეხება საგრანტო კომპონენტებს, რომელიც ჩვენი მეხილე ფერმერებისთვის არის საყურადღებო. იცით რომ ჩვენ ქონდა კომპონენტი, რომელიც ჭაბურღილების თანადაფინანსებას ითვალისწინებდა, აქ მეტი მოქნილობა მივეცით ფერმერებს, რომ გამოიყენონ ეს კომპონენტი, ანუ მათ შეძლონ თავიანთი მეურნეობების უკვე უწყვეტად რეალურად ხარისხიანად წყლით სტაბილური მომარაგება, რაც წარმატებული მეურნეობისთვის აუცილებელია და ხარისხიანი პროდუქციის მიღებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ბოლოს ვიტყვი, რომ საენერგო მეურნეობები არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, რომ ჩვენ ხარისხიანი სარგავი მასალა გქონდეს. აქ ჩვენ გქონდა ახალი მეურნეობების თანადაფინანსების შესაძლებლობა, პროექტი დანერგემომავალი ახალი ცვლილებებით ითვალისწინებს უკვე არსებული მეურნეობების მოდერნიზაციას და შესაძლებლობების გაზრდას. ლევან დავითაშვილი ამბობს, რომ მიუხედავად განსხვავებული სიტუაციისა, იმასთან რისი მოლოდინიც იყო, მევენახეობა მეღვინეობის სფეროში დასაქმებული ფერმერები თუ გვეხები რთველის დროს პრობლემების წინაშე არ აღმოჩნდებიან.
2013 წლიდან მოყოლებული ყველა რთველმა ჩაიარა აბსოლუტურად წარმატებით შეფერხებების გარეშე და უხერხულობების გარეშე ჩვენი ფერმერების. ანუ არავის არანაირად არსად ჩაბარების პრობლემა არ ქონია. შესაბამისად, არც 2020 წელს არც ერთ ფერმერს ყურძნის ჩაბარების პრობლემა საქართველოში არ ექნება. ამიტომ ბევრი ცდილობს ამ თემის სპეკულირებას, პოლიტიკურადაც ფერმერების დაძაბვას და იმ ისეთი სიტუაციის წარმოჩენას, თითქოს ისინი მიტოვებულები არიან. მიუხედავად გამოწვევების საქალათო მთელა რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ეს ყველაფერი მოგვარდება, ჭურჭელიც იქნება მონახული და მაღალ დონეზეც იქნება ორგანიზებული, დამატებითი ელემენტები მთავრობის დადგენილებაში იქნება გაწერილი. თუ მოლოდინები გამართლდა წელს, განსაკუთრებით კარგი მოსავალი თხილის უნდა გქონდეს. მინისტრი ამბობს, რომ გაფართოებული პროგრამა გაითვალისწინებს მეთხილეობის დარგსაც. ფერმერებს ძირითადად ჭირდება საბრუნავ საშუალებებზე წტომა. ჩვენ რა თქმა უნდა გქონდა პირდაპირ დახმარების ძალიან მნიშვნელოვანი პაკეტი COVID ინფექციით გამოწვეული პრობლემებიდან გამომდინარე, როდესაც ჩვენ 200 ლარიანი შეღავათები ყველა ფაქტიურად დამხმარე მასალაზე მივეცით ფერმერებს, მაგრამ ამის გარდა მათ რა თქმა უნდა აქვთ თავისი ხარჯები, ჭირდება საბრუნავი საშუალებების აღება. ჩვენ ვიცით, რომ ერთწლიან კულტურებში გვაქვს მნიშვნელოვანი თანადაფინანსება და ასევე უზრუნველყოფაში გაყოლა ფერმერებისთვის ყოფის ნაწილის დაფარვა და ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საუბარი პროდუქტზე, რომელიც გულისხმობს სახელმწიფოს მხრიდან ფაქტურად თავდებაში ფერმერებისთვის აყოლას, ანუ გარანტიის მიცემას იმისთვის, რომ ბანკებმა დააფინანსონ ფერმერები. რაც შეეხება უკვე საპროცენტო განაკვეთს, აქ ისედაც მნიშვნელოვანი არა, მნიშვნელოვანია მათ ქონდეთ რეალურად ლიკვიდობაზე წტომა იმისთვის, რომ ხარისხიანი მოსავლის წარმოება ჰქონდეთ. ესეც პროდუქტი საკმაოდ სპეციფიურია, ნამუშევარია კერძო სექტორთან. ხორბლის აღების პროცესი აქტიურ ფაზაშია. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, მარცვლეული კულტურების მოსავლის აღებასა და დაბინავების პროცესი შეუფერხებლად ხორციელდება. კლიმატური პირობებიდან გამომდინარე, წელს წინა წელთან შედარებით მოსავალი უფრო ნაკლებია, თუმცა მოთხოვნა გაზრდილია როგორც ქერზე, ისე ხორბალზე. კახეთის რეგიონში თავთავიანი კულტურის მოსავლის აღების სამუშაოები 15 ივნისიდან დაიწყო და ის გრძელდება აგროვადების დაცვით. ნათის ფართობებზე მოსავლის აღების პროცესში აქტიურად არის ჩართული გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს შესაბამისი ლოგისტიკის და სერვისების კომპანიის 100 ერთეული კომპანია. შეუფერხებლად მიდის მოსავლის დაბინავება, თუმცა ზოგიერთ ადგილებში, რა თქმა უნდა, კლიმატური პირობებიდან გამომდინარე, მაგალითად შირაქშიც მოსავალი წინა წლებთან შედარებით ნაკლებია. დღეს საკმაოდ მყარია მოთხოვნა, როგორც ქერზე, ისე ხორბალზე. 65 თეთრია ქერის ფასი და 60-ზე მეტია ხორბლის ფასი. ეს არის ყველაზე მაქსიმუმი ფასი, რაც ამ პირობებში, ანუ მოსავლის აღების პერიოდში ფიქსირდებოდა წინა წლებში. აქედან გამომდინარე, ფერმერებისთვის მაინც ეკონომიკურად ეს საინტერესო წელია. ვფიქრობ, რომ სეზონი იქნება ძალიან წარმატებული და საბოლოო შედეგები კიდევ ერთხელ დაადასტურებს, რომ ეს მიმართულებაც ვითარდება, მიუხედავად ძალიან ბევრი გამოწვევისა, რომელსაც წლების განმავლობაში ვცდილობთ, რომ მოვაგვაროთ. კორონავირუსი კომბაინების რაოდენობა უკვე მეორე წელიწადია, რაც საკმარისი არის იმისთვის, რომ წყალობა ნორმალურად ჩატარდეს. ის პრობლემა, რომელიც არსებობდა ადრე, რომ ჩვენ საერთოდ პრეზიდენტთან დამჭირდებოდა კომბაინის შეფერხება, დღესდღეობით მთლიანად მოხსნილი არის და არსებული რაოდენობა კომბაინების საკმარისია იმისთვის, რომ ხორბლის აღება და ქერის აღება და დაბინავება ნორმალურად ჩატარდეს. წელს ბუნებრივი პირობებიდან გამომდინარე არ არის ყველაზე უხვი მოსავალი, მაგრამ მაინც ნორმალური მოსავალი გვაქვს. ფერმერები ძალიან კმაყოფილი არიან არსებული საფასით. ეს არის 20 ჰექტარიანი ნაკვეთი, ველოდები დაახლოებით 44 ტონას. საშუალო მოსავლიანობა არის, იმიტომ რომ გასულ წელთან შედარებით შეიძლება ითქვას, რომ 3 ტონით ჰექტარზე ნაკლებს ვღებულობ და ერთი იმით ვართ ცოტათი კმაყოფილები, რომ გასულ წელთან შედარებით 15 თეთრით მეტი არის დღევანდელი ღირებულება. შემოსულია უკვე ახალი თანამედროვე ტექნიკა, ისევე კერძო პირებმა შეიძინეს ახალი თანამედროვე ტექნიკა და დამუშავების პრობლემა უკვე იმდენად აღარ არის. ნიადაგის დამუშავებას ვახდენთ ახალი თანამედროვე ტექნიკა და თანამედროვე ტექნოლოგიებით.
ფერმერთა ასოციაცია მობილური აპლიკაცია აგრონავტის მუშაობის შედეგების შეჯამებისას პანდემიის პერიოდში ფერმერთა მხრიდან გააქტიურებაზე მიუთითებს. მობილური აპლიკაცია აგრონავტი, რომელიც ფერმერებისთვის საჭირო ყველა ინფორმაციის ერთ სივრცეში მოძიების და პირველად სასოფლო-სამეურნეო პროდუქტების რეალიზაციის შესაძლებლობის მქონე მარტივი ონლაინ პლატფორმა COVID-19-ით გამოწვეული პანდემიის და მკაცრი შეზღუდვების ფონზე სულ უფრო მეტმა ფერმერმა გამოიყენა. ასოციაციის ინფორმაციით აპლიკაცია როგორც ფერმერებისთვის, ასევე სოფლის მეურნეობის დარგი დაინტერესებული ყველა მხარისთვის ამ სექტორში ინფორმაციის მიღების სანდოწყარო გახდა და ამბობენ, რომ მობილურში აპლიკაცია აგრონავტის მენეჯერი პანდემიის პერიოდში აგრონავტს პლატფორმას მომხმარებლები აქტიურად იყენებდნენ. არა მარტო როგორც ფერმერული მეურნეობების მიერ წარმოებული პროდუქციის გაყიდვის ონლაინ შესაძლებლობად, არამედ აგროსფეროში სიახლეების გაცნობის და პროფესიული განვითარების საშუალებად. ნედლი ძვირდება ამ პერიოდში, როდესაც რძის რაოდენობა იმატებს, ტრადიციულად მისი ფასი იკლებს, თუმცა წელს განსხვავებული მდგომარეობა, ეს კი პანდემიით ბაზარზე გამოწვეულ კრიზისს უკავშირდება, ამბობენ ჯორჯიან დერიში და მათი წარმომადგენლები, მონაცემებით, რომელიც მათ აქვს, ჩინამეურნეობები კილოგრამ ნედლ რძეს საშუალოდ 80 თეთრად აბარებენ, კომერციული ექსტენსიური ტიპის ფერმები კი ერთლარად. ჩაშენდელთან შედარებით ნედლი რძე ჩინამეურნეობებში 5%-ით, კომერციულ ექსტენსიურ ფერმებში კი 13%-ით არის გაზრდილი. ამავე პორტალის მონაცემების თანახმად კომერციულმა ფერმებმა ბევრად უფრო მაღალი ფასის მიღება შეძლეს, ვიდრე შინამეურნეობებმა, რაც კომერციული მერძეული სექტორის უპირატესობით აიხსნება. უფრო მარტივი ლოგისტიკა, მეტი რძის შეძენის შესაძლებლობა ერთი ფერმიდან ვიდრე ერთი შინამეურნეობისაგან, შედარებით მაღალი ხარისხი და მეტი გავლენა ფასის ფორმირებაზე. ეს იყო სწორედ უპირატესობები, რამაც ფასზე იქონია შესაბამისი გავლენა. საერთაშორისო ტურიზმი ჯერ არ იხსნება, ადგილობრივი ტურიზმის შედარებით ამუშავდა, თუმცა ამის ეფექტი მინიმალური შეიძლება იყოს, როგორია ზაფხულის პირველი თვის ეკონომიკური აქტივობის დინამიკა, აქ ახლა ბიზნესისთვის TBC კაპიტალის დრო დგება საქმიანი დილას ეთერში და მერი ჩაჩაინძე TBC კაპიტალის მმართველი დირექტორი შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში სტუდიაში. ეს საქმიანი დილა, აქ ახლა TBC კაპიტალის დრო და ბიზნესთვის საინტერესო ამბობს გაცნობთ მე ჩაჩაინძეს და TBC კაპიტალის მმართველ დირექტორთან ერთად და ვიწყებთ დაპირებულით წინა კვირას ვისაუბრეთ იმ ეფექტზე, რაც შეიძლებოდა მთავრობის პროგრამას მოყოლოდა დეველოპერული სექტორისათვის და ნახოთ როგორი არის შედეგები. მე მოგესალმებით, მადლობა რომ ხარ ტრადიციულად ჩვენთან ერთად. მართლა დიდი მოლოდინი იყო, ვიდრე თქვენს ანგარიშს გავეთნობოდი, როგორ აისახა ის ერთგვარად დაპაუზება ამ შემთხვევაში მომხმარებლების სესხებზე და შემდეგ უკვე დეველოპერების შეთავაზებებზე. როგორი არის სტატისტიკა? დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. რაც შეეხება სტატისტიკას, ანუ მე ჯერ კონკრეტული ციფრებით ვერ მოვედი, უბრალოდ მოვედი ინფორმაციით, რომ ეს პროგრამა უკვე ჩაეშვა და პირველი დამტკიცებული სესხი ამ კვირაში გვაქვს, თუმცა გადაცემა ალბათ დღეს ან შაბათს მოხდება TBC ბანკში. დამტკიცდა? კი, პროგრამა უკვე გაეშვა.
იმიტომ რომ 6 ივლისზე იყო საუბარი, რამდენიმე გამოვიკითხე, რომ ეთყობა ფორმალურად გაიცემა, მე შეიძლება ამ პროგრამით პირველი დამტკიცებული სესხი უკვე გვაქვს. ანუ გუშინ დაამტკიცეს ჩვენთან რიტეილში, რომლის გაცემაც ტექნიკური ფორმალური დეტალებია, რომლის გაცემაც უკვე შემდეგ კვირაში დაიწყება და იმედი გვაქვს, რომ შემდეგი ორ კვირაში, როდესაც მოვალ და წინა კვირას შევაჯამებ, უკვე ამის ეფექტზე რაღაცა პირველადი მონახაზის გაკეთება შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. მაგრამ მანამდე შეგვიძლია ვისაუბროთ აქამდე რა მონაცემები გვაქვს. ანუ თვითონ იპოთეკის თემები რო დავასრულოთ, ამ მოლოდინების გათვალისწინებით იპოთეკურ განაცხადებში შემცირება წლიდან წლამდე არის -8%, რაც ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგი შედეგია და ეს უკვე ნაწილობრივ ასახავს იმ მოლოდინს, რომელიც შეიძლება რომ გქონდეს. რეესტრის დატას რაც შეეხება, რეესტრის დატაშიც გაუმჯობესება გვაქვს, დაახლოებით 26%-იანი შემცირებაა წლიდან წლამდე წინა კვირაში, რაც ასევე კარგი მაჩვენებელია, იმიტომ რომ ორი კვირის წინ, როდესაც ვიყავი 51%-იან შემცირებაზე ვსაუბრობდი, ამიტომ აქაც ესე ვთქვათ, რეგისტრირებული ბინების რაოდენობაში უკეთესი შედეგი და გამოცოცხლება გვაქვს, მაგრამ მაინც დავალოდოთ ხა ამ იპოთეკის პროგრამას, როგორც ჩვენს ანგარიში იყო მოცემული, დაახლოებით 450 მილიონი ლარის იპოთეკის გაცემას ვარაუდობთ ამ პროგრამის ფარგლებში, რომელმაც გაყიდვები დაახლოებით 10%-ით უნდა წაახალისოს ჩვენი დაშვებებით. ანუ ჩვენ ცალსახად შეიძლება ითქვას ტრენდში, რაც ვიღებთ რეესტრიდან და ამ ყველაფრიდან მე არ ვსაუბრობ პროგრამის ეფექტურობაზე, ზედმეტად ნაადრევია ჯერ, აშკარად პოზიტივში გადავედი და რამდენად მდგრადი იქნება ეს ყველაფერი, უკვე ჯამურად დაახლოებით გვეცოდინება 14-15 დღეში. ხო, ორ კვირაში პირველ ნიშნებს დავინახავთ. ეხლა მხოლოდ ერთი კვირის მონაცემებზე, რა თქმა უნდა, გრძელვადიანი პროგნოზის გაკეთება რთული იქნება, მაგრამ პირველი ნიშნები, ეხლა ჩვენ გვაქვს მოლოდინები, პირველი ნიშნებს შევადარებთ ამ ჩვენს მოლოდინებს და უკვე რაღაცა ანალიზის გაკეთება შეგვიძლია. სანამ TBC კაპიტალის მიგნებების სხვა დეტალებზე გადავალთ, მინდა გადავახვიო იმ თემაზე, როგორ ელოდებოდა მომხმარებელი და როგორ იქცეოდა ამ იპოთეკურ სესხებთან დაკავშირებით და როგორ აისახა ეს მათ შორის იგივე ბანკთან ურთიერთობაში. ჩვენ ვნახეთ რამდენიმე განცხადება და კომენტარი, რომ ვიღაცები დაპაუზდნენ კიდევაც, იმიტომ რომ ელოდებოდნენ სტიმულირების გეგმის ამ ნაწილის, ანუ იპოთეკური სესხების ამოქმედებასო. რა ხდებოდა ბანკში მე, რომ ეს ჩვენ საქმიან საზოგადოებასაც მოუყვეთ, ანუ ბანკის და კლიენტის ურთიერთობა. იყო თუ არა ეს რეალურად ასე ასახული? რა თქმა უნდა, ნაწილობრივ იყო, იყვნენ რა თქმა უნდა ისეთები, რომლებიც არ დაელოდნენ ამ პროგრამას, ან მეორე კრიტერიუმს არ აკმაყოფილებენ და შესაბამისად სესხები აიღეს. თუმცა მანამდე იყო ის, ვინც აკმაყოფილებს კლიენტებს, განაცხადი გააკეთა, ყველა შესაბამისი დოკუმენტი მოიტანა, თუმცა გადაწყვიტა, რომ ორი კვირა დაალოდებული იყო, როდესაც შეუძლია რომ 4%-ით უფრო ნაკლები 4%-ში უფრო ნაკლებში აიღოს სესხი. ამიტომ დამტკიცებული სესხები, რომელიც გაიცემა შემდეგ პერიოდში, როდესაც ის პროგრამა ჩაიწერა. ტენდენციის დასანახად ძალიან საინტერესო იყო, მათ შორის სამშენებლო, ამავე თემატურად რო გავაგრძელოთ, სამშენებლო მასალები, რომელიც ერთგვარად მაშინ თქვით, რომ შეიძლება გადაოდებული მოთხოვნის ეფექტი ყოფილიყო ის განსაკუთრებული ზრდა, რაც გახსნიდან პირველ რამდენიმე კვირაში დაფიქსირდა. რამდენად მართლდება აქ ის აღქმა, რომელიც ამ მიმართულებით იყო და დღეს დაახლოებით როგორი ზრდა გვაქვს, თუ გვაქვს ზრდა საერთოდ? ამ მიმართულებით ნამდვილად გამართლდა, იმიტომ რომ უკვე უყურებთ, რომ დავუშვით ორი კვირის წინ, როდესაც ვიყავი მოსული, მაშინ თავიდან დავიწყეთ 70-80%-იანი ზრდით კვირიდან, ანუ წლიდან წლამდე მონაცემებში, შემდგომ ეს ჩამოვიდა დაახლოებით 40%-ის ფარგლებში და ეხლა ვართ 30-25%-ის ფარგლებში ზრდაზე. ანუ აქ ნამდვილად გადავადებულ მოთხოვნაზე გქონდა საუბარი. ანუ მეორე მხრივ ლოგიკურიც არის, ანუ ორი კვირა დაკეტილი პერიოდში, ანუ რაც იყო დაგროვილი ხალხი, როდესაც გამოვიდა და შეძლეს ყიდვა იყიდეს, თუმცა დანარჩენი საბოლოო ჯამში სამშენებლო სექტორი ძალიან არის მიბმული იგივე დეველოპმენტთან და სხვადასხვა ანუ დაკავშირებულ სექტორებთან და იქ როდესაც შემცირება გვაქვს და კლება გვაქვს, ავტომატურად აისახება. ეს ისევ კლებისკენ მიმდინარე ტენდენცია თუ შეიძლება კლებისკენ ჯერჯერობით უფრო კლებისკენ მიმდინარე ტენდენცია, ანუ ზრდაში შემცირება შეიძლება. სტაბილურობის წერტილი ჯერ ნაპოვნი სავარაუდოდ გვაქვს, ანუ ზრდაში კლება გვაქვს, ანუ ესეთ სტაბილური წერტილი ჯერ მიღწეული არ გვაქვს დატას ასაც უყურებთ. ხარჯვითი ნაწილი ალბათ საკვებ-პროდუქტებზე ეს თლად გადაოდებული მოთხოვნით არ შეიძლება რაიმე ფორმით აიხსნას, მაგრამ რა საჩვენებს აქ მომხმარებლის თქვათ ინტენსივობა, რომელიც შეძენის მიმართულებით მათ გქონდათ.
თვითონ რაც შეეხება, ანუ მან საკმაოდ სტაბილურია ბოლო 2 თვის განმავლობაში გაყიდვების რაოდენობა, ანუ ვერ ვთქვით რომ ანიშნულოვნად იზრდება ან მცირდება, როგორც ფარმაციაზე, ასევე საკვე პროდუქტებზე გაყიდვები სტაბილურად 30%-იანი ზრდის მასში არეალშია, მაგრამ აქ ერთი აუცილებელი მომენტი, რასაც უნდა დავაფიქსირდეთ, რომ ეს დატა, რომელსაც ჩვენ ვაქვეყნებთ, ეს არის უნაღდო ანგარიშწორებით გადახდები და ამით შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ ტრენდზე და არა კონკრეტულ რიცხვებზე. ამიტომ ამას შეცდომაში არ უნდა შეგვიყვანოს. ამიტომ რომ ყოველწლიურად ერთი რომ უნაღდო ანგარიშწორებების გადახდის წილი იზრდება ჯამურ გადახდებში, ამიტომ 30%-იანი ზრდა პირდაპირ არ აღნიშნავს, რომ ხარჯვა გაიზარდა 30%-ით, უბრალოდ ბარათებით გადახდა გაიზარდა, თუმცა ჩვენ ეს უკვე ბოლო 2 თვეა ვაქვეყნეთ ამ დატას, და კარგი პროქსი შეიძლება იყოს იმისთვის, რომ ტრენდი დავინახოთ. ეს არის პროდუქტები, რომელიც ყოველთვიურად დაახლოებით იგივე გჭირდებოდა წინას თვესთან შედარებით უკვე რაღაცა მონაცემს გარკვეულწილად. ანუ მნიშვნელოვანი ზრდა იყო მაშინ, როდესაც რამოდენიმე ეფექტი რო ვთქვათ რა, მაშინ, როდესაც რესტორნები იყო დახურული და ხალხს იმის მაგივრად რომ დაუშვათ ის, ვინც გარეთ დადიოდა რესტორანში იქნებოდა სხვადასხვა პროდუქტის საყიდლად, სახლში ყიდულობდა, სახლში ამზადებდა, ამიტომ ეს ეფექტი რა თქმა უნდა მაღაზიებზე აქტიურად აისახა. და ჯერჯერობით ისევ შენარჩუნებულია, ერთმნიშვნელოვნად ვერ ვიტყვით, მაგრამ რომ გადავიდე მეორე თემაზე, რესტორნებში გვაქვს საკმაოდ კარგი პოზიტივი და ძალიან ესეთი კარგი მოლოდინები. დაახლოებით 29%-იან შემცირებაზე ვსაუბრობთ მხოლოდ კვირიდან კვირამდე. რაც წინა წელთან შედარებით, რაც ძალიან მაგარი მაჩვენებელია, რაც ერთმნიშვნელოვნად ეს პირდაპირ ასახავს, რომ ადგილობრივი ქართული მოთხოვნა რესტორნებში თითქმის აღდგა. და რა გვაძლევს ამის საფუძველს? როდესაც ჩვენ შევხედეთ იგივე ბარათების ხარჯვას 2019 წლის ივნისში 1/3 მოდიოდა არარეზიდენტებზე, 2/3 ქართველებზე. შესაბამისად, თუ შევხედავთ ქართველების ხარჯვა უნაღდო ანგარიშწორებით, შარშანდელ იგივე კვირის მაჩვენებელს პრაქტიკულად გაუტოლდა. ამიტომ შეგვიძლია აქ ვიმსჯელოთ, რომ ქართველების მოთხოვნა თითქმის სრულად არის განაიტრალებულა უკვე კოვიდის ეფექტი რა. განაიტრალა, გამოსმეրա 2/3 პოტენციალური შემოსავლისა შეიძლება რომ უკვე უახლოეს მომავალში ამ რესტორნებმა ისევ 2/3 უკვე დაბრუნებულია, ანუ წინა კვირის მონაცემებით და ეს 1/3, ანუ 1/3-ის დაბრუნება ალბათ რთული იქნება გამომდინარე იქიდან, რომ ეს იყო არარეზიდენტების, ანუ ტურისტების დანახარჯები და სანამ ტურიზმი ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ ეს 30%-იანი კლება არის საერთო ჯამთან შედარებით კლება, ანუ როცა არარეზიდენტები იხდიდნენ რეალურად 1/3. ანუ გამოდის, რომ მაშინ ადგილობრივმა სრულად შეავსო. კიდე გინდა გითხრა კიდე რატო არის ეს უნაღდო ანგარიშწორება, რაც მე მახსნა ჩვენი მაყურებლებისთვის მნიშვნელოვანი. ამას ემატება კიდე COVID ეფექტი. არა მართლა, ოღონდ ახლა მართლა ავშაყირობ. COVID ეფექტის დროს საკმაოდ სერიოზულად დაზარალდა ნაღდი ფულის ცნება. მან მიიღო გარკვეული დისკრედიტაცია. ამას ჰქონდა თავისი მიზეზები, მათ შორის არასწორი კომუნიკაცია და ახსნები, მაგრამ რაც არის, მოკლედ ადამიანები დღეს უფრო გადასული არიან. მაგის პეტრე ზარალი არ მიიღოს? არა, უნაღდო ანგარიშწორებაზე არიან გადასული, ეს რეალობა. ამიტომ ეს ძალიან კარგი რეალობაა. რისი თქმა მინდა, იცი მყარი ტრენდია, ანუ ეს არ არის მხოლოდ დაზუსტებული დატა, მართლა მყარი ტრენდია, იმიტომ რომ გაზრდილი არის უნაღდო ანგარიშწორება და ვიცით რომ გაზრდილია დრამატულად ყველა მიმართულებით. ხალხი ითხოვს უკვე ტერმინად. ყოველწლიურად იზრდებოდა ტენდენცია ესეთი იყო, თუმცა ამ კოვიდმა მნიშვნელოვნად დააჩქარა. რესტორნებისგან განსხვავებით, რამდენად ჩანს, რომ სასტუმროებისთვის შეიძლება იყოს ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან იგივე თქვა დატვირთულობა სასტუმროებში და შემდეგ შევსებაზე სანამ გადავალთ, ну აი რას იღებენ სასტუმროები ადგილობრივი მომხმარებლებისაგან? სასტუმროებში საკმაოდ პოზიტიური ტენდენციები გვაქვს, ოღონდ საკმაოდ პოზიტიური, რა თქმა უნდა, ესეთი მარგინალურია. 2 კვირის წინ ჩვენ თუ საუბრობდით წლიდან წლამდე შემცირებაზე 84%-ზე ჯამურ შემოსავლებში, ახლა საუბრობთ 79%-იან შემცირებაზე, რაც ალბათ საკმაოდ კარგი მაჩვენებელია, 5%-ული პუნქტით გაუმჯობესება და აქ არის ერთი რამოდენიმე ასევე მაყურებლისთვის ახსნა მინდა რომ გავაკეთო. ერთი, როდესაც ჩვენ საუბრობთ დატვირთულობაზე და ჯავშნებზე და მოლოდინებზე, ანუ ჯავშანი არ ნიშნავს ფაქტს და ივნისმა საკმაოდ პოზიტიურად გაგვაოცა. როდესაც უცხოელები ძირითადად ჯავშნებით ჩამოდიან და ჯავშნები მნიშვნელოვან წილად ასახავს, ესე ვთქვათ, მოსალოდნელ დატვირთულობას,
ქართველების შემთხვევაში ეს ბოლომდე ესე არ აღმოჩნდა. ანუ როდესაც ჩვენ დავიწყეთ ამ ინფორმაციის გასაჯარავება, მაშინ მოლოდინები გვქონდა, რომ ანუ ივნისის მოსალოდნელი დატვირთულობა 10%-ზე ნაკლები უნდა ყოფილიყო, თუმცა ფაქტი დაჯდა რეგიონებში 15%. რაც იმას ნიშნავს, რომ ჯავშანის გარეშე ხალხი არც წინა დღეს იღებს გადაწყვეტილებას, ჯავშანს არ აკეთებს, ჩადის სასტუმროში და რჩება პირდაპირ. ამიტომ ფაქტი გვაქვს რეგიონში 15%, ბათუმს ისევ რა თქმა უნდა უჭირს, დაახლოებით 6%-იან ფაქტზე ვსაუბრობთ ივნისში და ჯავშნების მოლოდინები ბათუმში ისევ 6%-ის ფარგლებშია ივლისში და 11%-მდეა რეგიონების შემთხვევაში. ოღონდ ესეც ისევ შაბათ-კვირის დატვირთულობით არის, სადაც 70-90%-იანი დატვირთულობაა შაბათ-კვირას და საკმაოდ დაბალი დატვირთულობაა შუა კვირაში. მე მგონი, როცა პროცენტულ ზრდაზე ან გაუმჯობესებაზე ვსაუბრობთ, მოდი ასე ვთქვათ, ვსაუბრობთ დატვირთულობაზე და არა შემოსავლებზე, იმიტომ რომ მათ შორის ფასების კორექცია მოუწია სასტუმრო ბიზნესაც იმისთვის, რომ თუნდაც ეს შედეგი მიიღო დატვირთულობის ნაწილში. თუ შეგვიძლია რამე ვთქვათ შემოსავლების მიმართულებით ბალანსზე, რა ვთქვათ, წილი მიიღეს წინა წლის შემოსავლებს. ანუ ჯამურ შემოსავლებში ზრდა როგორც შეწყვეტა -79%-ია. ანუ 79%-ით არის წინა კვირაში წლიდან წლამდე მონაცემები შემცირებული, მაგრამ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი კიდევ ერთი, რომ ფასი შემცირდა სასტუმროების ნომრებზე, თუმცა არ შემცირებულა სხვა მომსახურებებზე და იგივე რესტორანი, რომელიც სასტუმროშია განთავსებული. და სხვათა შორის რამოდენიმე ასეთი დიდი სასტუმროს წარმომადგენელთან საუბარი მქონდა და საკმაოდ გაკვირვებულები იყვნენ თვითონაც, რომ რამდენად ბევრს ხარჯავს ქართველი მომხმარებელი, თუნდაც იგივე ტურისტთან შედარებით, ანუ სარესტორნო ან სხვადასხვა მომსახურებაზე, იმიტომ რომ ეხლა რა მოხდა, დაახლოებით 50%-ით შეამცირეს ფასი ნომერზე, თუმცა ჩასულმა დამსვენებელმა საკმაოდ ანუ ტურისტთან შედარებით კარგად დახარჯა რესტორანში და სხვა მომსახურებაზე, რამაც ჯამურად სრულად დაუკომპენსირა ნომერში გადახდილი ფასი. ანუ გავუწრებ მითიეთ, მოსმენილი მაქვს რომ უცხოელი უფრო მეც ხარჯავს, ვიდრე ადგილობრივი და ეს მონაცემები ამას ვერ ადასტურებს. გააჩნია, ხო, უცხოელში ძალიან ევროპელი მეც ხარჯავს, თუმცა ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან ჩამოსული ტურისტები, მათ შორის რუსები, სხვათა შორის, ანუ რუს ტურისტ საშუალო დანახარჯი ერთ-ერთი დაბალი აქვს, ისევე როგორც ჩვენს მეზობელ ქვეყნებს. თუმცა რა თქმა უნდა ეს მნიშვნელოვნად ჩამორჩება ეს დანახარჯი ევროპელ ტურისტს, ანუ ევროპელი ბევრს ხარჯავს, მაგრამ ქართველი ტურისტები, რომლებიც არის ალბათ 2 თვის განმავლობაში, ახაც გადავადებული მოთხოვნა ჰქონდათ ფულის დახარჯვაზე 2 თვის განმავლობაში და საკმაოდ აქტიურად დახარჯეს იმის. ჩვენ მეზობელი ქვეყნები ვახსენეთ და ბოლო თემა რემიტენსებია. აქ ამ ფონზე რა ვითარება გვაქვს, რა შეიძლება დავადაროთ და გამოიკვეთა თუ არა რაიმე სტატისტიკა. რემიტენსებთან დაკავშირებით, ანუ პოზიტიური ტრენდი გრძელდება, რაც გამოიხატება იმაში, რომ ანუ წლიდან წლამდე ანუ ყოველკვირეულ მონაცემში დაახლოებით 2%-იანი ზრდაა ჩვენი არხების საშუალებით მიღებული რემიტენსებში. ანუ თითქმის ყველა კომპანია, ძირითადი პარტნიორი, საიდანაც ეს თანხების გადმორიცხვა ხდება, პოზიტიური რიცხვია, ანუ ერთადერთი ისევ ნეგატიურ ტერიტორიაზე რუსეთი რჩება, სადაც წინა კვირის მონაცემებით 17%-იანი შემცირება გქონდა. თუმცა ჯამურად ეფექტი დადებითია და დაახლოებით 2%-იან ზრდაზე გვაქვს საუბარი, რაც რა თქმა უნდა საკმაოდ მნიშვნელოვანი და პოზიტიური ეფექტია, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რამეზე ახდენს რემიტენსები გავლენას, ანუ ერთი როგორც უცხოური ვალუტის შემოდინება, მეორე როგორც ანუ consumer spending-ი მომხმარებლებმა რა თანხა დახარჯოს, ამიტომ ეს რიცხვები საკმაოდ ისეთი პატარა პოზიტივის საშუალებას გვაძლევს. აი ანონსიც გავაკეთეთ პატარა შემდეგ კვირისთვის რა იქნება ის თქვათ საყურადღებო მიმართულებები თუ შეგვიძლია წინასწარ ვთქვათ ეს უნდა დაველოდოთ. ალბათ ძირითადად უფრო იგივე თემების დაფარვა გვექნება, მაგრამ უფრო მეტი სიღრმისეული დაფარვა გვექნება როგორც უძრავ ქონებაზე, ასევე ტურიზმზე, იმიტომ რომ ყველაზე აქტუალური ზაფხულია და ყველაზე აქტუალური თემები. კოვიდი ყველა დღეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ უფრო მეტი ვიცოდეთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. მადლობა მერის ტრადიციულად ძალიან საინტერესო მონაცემების გაზიარებისთვის. მე ჩაშანიძე ტიპის კაპიტალის მმართველი დირექტორი იყო ჩვენთან სტუმრად.
როგორ უნდა დავეხმაროთ შიდა ტურიზმს და სექტორს რობებში რა რესურსი გვაქვს ახალი ინვესტორების შემოსაყვანად და რატომ გადაწყვიტა ეკონომიკის მინისტრის ყოფილმა მოადგილემ განათლების სექტორში საქმიანობის გაგრძელება. BMG დრაივის მორიგი ეპიზოდის სტუმარი ევროპული სკოლის სამეთვალყურო საბჭოს წევრი ქეთი ბოჭორიშვილია. ბექა ბაციკაძე მას Volvo X90 მიაკითხა. ტურიზმი, ინვესტიციები, რა აკავშირებს ამ ორ თემას? რა თქმა უნდა, ქეთი ბოჭორიშვილი ეკონომიკის მინისტრის ყოფილი მოადგილე, რომელიც დღეს ჩვენი რუბრიკის სტუმარი იქნება, BMG დრაივით ცხადია მეგობრობს ისევ Volvo-სთან. გრძელდება ჩვენი რუბრიკა, ქეთი ბოჭორიშვილი გველოდება და ამ შესანიშნავი X90-ით მივაკითხავთ მას. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად, როგორ ხარ ქეთი? კარგად, მიესალმოთ. ის კორონა მისალმება. როგორ მიდის საქმეები? აი, კარგად. პანდემიურ რეჟიმში თუ? პანდემიურ რეჟიმში ვარ მე პირადად. ეხლა ჩამოვედი ლაგოდეხში ვიყავი, ლაგოდეხის ნაკრძალში. შიდა ტურიზმს ეხმარები? აი, ძალიან მეხმარები შიდა ტურიზმს და მე ჩემთვის, ესე რომ ვთქვათ, ხელახალ აღმოჩენას ვაკეთებ საქართველოში. ეხლა ძალიან ბევრ ადგილას ყოფილ ვარ, ძალიან ბევრი ადგილი მინახავს, სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა რეგიონში, მაგრამ სამწუხაროდ ადრე არ მქონდა იმდენი დრო, რომ უფრო გრძელვადიანი ყოფილიყო ჩემი ვიზიტები სხვადასხვა ლოკაციაზე. შესაბამისად, ახლა ვიყენებ ამ შესაძლებლობას და სამდღიანი ტური მქონდა ლაგოდეხის ნაკრძალში, დაახლოებით 2500 მეტრზე ავედი ვერტიკალში, ცხენებით, ფეხით, მოვინახულე ულამაზესი ადგილები, მართლა ძალიან შთამბეჭდავია და ესეც ვფიქრობ, რომ ჩვენი ეროვნული ნაკრძალების პოპულარიზაცია კიდევ უფრო უნდა მოხდეს. მან ვიზიტორები ძალიან იზრდებოდა ბოლო წლებში. იზრდებოდა კი, რა თქმა უნდა, და კიდევ უფრო მეტად არის მნიშვნელოვანი ნაკრძალების ინტეგრირება როგორც ტურიზმთან, ასევე განათლების სექტორთან, მეცნიერებასთან, კვლევით ცენტრებთან. დღეს რეალურად შიდა ტურიზმით გასაგებია, რომ იმ შემოსავალს ტურიზმის სექტორი ვერ მიიღებს, რომელიც ყველაზე მეტად დაზარალდა ტურიზმის სექტორში მარტო არ გულისხმობთ ხო სასტუმროებს, იქ სატრანსპორტო კომპანიები არიან, იქ კიდები არიან, რომლებიც რეალურ შემოსავალს. რესტორნები, ყველაფერი ღონისძიების ორგანით ამგეგმავი ორგანიზაცია. აი რა უნდა გაკეთდეს კერძო სექტორის მხრიდან სახელმწიფოს დონეზე, რომ შიდა ტურიზმით წელს რაღაცნაირად მოახერხოს სექტორმა გადაწყვეტა? პირველ რიგში მინდა დავიწყო იმით, რომ ეს პანდემია, რა თქმა უნდა, როგორც უკვე აღნიშნეთ, ძალიან დიდი დარტყმები აყენა ტურიზმის სექტორს და სამწუხაროდ უნდა შევქმნათ სწორი მოლოდინები უნდა შევქმნათ და სამწუხარო რეალობა ის არის, რომ საერთაშორისო ტურიზმი ესე სწრაფად ვერ აღდგება. ეს გამოწვეულია ძალიან ბევრი ფაქტორით. თავშივე იყო განწერული? თავშივე იყო განწერული. მე ამას კონკრეტული ესე ვთქვათ, მესიჯიც მიუძღვენი, რომელიც გავრცელდა სხვადასხვა წყაროებით. პირველ რიგში რატომ? თუ ჩვენ ნახავთ საერთაშორისო გამოცდილებას, რა თქმა უნდა, მსგავსი პანდემია არ ყოფილა, მაგრამ იყო რეგიონალური პანდემიები. პანდემია არის ისეთი კრიზისი, რომლის შემდეგაც საერთაშორისო ტურიზმის აღდგენა ხდება ყველაზე გვიან. თუნდაც რომ შევადაროთ ტერორიზმს, ან შევადაროთ ბუნებრივ სტიქიას. თუ ტერორიზმის შემთხვევაში 1-დან 12 თვემდე, თუ ბუნებრივი სტიქიის შემდეგ 5-დან 7 თვემდე ან 10 თვემდე ხდება აღდგენა ტურიზმის, პანდემია არის ის შემთხვევა, სადაც მინიმუმ 10 თვე ჭირდება და საშუალოდ ეს არის 20 თვე. და არ გავითვალისწინოთ, აქ უნდა გავითვალისწინოთ ასევე გვექნება თუ არა მეორე ტალღა და გვექნება თუ არა ვაქცინა. აქედან გამომდინარე შეიძლება ეს კიდევ უფრო გახანგრძლივდეს. თან რა არის ყველაზე კიდევ მნიშვნელოვანი? რატო იწევს ეს ამხელა პროცესს? აქ არ არის მარტო შენი ერთი ქვეყანა, ხო? აქ არის
პროტოკოლი, საერთაშორისო გლობალური პროტოკოლი, ამაზე რამდენად სწრაფად შეთანხმდებიან ქვეყნები. მაგალითად, ტესტს აქ იკეთებ, იქ იკეთებ, კარანტინი გჭირდება, არ გჭირდება. შეიძლება შენ შემოუშვა, მაგრამ ის უკან თავის ქვეყანაში როგორ შევა. ანუ ერთიანი სტრატეგია უნდა შემუშავდეს და თუ ეს ერთიანი სტრატეგია არ იქნება, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო გაართულებს ამ პროცესებს. თან მოდი ნახოთ, რომ პანდემიასთან ბრძოლაში სამწუხაროდ ქვეყნებს ერთიანი სტრატეგიაც არ ჰქონდა. იტალიას სხვა ჰქონდა, მე ევროპაც ვერ შეთანხმდა. შვედეთს სხვა ჰქონდა, გერმანიას ახაც სხვა ჰქონდა, ბრიტანეთს სხვა ჰქონდა, იმას რა ჰქონდა. ხო, აქედან გამომდინარე, ესეც მესმის, რომ იმდენად შოკში იყო ყველა ქვეყანა, რომ მაგრამ координация აკლდა და სწორედ აქედან გამომდინარე, ეს координация თუ ეხლა არ შეჯერდა, არ მოხდა, კიდევ უფრო გაახანგრძლივებს ამ პროცესებს და სწორედ ჩვენ ამასაც ვხედავთ, ხო, ჩვენ შეიძლება მზად ვართ, მაგრამ სხვები არ არიან მზად. რაც შეეხება შიდა ტურიზმს. შიდა ტურიზმის პოპულარიზაცია ჭირდება. პირველ რიგში მოდი გავიხსენოთ, სულ რამოდენიმე წლის წინ ჩვენ ეგრეთ წოდებული შაბათ-კვირის ტურებიც არ გქონდა და ძირითადად ვიყავით თბილისში და აი ეს მოკლე დასვენებებისაც არ ვაკეთებდით. აი იგივე კახეთის განვითარებამ, აჭარის რეგიონის განვითარებამ, სხვადასხვა გუდაურის და მაღალმთიანი კურორტების განვითარებამ გამოიწვია ის, რომ მოსახლეობა უფრო აქტიური გახდა, თუმცა ჯერ კიდევ ძალიან დიდი რესურსი არის. მოსახლეობა არა ვართ ბევრი, ეხლა თუ ბევრ ქვეყანას შიდა ტურიზმი შეუძლია მთელი სტრატეგიის აგება, ესე რომ ვთქვათ, საქართველოში ერთი რომ რაოდენობრივად ბევრნი არ ვართ და მწკიდველუნარიანობაც მაღალი არ არის. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ძალიან რთული იქნება შიდა ტურიზმის მიმართულებითაც, რომ დიდი ეფექტი მივიღოთ ეკონომიკური, მთავარი აქ უფრო ინკლუზიურობა უნდა იყოს და ერთის კიდე დავამატებ, ვფიქრობ, რომ რადიკალური რეფორმები არის გასაკეთებელი და მათ შორის ამ ეტაპზე დღეგეგის განთავისუფლება ალბათ იქნება დარგის რეალური ხელშეწყობა. საერთოდ იგივე არ მიყვარს ზედმეტი სტიმულირების პაკეტები და სუბსიდიები და თუ ასე შემდეგ, მაგრამ ხანდახან იგივე რომ არ მოკვდეს დარგი, მნიშვნელოვანია ეს დროებითი ზომების მიღება და რეალური ტურიზმის დახმარება იქნება დღეგეგის განთავისუფლება. ტურიზმის სექტორი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სექტორი იყო იმ მიმართულებითაც, რომ საინვესტიციო მიმზიდველობა ქონდა მაღალი, იმიტომ რომ უამრავი სასტუმრო შენდებოდა, უამრავი კომპანია იწყებდა საქმიანობას, ტურისტული კომპანია იქნება, სატრანსპორტო კომპანია იქნება თუ სხვა ნებისმიერ რომელიც ტურიზმთან არის დაკავშირებული, მათ შორის მეურნეობები, რომელიც ამარაგებდნენ, ასე ვთქვათ, ტურისტულ ობიექტებს პროდუქტებით, ხო? საინვესტიციო გარემო ქვეყნის ძალიან დაზიანებული, ხო, ეხლა ინვესტიციებისთვის, ასე ვთქვათ, მithumetes მეორე კვარტალი იქნება ძალიან მძიმე სურათი, პირველი მძიმე სურათი იყო, მაგრამ მეორე უფრო მძიმე სურათი ვთქვათ. რა საინვესტიციო თუ ტურიზმში არ შევხვდეთ შიდა ტურიზმით და რაღაც სტიმულები რა არსებობს ინვესტიციებისთვის. პანდემია ნამდვილად იქნება ხელშემშლელი ფაქტორი მეორე, მესამე და წლის განმავლობაში. ეს არა მხოლოდ საქართველოსგან გამომდინარე, არამედ საერთაშორისო გარე ესე რომ ვთქვათ ფაქტორებიდან გამომდინარე, რადგან თვითონ მსოფლიო არის შოკში, მსოფლიო კომპანიები არიან ესე რომ ვთქვათ ამ კრიზისის პერიოდში გლობალურადაც შემცირდა და შესაბამისად კომპანიებს სჭირდებათ ადაპტირება. და პირველ რიგში რა თქმა უნდა ადაპტაციას ახორციელებენ იმ ქვეყნებში, სადაც არიან წარმოდგენილნი და უკვე შემდეგ ხედავენ რა ახალი ტრენდებია, რა ახალი შესაძლებლობებია და უკვე მერე იწყებენ სხვა გარე ესე რომ ვთქვათ ინვესტირებაზე ანუ ახალი ინვესტორების მოზიდვა გაგვიჭირდება. ახალი ინვესტორების მოზიდვა გაგვიჭირდება თუ რაღაცა ძალიან კონკრეტულ სამთავაზობთ. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია არსებულ ინვესტორებთან მუშაობა, იმიტომ რომ არსებულ ინვესტორებს საქართველოს ძალიან კარგად გაუმკლავდა ამ პანდემიაზე. მნიშვნელოვანია მათ ნდობა ჰქონდეთ ჩვენ ქვეყნის მიმართ, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო გაძლიერდეს ეს და არსებულმა ინვესტორებმა სტაბილურობის განცდა ჰქონდეთ და არსებულმა ინვესტორებმა რეინვესტიციები განახორციელონ და ეს არის ალბათ ის სეგმენტი, რომელზეც უნდა ყოველდღიურ რეჟიმში ხდებოდეს მუშაობა. რაც შეეხება საერთაშორისო ინვესტიციებს, უკვე აქ ჩვენ უნდა დავიჭიროთ ახალი რეალობა და ჩვენ რა როლი გვაქვს ამ ახალ რეალობაში და როგორ შეიძლება მოვერგოთ ამ ახალ სიტუაციას. ისევ და ისევ იმეორებ, ეხლა იმედი მაქვს, რომ ბევრჯერ არ მომიწევს ამის თქმა, მაგრამ არ მომბეზრდება ამის თქმა, რომ ამ პანდემიამდეც მიმდინარეობდა გლობალური გადაწყობა და პანდემიამ კიდევ უფრო დააჩქარა ეს ყველაფერი. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია,
ერთი საწარმოს გადმოსაყვანად თუ 10 საწარმოს გადმოსაყვანად ჭირდება ერთი და იგივე რესურსი. შესაბამისად, აქ არ არის ერთი საწარმოს გადმოყვანაზე, შენ ეს ინფრასტრუქტურა უნდა შექმნა და უკვე რომ შეიქმნება როგორც ისევ და ისევ მყარი ინფრასტრუქტურა, ასევე კანონების კუთხით, უკვე ავტომატურად წამოვლენ კომპანიები აქ. ერთი წარმატებულ მაგალითს მოსდევს ბევრი სხვა წარმატებული. შენ ხარ კონკურენტუნარიანი შემდეგ უკვე გლობალურად ბაზარზე და ის თქვათ ის თუნდაც ხელშეკრულებები თავისუფალი ვაჭრობის თუნდაც რაღაცა ის გარემო რომელსაც შექმნის სამართლებლის ეს უკვე დამატებითი უპირატესობებია სხვა ქვეყნებთან მიმართებით რომელიც სხვას არ აქვს. და ის რომ საქართველოს თუნდაც მიმზიდველია აქ ჩამოსულ ინვესტორს გარემო მოწონს ჩვენი საჭმელი მოწონს ეს კიდევ ის ატრიბუტებია რომელიც გვეხმარება ჩვენ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ საქართველოს ეს არ არის ჩიპ ანუ იაფასიანი ადგილი ამის ამოცანა ჩვენი არ უნდა იყოს რომ ჩვენ შევქმნათ აქ იაფასიანი ადგილი ჩვენ უნდა შევქმნათ კონკურენტუნარიანი ადგილი ამ შემთხვევაში ჩვენი სიმდიდრე რა არის ყველაფერი ერთად ანუ ერთი მხრივ მოდი აღვნიშნოთ რომ რა თქმა უნდა ლოკაცია და სტრატეგიულ ლოკაციაზე ვართ, იმიტომ რომ ჩვენ თუ არა გვაქვს გეოგრაფიული მდებარეობა, იმიტომ რომ ჩვენ თუ არა ვართ რაოდენობით დიდი, ჩვენ გვაქვს სამომხმარებლო ბაზრებთან ახლოს ვართ და აქ ამ შემთხვევაში მე გულისხმობ ცენტრალურ აზიას და კავკასიის რეგიონის მთლიანობაში, რომელიც არის 150 მილიონამდე მოსახლეობა და დაახლოებით ეს არის 800 მილიარდზე დიდი ეკონომიკა, 800 მილიარდიანი ეკონომიკა და ჩვენ სწორედ ბევრი კვლევაც არის გაკეთებული და იდენტიფიცირებაც გვაქვს რიგი სექტორების და დარგების, რომელზეც უნდა გავაკეთოთ აქცენტი, რადგან ვიცით, რომ მაგალითად 2030 წელს ამ პროდუქტებზე მოთხოვნა არის თითქმის 230 მილიარდი. ამ შემთხვევაში უკვე ესე როცა ელაპარაკები კომპანიებს, მათთვის საინტერესო ხდება საქართველოს წვდომა ამ ბაზრებთან უმოკლეს ვადებში, რა თქმა უნდა, გვაქვს ის კარგი ბიზნეს გარემო, პირველი ეტაპი, პირველი ფენა, რომ ვართ ღია ვართ გვაქვს ესე რომ ვთქვათ ბიზნესის წარმოების კუთხით ვთქვათ ვართ პირველ ათეულში მარტივი მაგრამ იგივე ჩვენ რომ ნახოთ ბიზნესის დახვეწილობის და კონკურენტუნარიანობის იქ ძალიან ცუდი შედეგები გვაქვს. აი ამ კონკურენტუნარიანობის სტანდარტების აწევაც უნდა გახდეს ჩვენთვის ანუ თავის სიმდიდრე მაინც გეოგრაფიული მდებარეობა. გეოგრაფიული მდებარეობა მე ვთვლი ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, ასევე ის რომ ვართ ძალიან მოქნილები და ეს ხალხზეც არის დამოკიდებული, როგორც კი რაღაცას მისცემ, აი ესე რომ ვთქვათ ძალიან ადვილად ხდება ადაპტირება და მორგება. რა თქმა უნდა, ხალხი არის უმნიშვნელოვანესი კაპიტალი ჩვენი და დავამატებ უკვე ის იგივე თუნდაც წყლის რესურსი რაც გვაქვს და შიდა ის რომ 22 მიკროკლიმატი გვაქვს ჩვენს ქვეყანაში და მრავალფეროვანი გარემო გვაქვს, ესეც რა თქმა უნდა უდიდესი სიმდიდრე არის თვითონ ქვეყანაში მოვიზიდოთ. ეს შენ განათლების სფეროში თქვა გადახვედი რაღაც სიახლეები. სიახლეები მაქვს კი ბატონო ამ პანდემიის პროცესში მოხარული ვარ რომ მომეცა შესაძლებლობა და ევროპული სკოლის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი გავხდი დამფუძნებლებმა და კოლექტივმა შემომთავაზა ეს პოზიცია. განათლება არის ასევე ის ერთ-ერთი მიმართულება, რომელზეც ძალიან მნიშვნელოვანია დიდი აქცენტების გაკეთება, თან ამ პანდემიის დროს ჩვენ ნახეთ რამხელა გამოწვევები არის და მინდა აღვნიშნო, რომ პანდემიის პროცესში ევროპულმა სკოლამ ყველაზე მარტივად გააკეთა ადაპტირება მიხარია რომ განათლების სექტორშიც კი, აქაც ძალიან ბევრი პრობლემაა. გადაიტან შენ გამოცდილებას და რაღაცა გამოწვევები, რომელიც არის სამართლობრივად ის გამოცდილება, რომელიც გაქვს, იქნება მარტივად ხელმისაწვდომი უკვე შემდეგი თაობისთვის, ბავშვებისთვის, ახალგაზრდებისთვის და ცხადია ეს მათ დროსაც დააზოგინებს და რესურსებს. და ახალი შესაძლებლობები, აი აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იგივე აი ამ პანდემიამ გვასწავლოს კრიზისების მართვა და აი ახალი მიდგომების დანერგვა და ეს უნდა მოხდეს ყველაფერში, განათლების სექტორში და ყველა მიმართულებით. კი, რაღაცა მენეჯმენტ შეიძლება რაღაცა კომპანიების კორპორაციული მართვის მენეჯმენტ რევოლუცია მოხდეს და ბევრმა კომპანიამ რაღაცები შეცვალა და კიდე მიდის აუცილებლად. კეთ, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავი BMG Drive-ის რუბრიკის სტუმარი. Volvo-ზე მინდა კითხვა, რა ასოციაცია აქვს Volvo-ს ბრენდთან? ძალიან ვისიამოვნე, ელეგანტური ალბათ ვიტყვი პირველ რიგში, Volvo ძალიან ელეგანტური მანქანა არის და ძალიან კარგად ვიარეთ ასე რომ კი ბატონო, მადლობა Volvo-ს. უსაფრთხოება ერთ-ერთი ძამშუა კონცეფცია, რომელიც Volvo წლებია მის დაარსებიდან მოყვება. მადლობა Volvo-ს მშვენიერი კომფორტული მგზავრობის, უსაფრთხო მგზავრობისთვის. ერთი ვაჭრობის მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. წარმატებები და დროებით. მადლობა დროებით.
გამარჯვებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით ივნისში საშუალო დღეში ქვეყანაში 1800 ტესტი ტარდებოდა და ივლისში 2 დღის განმავლობაში 2800 ტესტირება ჩატარდა. მთავრობა ფოთის ახალი ტერმინალის საკითხზე 342,200 ევროდ იურისტებს დაიქირავებს. უცხოეთში მცხოვრები ემიგრანტებისთვის მორიგი სუბსიდირებული რეისები დაიგეგმება. მთავრობის ადმინისტრაციაში გუშინ თქვეს, რომ მგზავრები საქართველოში ჩამოსვლის შემდგომ კარანტინის რეჟიმს გაევლიან. ბიზნესის წახალისების მიზნით საქართველოს ბანკის ფინანსური მხარდაჭერით მცხეთაში ღვინის მუზეუმი გაიხსნება. პროექტ შეფესე სამეფო მარანი ახორციელებს. ნიუ-იორკში საქართველოს საკონსულო მოქალაქეთა მიღებას 6 ივლისიდან ნაწილობრივ განაახლებს. სახელმწიფო შესყიდვის ვებგვერდიდან ირკვევა, რომ კორპორაცია ფოთის საზღვაო ნავსადგურმა 2020 წლის 11 თებერვალს წერილით მიმართა საქართველოს მთავრობას და საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ახალი ღრმაწლოვანი მრავალფუნქციური ნავსადგურის მშენებლობის პროექტით. ამ წინადადებაზე შესაბამისი პასუხის და პირობების მომზადებისათვის ქირობს მთავრობა უცხოელ იურისტებს. სამინისტროს მიერ შესყიდვების სააგენტოსთვის წარდგენილ განაცხადში ნათქვამია, რომ ქვეყანას ახალი პორტი ესაჭიროება, რადგან 2019 წელს საკონტეინერო გადაზიდვის მიმართულებით პიკური მაჩვენებელი დადგა და ზრდის ტემპის გაგრძელების შემთხვევაში უკვე 2021 წელს არ იქნება საკმარისი. ფოთის პორტის ოპერატორის APM ტერმინალსის განცხადებით, კომპანია ახალი ნავმისადგომის აშენებისათვის $200 მილიონი ინვესტიციას გეგმავს. მთავრობამ განახლებადი ენერგიების მხარდაჭერის ახალი მექანიზმი დაამტკიცა. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ განაცხადა, რომ ენერგეტიკულ ბირჟაზე, რომელიც დაფუძნებულია სექტორის მხარდასაჭერად, მცირე და საშუალო ჰესებს კონკრეტული მხარდაჭერის პაკეტი შეეთავაზებათ. გამოგვაქვს ახალი საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც კიდევ უფრო ღიას კონკურენტულს გახდის ამ ბაზარს, რომელიც feeding პრემიუმის პრინციპზე იქნება დაფუძნებული და უფრო კომერციულად მიმზიდველი იქნება ინვესტორებისთვის, იმისთვის, რომ მათი ინვესტიციები იყოს ეფექტური, სწრაფი, რაც ქვეყნისთვის უზრუნველყოფს ენერგო დამოუკიდებლობის მაღალ ხარისხს. ორშაბათიდან საქართველოს მთავრობა ემიგრანტების ჩამოყვანის პროგრამას აახლებს. ბილეთის ფასი 200 ევრომდე იქნება. ეს პრემიერ-მინისტრმა თქვა მთავრობის ხდომაზე. გიორგი გახარიას განცხადებით, საქართველო მადლობას უხდის ევროკავშირის იმ ობიექტური შეფასებისათვის, რომელიც მათი მხრიდან იყო გაკეთებული და აღნიშნავს, რომ ორშაბათისთვის უკვე უნდა იარსებოს განრიგმა თუ როგორ ჩამოვლენ ემიგრანტები და ბილეთის ფასი არ უნდა აღემატებოდეს 200 ევროს. პრემიერმა დაავალა შესაბამისად ეკონომიკის სამინისტროს, რომ ფრენები განახორციელოს არა ერთმა, არამედ რამდენიმე ავიაკომპანიამ და მორგებული უნდა იყოს ის ემიგრანტებზე. ბევრი ინფორმაცია შემოგვდის ჩვენი მოქალაქეების, ქართველი ემიგრანტების მდგომარეობაზე ევროპის სხვადასხვა ქალაქებში. ეს პროცესი დროში რო არ გაიჭიმოს და არ გადავადდეს დროში, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება აღვადგინოთ ის პროგრამა, რომლითაც ჩვენ ევროპის სხვადასხვა ქალაქებიდან გამოყავდა ჩვენი თანამემამულეები. ეკონომიკის სამინისტროს აქვს უკვე მიღებული დავალება, რომ სასწრაფოდ ორშაბათისთვის უნდა არსებობდეს კონკრეტული განრიგი ჩვენი მოქალაქეებისთვის მისაღებ ფასებად, მისაღებ ბილეთის მისაღებ ფასებით. და ეს არ უნდა იყოს 200 ევროზე მეტი. რამდენიმე ავიაკომპანიაზე სოციალური ფრენების განაწილების შესაძლებლობა ლოგიკურად და მარტივად ფინანსთა მინისტრმა შედარებით ხელმისაწვდომი ფასის ბაზრისთვის შეთავაზებით ახსნა. რატომ არ იყო ეს აქამდე შესაძლებელი? ეს უკვე მაჭავარიანს არ უთქვამს. მე გეტყვით, რომ ეს გადაწყვეტილება გამომდინარეობს იქიდან, რომ ფასები იყოს მაქსიმალურად ხელმისაწვდომი ჩვენი მოქალაქეების, რომლებიც ბრუნდებიან და ამ ეს თქო რთულ პერიოდში არ იყოს თქო ძალიან მაღალი ფასები და გაუადვილდეთ სამშობლოში დაბრუნება აქედან გამომდინარე.
ამ დრომდე ჩარტერების უმეტესობას ჯორჯიანი აირვეისი ასრულებდა, რომლის მიერ გაწეულ სამუშაოსაც ეკონომიკის მინისტრმა კოორდინაცია დაუწუნა. Საპასუხოდ ავიაკომპანიაში გუშინ დილითვე გაკეთდა განმარტება, ყველა ჩვენი რეისი შეთანხმებულია სამოქალაქო ავიაციის სააგენტოსთან, გაუგებრობას აქვს ადგილი, ასეთ იყო პასუხი ჯორჯიანი აირვეისის გენერალური დირექტორის და რომან ბუკერიესის ეკონომიკის მინისტრის განცხადებაზე, რომ ქართული ავიაკომპანია სამოქალაქო ავიაციის სააგენტოსთან შეუთანხმებლად გეგმავს რეისებს. გაუგებრობას აქვს ადგილი და არ მსურს ამაზე დამატებითი კომენტარის გაკეთება და თემის გაღრმავება. ქალბატონი ნათია ყოველთვის მხარში უდგას საქართველოს ავიაციას და მასზე კარგის მეტი არაფერი მეთქმის, ამბობს ბუკერია ჩვენთვის გაკეთებულ კომენტარში. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა კომენტარი გააკეთა აირზენას მხრიდან რეისების შეუთანხმებლად დაგეგმაზე და ავიაკომპანიას მოუწოდა, რომ შეწყვიტოს შეუთანხმებელი ქმედებები. მინისტრი ამბობს, რომ ეს არის არასწორი ქმედება. საერთაშორისო კონფერენცია გუშინ ისე შედგა, რომ ფრენები საჭირო არ იყო. სახელწოდებით ეს კონფერენცია ორგანიზაციული ტრანსფორმაცია და ეჯაილი ძალიან ბევრმა საინტერესო რესპონდენტმა თავი მოიყარა. ერთად, ოღონდ დისტანციურად. TBC-სა და Mastercard-ის მხარდაჭერილ ღონისძიებაზე, რომელიც Zoom-ის პლატფორმაზე ჩატარდა, ერთ-ერთი გამომსვლელი ეფი ვან დენ ბორნი იყო, რომელსაც ამ კუთხით ბევრწლიანი გამოცდილება აქვს და დამოუკიდებელი მრჩეველია TBC ბანკისა. ლევან თაღიაშვილმა სწორედ მასთან მოახერხა და ინტერვიუ ჩაწერა გარდა ამ კონფერენციაზე. მისი მოხსენების მოსმენისა, ეს კონფერენცია კი ორგანიზაციულ სტრუქტურაზე და COVID-19 პირობებში დისტანციური მუშაობის და ეჯაილის კომბინაციაზე იყო, რომელზეც საუბარსაც აუცილებლად გავაგრძელებთ ამ ინტერვიუს შემდეგ. ჩვენი სტუმარი უკვე ვახტანგ ბუცხრიკიძე, TBC-ის გენერალური დირექტორი იქნება. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში გკითხავთ, რატომ გადაწყვეტეთ კონფერენციაში მონაწილეობის მიღება, რა იყო თქვენი მიზანი? ფიქრობ, კონფერენციით TBC-ს სურდა ეჯაილის გარშემო საკუთარი გამოცდილება გაეზიარებინა. ეს გარკვეულ მოძრაობა ტრენდად ჩამოყალიბდა ბოლო პერიოდში, რომელმაც გამოხმაურება ძალიან ბევრ კომპანიაში ჰპოვა. ეჯაილი მოგზაურობას გავს, რომლის დროსაც სწავლობ ვითარდები მიზნებს აღწევ. TBC ბაზრის დიდი მოთამაშეა, რომელიც ცდილობს სხვა წევრებსაც გაუზიაროს გამოცდილება. კონფერენციაზე თქვენი გამოსვლის თემა იყო რა არის ეჯაილის სინამდვილეში. შეგიძლიათ ჩვენი მაყურებლებისთვის მოკლედ გვიპასუხოთ ამ კითხვაზე? მოკლედ თუ დავახასიათებთ ეჯაილი მუშაობის განსხვავებული სტილია. ესაა გზა კომპანიისთვის, რომ გახდეს უფრო მოქნილი, ჰქონდეს ცვლილებებთან ადაპტაციის უნარი. მსოფლიო იცვლება, ვცხოვრობთ ციფრულ სამყაროში, რაც ზრდის მომხმარებლის მოლოდინებს, მყისიერ მომსახურებას ითხოვს. კომპანიებიც განიცდიან ცვლილებებს. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი ვერ დააკმაყოფილებენ ახალ საჭიროებებს. ეჯაილით ამის გაკეთება შესაძლებელია. მისი დანერგვა თვითმიზანი არ უნდა იყოს. ეს უბრალოდ ინსტრუმენტია. თქვენი აზრით, როდის დგება მომენტი, როცა კომპანიამ უნდა დაიწყოს ეჯაილ ტრანსფორმაცია? როდის უნდა მიხვდეს მენეჯმენტი, რომ ცვლილებებია საჭირო? მარტივია, როცა შენს კლიენტებს უკვე ვეღარ აკმაყოფილებ, ვეღარ უწევ შესაბამის მომსახურებას. ბიუროკრატია დიდ ორგანიზაციებს ხელს უშლის, რომ პროექტი მალე შეცვალოს და განავითაროს. მომხმარებელი სულ უფრო დიდი ტემპით ითხოვს ახალ პროდუქტს, დამატებას, სიახლეს. ეჯაილის დროს ბევრი გუნდია შექმნილი. ყველას თავისი მიმართულება და მიზანი აქვს. უამრავი კომპანია კი ტრადიციულადაა მოწყობილი და სწრაფად ვერ რეაგირებს. რაც შეეხება ბანკებს, ისინი ტექ კომპანიები უნდა გახდნენ, რომლებსაც უბრალოდ საბანკო ლიცენზია ექნებათ. როგორ ფიქრობთ, ეჯაილი საუკეთესო გზაა თქვენს მიერ დასახული მიზნების მისაღწევად? გააჩნია რის მიღწევას ცდილობთ. თუ სხვადასხვა პლატფორმაზე სიახლის შეტანა დაჩქარებულ დროში გსურთ, ეჯაილი ამის ძალიან კარგი საშუალებაა. თუ ხარჯების შემცირება და ეფექტიანობის გაზრდაა მიზანი, ამისთვის სხვა გზებიც არსებობს. ეჯაილი ძალიან დიდ ენერგიას და ცვლილებებს მოითხოვს. საჭიროა სტრუქტურის, მართვის ფორმების, პროცესების და იდენტობის გადაწყობა. თქვენი აზრით, აქვთ თუ არა საკმარისი გამოცდილებაც და გამბედაობაც ქართულ კომპანიებს ამის განსახორციელებლად? ძალიან კარგი კითხვაა. ქართულ ბაზარს კარგად არ ვიცნობ, რომ სხვა კომპანიებზე ვისაუბრო, თუმცა პირადად ჩემი გამოცდილებით, რაც შემიძლია გითხრათ, TBC ბანკმა ამ ამოცანას თავი შესანიშნავად გაართვა. გუნდი კარგად მოემზადა, დიდი როლი ჰქონდა პროცესში ლიდერების ჩართულობას. სოლიდური სტარტისთვის სწორედ ეს იყო საჭირო. ბანკი ახლაც ბევრს სწავლობს, ვითარდება და წინ მიდის, რაც გადამწყვეტია. ჩემი ბოლო კითხვა კომპანიების სტრუქტურას, ორგანიზაციულ მოწყობას ეხება. როგორ გესახებათ ის მომავალში და რამდენად დიდი იქნება პანდემიის გავლენა პროცესებზე?
ძალიან უცნაურ პერიოდში გვიწევს ცხოვრება COVID-19-ის გამო. დისტანციურად მუშაობა ალბათ კიდევ დიდხანს იქნება საჭირო ჩვენს ცხოვრებაში. თუ უკვე agile კომპანია ხართ, გადაწყობა ძალიან გაგიმარტივდებათ. გუნდები უკვე ფორმირებულია. თითოეულ მათგანს აქვს საკუთარი ყოველდღიური რუტინა, იმპლემენტაციის გზები. იციან რას აკეთებენ და რატომ. ახალ სამყაროში agile აუცილებლად დამხმარე საშუალება იქნება. ფაქტია, რომ სოფლიოში ეს სტრუქტურა მუშაობს და ვითარდება. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. წარმატებებს გისურვებთ. Thank you very much. Bye-bye. მადლობა ლევანისგან და არა მხოლოდ ზოგადად ამ საერთაშორისო კონფერენციის მონაწილეობის თუ დასწრების შესაძლებლობისათვის, რომელსაც გუშინ TBC-ს თავაზობდა ნებისმიერ მსურველს. თუმცა agile-ზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი, როგორც დაგვერდით და საქმიანი დილას ეთერს უერთდება ვახტანგ ფუცხრიკიძე, TBC-ს გენერალური დირექტორი. მოგესალმებით ბატონო ვახტანგ, მადლობა ამისთვის რომ ხართ საქმიანი დილას სტუმარი. agile ეს თემა, რომელზეც საუბარიც დაახლოებით 1 წლის წინ დაიწყო ჩვენგან აქტიურად, მაგრამ თქვენი მუშაობა კიდევ რამდენიმე თვით ადრე დაიწყეთ. ლევანს ჰქონდა ასეთი კითხვა, რომ რას იღებს კომპანია agile-ით და რამდენიმე მახასიათებელი იყო ჩამოთვლილი ჩვენი რესპონდენტის მხრიდან, რომელიც გუშინ კონფერენციაზე ასევე ძალიან საინტერესო მოხსენებით წარდგა. თქვენი როგორც TBC-ს გენერალური დირექტორის მხრიდან მოვისმინო, რა მიიღო TBC-მ, რომ გამოვრიცხოთ ოღონდ COVID-ი, იმიტომ რომ COVID-ი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი იყო ამ ყველაფერში. რა მიიღო TBC-მ agile-ით? მე მგონი ინტერვიუმა ისეთი დეტალებში საკმაოდ კარგად დასაბუთებული ძალიან ცოტა მაგრამ ძალიან მეცადეთ რომ გუშინ თელდღიანი კონფერენცია რამდენიმე წუთში ჩატეული იყო. არის ძალიან საინტერესო პასუხები მოვისმინეთ ახლა. სერიოზულად რომ დავუბრუნდეთ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო მართლა ეს ტრანსფორმაცია, მაგრამ მე არ დავარქვით იმას, რომ ჩვენ დავამთავრეთ რაღაცა. უბრალოდ agile ეს მაინც ასე ვთქვათ უცხოური სიტყვა ჩვენთვის TBC-ში ეს არის უფრო მოქნილობა ცვლილებებისადმი სურვილი. და ეს არ შეიძლება თქვათ, რომ დავიწყეთ 2019 წელს და დავასრულეთ. ანუ ეს არის პროცესი, რომელიც გვაქვს დაწყებული რაღაც ეტაპზე, როგორც დეფინიცია უბრალოდ აუცილებლად გასაგრძელებელი არის. და ალბათ თავარი არის ის, რომ ამ ჩვენს მუშაობაში ვსწავლობ რაღაც შესაბამის უჩვენთ და თავარი არის, რომ მომავალშიც გავაგრძელოთ და აუცილებლად ეს ტრანსფორმაცია გრძელვადაში უნდა გაკეთდეს. რას მივახდეთ პასუხი რომ გაგცეთ? პირველი ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენი თანამშრომლების კმაყოფილება და ბედნიერება გავზარდეთ. მაგალითად არის მთავარი ის გუშინ პრეზენტაცია, როდესაც გავაკეთე მე პირადად იყო ის, რომ 80 ჩვენი თანამშრომლების ისინი, ვინც ამ agile-ში არიან ჩართული, ეს არის საერთაშორისო ხაზამბათა ინდექსი არის ესეთი, თანამშრომლების ბედნიერების ინდექსი და ეს გვაქვს ძალიან მაღალი. ეს არის 88%. ანუ ის რას ნიშნავს? თუ თანამშრომელი არის კმაყოფილი და ბედნიერი თავისი სამსახურით, ეს ნიშნავს შესაბამისად ის მაღალ კმაყოფილი თანამშრომელი და ბედნიერი თანამშრომელი შესაბამისად ძალიან კარგ სამუშაოს გააკეთებს და შესაბამისად მომხმარებელი ერχოლება კმაყოფილებას. საიდან მოდის ეს კმაყოფილება და ბედნიერება? ეს მოდის იქიდან, რომ ამ agile-ამ ტრანსფორმაციამ მოგცა საშუალება, რომ მეტი დელეგირება გაგვეკეთებინა. ანუ გვაქვს დღეს დაახლოებით 90 პატარა გუნდები, რომლებიც დამოუკიდებლად მათ იციან რა არის მათი მიზანი და თავიდან ბოლომდე ან მიზნის მისაღებად თვითონ იყენებენ ნებისმიერ გადაწყვეტილებას. შესაბამისად, მათი კმაყოფილება ბედნიერება ისევ რომ თავის დირექტორები თვითონ არიან, ანუ ვახوارადი მათი დირექტორი და შესაბამისად იმ პერიოდის განმავლობაში თვითონ მათ აქვს დამოუკიდებლობა. რაც ისეთ მსხვილ და სისტემურ სტრუქტურას, როგორც ამ შემთხვევაში TBC არის, აძლევს მოქნილობას, რაზეც იყო პრინციპში საუბარი, რომ ამოსავალი წერტილი ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა კომპანიის მხრიდან ერთ-ერთი მთავარი სწორედ ეს არის და მეორე საკითხი, რაც ძალიან საინტერესო იყო, ასევე რომ თუ ვინმეს ხარჯების დაზოგვა უნდა, ეს სხვა გზებით უნდა მიიღწეს და ეს არ არის გამოსავალი ამ შემთხვევაში agile-ის მომხმარებლებისათვის. მაგრამ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ამ ინტერვიუში აგერთავით ამაში არ დავეთანხმები ერთის, იმიტომ რომ გონია გრძელვადაში და საშუალოებაში აქაც ეფექტი არის, იმიტომ რომ კმაყოფილი თანამშრომლები სწორად აწყობილი ორგანიზაციული სტრუქტურა გრძელვადაში აუცილებლად ეფექტურობას ზრდის და ჩვენ მაგალითად შეიძლება ითქვას, რომ ეს ეფექტურობას დაახლოებით შარშაროდ დავიწყეთ ეს 12 თვის განმავლობაში იმ ნაწილში, სადაც გავაკეთეთ დაახლოებით 17%-ით გავზარდეთ. ეფექტურობა გაიზარდა, მაგრამ არ გულისხმობთ ამაში ხარჯების დაზოგვის ეფექტურობას. ეს ვიგულისხმობ, იმიტომ რომ ხარჯების დაზოგვა შეიძლება სხვა მხრივ იყოსო, ამ საკითხზე არ ეთანხმებით, ბატონო ვახტანგ. ირიბად გაიზარდა, იმიტომ რომ თუ თანამშრომლები, თქვა 1000 თანამშრომელი აკეთებდა რაღაც
5000 რაღაც კონკრეტულ საქმიანობას, 1000 თანამშრომელი დღეს თუ არის ბედნიერი, მათი არის დელეგირებული და მათ ამ დელეგირების შესაძლებლად შეუძლიათ მეტი უფრო საინტერესო სამუშაო გააკეთონ, 5000 მაგრამ დროს აკეთებს 6000 ცალ რაღაც იუნიტ სამუშაოს. შესაბამისად, ბანკის რა თქმა უნდა ორგანიზაციის გაცილებით უფრო ეფექტური არის, ანუ გაცილებით უფრო მეტის მოცემა შეუძლიათ ამ ადამიანებს თანამშრომლებს. მუშაობის განსხვავებული სტილი ჩვენ სტრუქტურულად აღწერეთ, როგორ აისახება მომხმარებელს, მაგრამ პირდაპირ და უშუალოდ მომხმარებლისათვის რამდენად ცვლის ამ შემთხვევაში კომპანიის დამოკიდებულებას ან კომპანიის თანამშრომლების დამოკიდებულებას, რაც საბოლოო ჯამში თავისთავად აისახება და ეს იყო თავარი იდეა, მაგრამ როდის და რა ეტაპზე გრძნობს მომხმარებელი ამ ყველაფრის ეფექტს? დაახლოებით ჩვენ ბოლო 18 თვის განმავლობაში შევძელით ის, რომ გაცილებით უფრო დაგვეჩქარებინა ახალი პროდუქტების გამოტანა ბაზარზე, ან არსებული პროდუქტების ცვლილებების შედეგად, მოდერნიზაცია პროდუქტების გამოგვეტანა ბაზარზე. ანუ ეს ნიშნავს, რომ უფრო მეტად მორგებული ვიყოთ მომხმარებლებზე. შესაბამისად, მე რაც აღნიშნეთ, პატარა გუნდები პასუხისმგებლები არიან კონკრეტულ პროდუქტის შესაბამისად, ისინი ცდილობენ გაიგონ რა არის რეალურად, არა თვითონ მოიფიქრონ რა არის, არამედ ამ კვლევების საფუძველზე გაესაუბრონ მომხმარებლებს, გაიგონ რა არის მოთხოვნა და რეალურად დაჭირდებათ მომხმარებლებს და უფრო სწრაფად მიაწოდონ მომხმარებლებს პროდუქტებს. შესაბამისად, ჩვენ ამას ვზომოთ, ამის გარკვეული ფასობის საშუალებები არსებობს და ბოლო 18 თვის განმავლობაში გუშინ ამაზეც ჰქონდა კონფერენციაზე საუბარი, დაახლოებით 2-ჯერ გავზარდეთ. და კიდევ ერთი ალბათ მნიშვნელოვანი ფაქტორია, რაც მინდა ხაზი გაუსვა, ბოლო 5-7 წლის განმავლობაში საკმაოდ დიდი კონკურენცია გვაქვს საბრუნკო სექტორს ახალი ტალანტების მოსაზრებით. და ეს ძირითადი კონკურენცია არის პატარა სტარტაპების მიერ, პატარა და საკმაოდ ტექნოლოგიური კომპანიების მიერ, რომელსაც თავისუფალი მუშაობის რეჟიმი აქვს, დაკვეთებს იღებენ არა მარტო საქართველოსთან, არამედ ევროპიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან და შესაბამისად საკმაოდ გვიჭრის კონკურენცია მათთან ახალი ტალანტების ბანკში მოყვანის. აი ამ ტრანსფორმაციამ, agile-ის ტრანსფორმაციამ მოგცა საშუალება, რომ ახალი ტალანტები მოვიყვანოთ ბანკში, რომ მათთვის ეს სტრუქტურა ახალი თაობისათვის გაცილებით უფრო მისაღებია, ვიდრე კონსერვატიული ბანკის სტრუქტურა და დაახლოებით გუშინ ამაზეც ჰქონდა კონფერენციაზე საუბარი, დაახლოებით 200-მდე ახალი ტალანტის მოყვანა შევძელით იგვისით. მე თავიდან გამოვირიცხე კოვიდის ეფექტი, მიუხედავად იმისა, რომ ამაზე არაერთხელ მოახერხეთ საუბარი, მათ შორის საქმიანი დილას მაყურებლებისათვის ინფორმაციის გაზიარებაც. ეხა კოვიდის გავლენით გამოწვეული, თქვათ, ის გამოწვევები, რაც დაუდგა TPC-ის agile-ის ფორმატში, მინდა რომ კიდევ ერთხელ რეზიუმირების ნაწილში პლუსები და მინუსები გაგვიზიაროთ იმ ბანკის ხელმძღვანელმა, რომელიც პირველი იყო საქართველოში, ვინც ამ ფორმით გადაწყვიტა, რომ მენეჯმენტი განახორციელებინა და მეორე მხრივ აჩვენა შედეგები, რომელზეც საკმაოდ მაღალი შეფასებები არის საერთაშორისო ორგანიზაციებიდან. პრინციპში, რა თქმა უნდა, დაემთხვა, მაგრამ ჩვენ ძალიან დაგვეხმარდა ეს ტრანსფორმაცია იმის დარწმუნებული ვარ, არ ემზადებოდით კოვიდისთვის. ანუ ძალიან დაგვეხმარა და ერთი მაგალითს მოყვანა შემიძლია, რომ პატარა ჯგუფში, როდესაც ვიხილავდით, როდესაც ვიწყებდით ამ agile ტრანსფორმაციას, დაახლოებით 400-დან 500-მდე თანამშრომელი უნდა გადაგვეყვანა ამ ახალ მიმართულებაში. რა თქმა უნდა, ეს საკმაოდ რთული იყო, ეს ადამიანები თავისი ოპორტუნიტეტიდან უნდა გამოგვეყვანა, სიახლეს ვეუბნოდით, ჩანდა საინტერესოდ, მაგრამ საკმაოდ რთული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ არ იცი რა იქნება, იმიტომ რომ სულ სიახლე იყო და თავიდან უნდა დაწყებული იყო ყველაფერი. აქედან გამომდინარე, გვინდოდა განსხვავებით სხვა სტრუქტურებისაგან განსხვავებული რაღაც სიახლე შეგვეთავაზებინა და გაჩნდა პატარა ჯგუფში ესეთი იდეა, რომ მოდით მივცეთ საშუალება ორ კვირაში ერთი დღე ამ agile-ზე გადავა იმუშაო სახლიდან. ამაზე ახლა სადაც გვეჩვენება, მაგრამ მაშინ როგორც ეს რევოლუციური იდეა მოგვეჩვენა, გადაწყვეტილება მივიღეთ და მახსოვს მთელი ეს 400-500 ადამიანი თანამშრომელი შევკრიბეთ რუმსის სასტუმროში და agile-ზე ქონდა საუბარი და ჩემი ერთ-ერთი ძირითადი მესიჯი იყო, რომ აი თქვენ განსხვავებით იმ სხვა TPC-ის თანამშრომლებისაგან გეკნებათ საშუალება ორ კვირაში ერთი პარასკევი იმუშაოთ სახლებიდან თქვა პატარ-პატარა გუნდები. ეს თანამშრომლები ძალიან კარგად მიიღეს, მაგრამ მაშინ ჩადა ეს რევოლუციურად, მაგრამ ძალიან კარგად გამოგვადგა აი ამ გამოწვევებისთვის, იმიტომ რომ ჩვენი სისტემები უკვე აღმოჩნდა იმისათვის, რომ IT სისტემები, ჩვენი დაცვის სისტემები იმისათვის, რომ ბოლო ამ პერიოდის
წლის განმავლობაში სისტემები იქნა გაწყობილი იმისათვის, რომ თანამშრომლების ნაწილი უკვე ორი კვირაში ერთხელ მუშაობდა სახლიდან. დღეს უკვე ფაქტიურად თანამშრომლების 95% მუშაობს სახლიდან. მნიშვნელოვანია ისიც, რომ სისტემებთან ერთად ჩვენ გვყავს თქვათ ტრენერები, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობენ და დღეს ფაქტიურად ბოლო 2 თვეა ამ წესებს, რომლებსაც ვიყენებდით აქამდე agile სტრუქტურაში, ვცდილობთ გადმოვიტანოთ სხვა მიმართულებებში, რაც ძალიან ასეთ გამოყენებადია თლიანად წესებში. და ბოლოს გუშინდელი კონფერენციიდან თქვენთვის რა იყო ახალი ამ სისტემებზე და რა შეიძლება იყოს თქვენი თანამშრომლებისათვის შესაძლოა რევოლუციური, ეხლა როცა ვამბობთ რომ მაშინ რევოლუციური იყო, ეს მაშინ იყო რამდენიმე თვის წინ რეალურად და არ იყო რაღაცა ბევრი წლის წინანდელი პერიოდიდან. აი ამ ყოველდღიურ რეჟიმში განსხვავებულ სამუშაო რეალობაში, როცა ამდენი იდეა ჩნდება, რასაც TBC უკვე მომხმარებელს თავაზობს სხვა პლატფორმებით, მომსახურებით თუ სერვისებით. რა იყო გუშინდელი დღიდან თქვენთვის გამორჩეული და საინტერესო? სიმართლე გითხრათ, ჩემო ლოდის ნამდვილად გადააჭარბა, ანუ გუშინდელ კონფერენციაზე მონაწილეთა რაოდენობა იყო 1000-ზე მეტი. მე სიმართლე გითხრათ, არ მოვალოდით ამდენი მონაწილე გვეყოლებოდა. მონაწილეები ყავდა სხვადასხვა ინდუსტრიებიდან, ძალიან ბევრი სხვადასხვა ქართული ბანკებიდან იყვნენ, მაგრამ სხვადასხვა ინდუსტრიებიდან იყო ძალიან ბევრი მონაწილე. თუმცა კონფერენციის შინაარსი გამოგვივიდა ძალიან საინტერესო, არა მარტო TBC-თან, არამედ გლობალური ორი დიდი ბანკის, Unicredit-ის და ING-ის გამოცდილების გაზიარება მოხდა ამ კონფერენციაზე და ბოლოს შეჯამება გავაკეთეთ ქართული კომპანიების ჩართვა ჰქონდა TGT Motors-თან და Novas-თან, რომლებიც არიან თავი ინდუსტრიებში ლიდერი კომპანიები საქართველოში და ვფიქრობ, რომ თვითონ შინაარსობრივად ძალიან საინტერესო კონფერენცია იყო. აი როგორც გითხარით, მონაწილეების ძალიან დიდი რაოდენობა დაფიქსირდა და ალბათ ესეთ ამ კორონავირუსის გამოწვევა ალბათ შეუძლებელი იყო ჩვენ ახლა 1000-ზე მეტი ადამიანი შეგვიძლია ფიზიკურად პრეზენტაციებია და ალბათ ამის ორგანიზება ასეულობით 1000 ლარი დამიჯდებოდა და ამ სივრცულმა კონფერენციამ მოგვცა ამის საშუალება და მე ვფიქრობ ბოლოს ვიღებდით უკვე თქვათ მადლობებს და ფაქტიურად უნდა ითქვას რომ საკმაოდ მაყოფილებს დარჩენ მონაწილეები ამ კონფერენციაზე და მათ შორის გიპასუხოთ კითხვაზე თავარი ხარ ჩვენ როდესაც პირადად მე და მონაწილეები თავარი იყო რომ რადგან ბევრი კომპანია მცირე და პატარა კომპანია იღებდა მონაწილეობას ვცდილობდით გაგვეძიარებინა ჩვენი გამოცდილება და პირადად ჩემი გამოსვლის თავარი იყო რომ არ მეთქვა რომ რა მაგრები ვართ რა მაგარი რაღაცები გავაკეთეთ არამედ მესაუბრების შეცდომებზე რაც ჩვენ დაუჭვით და მეთქვა გამეზიარებინა ჩვენი გამოცდილება რომ მათ იგივე შეცდომები არ დაუშვათ ჩვენზე უკეთესად გააკეთოთ პატრონს გადაწყვეტავენ ამ ტრანსფორმაციას ხო, მონაწილეებისთვისაც, დამსწრეებისთვისაც იყო კიდევ ერთი პლუსი, რომ მათ არ ჭირდებოდა მთელი დღე გადასულიყვნენ სადმე და ესეც იყო ძალიან კარგი შესაძლებლობა. მადლობა კონფერენციისათვის, სტუმრობისათვის, საინტერესო ამბების გაზიარებისათვის. ვახტანგ ბუცხრიკიძე, TBC-ის გენერალური დირექტორი იყო, საქმიანი დილა სტუმარი, წარმატებები TBC-ის და ბატონ ვახტანგს პირადად. აწყვაში ყველაფერი გადააბულბულა მეთქი ვერ გეტყვით, მაგრამ ამასობაში ლევან თაღიაშვილმა ამ კონფერენციის პარალელურად გადაწყვიტა, რომ მომავალს გადაწყვეტდა და ვიზუალ კაპიტალისტის სტადიაზე დაყრდნობით ეცადა, რომ 2055 წლამდე ის ტაიმლაინი გაეცნო ჩვენთვის, რომელიც ტექნოლოგიურ გამოგონებებს უკავშირდება. რომელ წელს დაახლოებით რა მიღწევას უნდა ველოდოთ და რა გეგმები აქვთ მეცნიერებს? ამას ლევანი გვიტყვის, რომელიც საქმიანი დილას ეთერს უერთდება. ლევან, მოგესალმებით და გისმენთ. დილა მშვიდობის, ანა კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. COVID-მა ბუნებრივია ჩვენი განვითარების ტაიმლაინი სრულად ამოაყირავა. ზოგი მიმართულებით უკან დავეხიეთ, ზოგჯერ პირიქით უფრო წინ წავედით. ტექნოლოგიების თვალსაზრისით რთულია პროგნოზი რამდენიმე დაკარგულმა თვემ ჯამში გვარგო თუ გვანანა, თუმცა მაინც საინტერესო იქნება ვნახოთ თუ რა გველის მომავალში. ვიზუალ კაპიტალისტმა კორონამდე საკმაოდ ვრცელი ვიზუალითა და შინაარსის დახუნძურული სტატია გამოაქვეყნა, სადაც კონკრეტული თარიღებითაა გაწერილი, რომელ წელს რომელ ინოვაციურ პროდუქტს უნდა ველოდოთ. ბუნებრივია დიდი ალბათობით ეს თარიღები რეალობას არ დაემთხვევა, თუმცა წარმოდგენას მაინც შეგვიქმნის სად ვართ ახლა და რას უნდა ველოდოთ, თუნდაც 2055 წელს, რათა თავიდან ავერიდოთ მოიგი კოდაკის, ბლოკბასტერისა თუ სხვა გაკოტრებული კომპანიების მაგალითები. 2024 წელს წესით და რიგით მეცნიერებმა უნდა შექმნან მცირე ზომის მართვადი ბიოლოგიურად შეთავსებადი მიკრორობოტები, რომლებიც თქვენს დაზიანებებს განკურნავენ უკვე ორგანიზმის შიგნიდან და ფაქტობრივად გამორიცხავენ მცირე ოპერაციების ჩატარების აუცილებლობას. 2026 წელს შეიძლება ზაფხულში მხოლოდ თქვენი ტანისამოსითაც გაგრილდეთ. Smart ტანსაცმელი ამ პერიოდში აიდგამს ფეხს, როგორც ვიზუალ კაპიტალისტი წერს. წესით ნანოტექნოლოგიებმა ამ დროისთვის საკმარისად განვითარებული ასე ვთქვათ საფუძველი უნდა პოვოს, რათა ტემპერატურა, მატერიალური
რეალური ფორმა თუ სხვა მაჩვენებლები დაარეგულირებს ტანსაცმელმა. ვულკანის გადამუშავება, რაც არ უნდა უცნაურად ჟღერდეს 2028 წელს, შეიძლება მისგან სხვადასხვა მეტალები და მინერალები გადამამუშავოს და ის ეკონომიკურად სარგებლის მომტანი გახდეს. არ დაგოიწყდეს, რომ 1160 ცელსიუს გრადუსთან გვაქვს საქმე და მედია 8 წელი ამის მისაღწევად საკმარისი იქნება. ბატარეები, რომელიც ნახშირო ჟანგით იკვებება და ელექტროენერგიას გამოიმუშავებს. 2029 წელს თუ ამიზანს მივახციეთ, შეიძლება დაბინძურების პრობლემა ერთხელ და სამუდამოდ მოიხსნას დედამიწას და თან ეს ყველაფერი ჩვენ სასარგებლოდ გამოვიყენოთ. 2022 წელს ტვინის ნეირონები წესით უფრო კარგად უნდა იყოს გამოკლებული და შესწავლილი, რაც იმის საშუალებას მოგცემს, რომ ოპტოგენეტიკის მეშვეობით განკურნოთ ისეთი დაავადებები, როგორიცაა ალცჰაიმერი, პარკინსონი, შიზოფრენია, აუტიზმი და ასე შემდეგ. 2034 წლისთვის მეცნიერები ისეთ ინტერნეტს გვპირდებიან, რომლის დაჰაკვაც შეუძლებელი იქნება, ეგრეთ წოდებული QKD სატელიტების დახმარებით შესაძლებელი იქნება მსგავსი ქსელის შექმნა. 2036 წელი შესაძლოა ის პერიოდი გახდეს, როდესაც 2000-იან წლებში გადაღებული ფილმები თვითმართველი და მფრენავი ავტომობილების შესახებ მთელს დედამიწაზე რეალობა გახდეს. ახალი თაობის ხელოვნური ინტელექტი ამ პერიოდში წესით იმდენად შემოვა ჩვენს ყოველდღიურობაში, რომ მის გარეშე ცხოვრება უკვე წარმოუდგენელი გახდება. ამდენად საჭირო არ ამგონია, თუმცა 3D პრინტერს ყველა ოჯახში 2027 წელს უნდა ველოდოთ. ალბათ გვახსოვს 2000-იანი წლები, როდესაც ოჯახში ერთი კომპიუტერიც კი იშვიათობა იყო, დღეს კი ყველას პერსონალური smartphone აქვს და დიდი ალბათობით 3D პრინტერსაც ეს მოელის. ჩემსავით ალბათ ბევრს უოცნებია ჯარვისზე და სრულად ხელოვნურ ინტელექტსა და სენსორებზე დაფუძნებულ კომპიუტერზე. დღეს ამ ტექნოლოგიის სერიოზული დახვეწა მიდის. Microsoft-ის ერთ-ერთი პროტოტიპი საქართველოშიც იყო ხელმისაწვდომი, მას ეს სიუჟეტიც ნახავთ ჩვენმა მაყურებელმა, თუმცა სრულყოფილთან ახლოს ეს ტექნოლოგია მხოლოდ 2028 წელს იქნებაო, ყოველ შემთხვევაში ასე ვარაუდობს ვიზუალ კაპიტალისტი. ჰოლოგრამული ცხოველები 2041 წელს მათი მაყურებლებისთვის შესანიშნავი საშუალება იქნება. ისეთი ცხოველები მოაშინაუროთ, როგორიცაა სპილო, ვეფხვი, ლომი. მართალია ჰოლოგრამის სახით გეყოლება, თუმცა გამოხატავს ემოციებს და ექნება რეაგირება გარემო პირობებზე. და ბოლოს საინტერესოა მზის პანელები, რომლებიც კოსმოსში შეძლებენ მზის ასე ვთქვათ, ენერგიიდან ელექტროენერგიის გამომუშავებას და დედამიწის მომარაგებას, რაც მათ ეფექტურობას ძალიან გაზრდის. სტატიაში კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო დეტალი იყო განხილული, ოზონის შრის აღდგენა, გენეტიკის ცვლილება და კიდევ უამრავი სიახლე, რაც ჩვენს ცხოვრებას სამუდამოდ შეცვლის. ფაქტია, ყველაზე დიდი მიღწევები მედიცინასა და ენერგეტიკაში იგეგმება, ასე რომ თუ რომელიმე იდეა მოგეწონოთ, მაგრამ დიდი ხანი მოწდა არ გინდათ, შეგიძლიათ თავად მიიღოთ მის შექმნაში მონაწილეობა და დააჩქაროთ პროცესები. მადლობა ლევან მიმოხილვისათვის, ძალიან საინტერესო ამბების გაზიარებისათვის. წინ ახლა სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ სტუმრებთან ერთად საუბარს. ნედლი ძვირდება ამ პერიოდში, როდესაც რძის რაოდენობა იმატებს, ტრადიციულად მისი ფასი იკლებს, თუმცა წელს განსხვავებული მდგომარეობა. ეს კი პანდემიით ბაზარზე გამოწვეულ კრიზისს შეიძლება დაუკავშიროთ. კრიზისთან ერთად უცვლელი პრობლემაა მისი ნამდვილობა. იმისთვის, რომ მაღაზიაში დახლთან მისულმა ამა თუ იმ პროდუქტის შესახებ არა მხოლოდ ფასი, არამედ მისი რეალური შემცველობაც მარტივად აღიქვათ, რძესთან დაკავშირებით ქართული რძის ნიშანი დაგეხმარებათ. ქართული რძის ნიშანი არის განმასხვავებელი ნიშანი, რომელიც მხოლოდ ნედლი რძით დამზადებულ პროდუქციზე მიეთითება. ასეთი ხარისხის ნიშანი საქართველოში ბევრი არ არის, მაგრამ ერთ-ერთი სტუდიაში შემოგვიერთდა, რომელიც მატარებელიც გახლავთ, მილკენი, სიახლეებთან ერთად თავად ამ ნიშნის მნიშვნელობაზე და დანიშნულებაზეც უნდა ვისაუბროთ. გიორგი გიგოლაშვილი, საქართველოს ბიზნეს ინსტიტუტის პრეზიდენტი და ივერი გაბარაული, მილკენის დამფუძნებელი დირექტორი შემოგვიერთდნენ სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა ამის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონ გიორგი, ჯერმდე რომ თქვენგან დავიწყოთ საუბარი. თქვენ ამ ხარისხის ნიშანზე მინდა რომ მოგყვეთ, რას წარმოადგენს, როგორ ხდება შემოწმება პროდუქტისა, სად ხდება, ნამდვილობა როგორ დასტურდება, მე ეს განმასხვავებელი ნიშანი მომხმარებელმა როგორ უნდა ამოიცნოს და რამდენი პროდუქტი გვაქვს, რომელიც ამ ნიშანს ატარებს. მოგესალმებით და დიდი მადლობა, რომ აქტუალურ თემებს აშუქებთ ყოველთვის და ამ შემთხვევაში ეს ეხება ქართული რძის პროდუქტებს, რომელიც ჩვენთვის უცხო არ არის, მხოლოდ საკპატენტში ათეულობით პროდუქტია რეგისტრირებული და აქედან დიდი ნაწილი რძის პროდუქტებს უკავია. ეხლა ჩვენთვის ეს ტრადიციული პროდუქტია და მოხმარებით ერთ სულზე დაახლოებით 20 კილოგრამი ყველი მოიხმარება საქართველოში. ეს ქართული რძის ნიშანი, ამის იდეა წამოვიდა იქიდან, რომ მე თვითონ ვარ მომხმარებელი, ჩემი მეგობრები და კოლეგები, ვინც იყვნენ ამ პროექტის შემუშავებაში ჩართული, ჩვენთვისვე გავაკეთეთ, რომ შევალ მაღაზიაში დაღლილი ადამიანის სხვა საკითხებზე რომ ვარ გადართული, აღარ უნდა ვიფიქროთ. წვრილი შრიფტით და შეიძლება ვეღარც მივაგნო იმ ეტიკეტს, უბრალოდ მე მსურს შევიძინო სურსათი და ეს არ უნდა იყოს, ვაიმე როგორ გავაკეთო არჩევანის.
სწორედ მე თქვენ იმ ადამიანებს, რომლებიც მიდიან და არ არიან ახლა რძის სექტორის პროფესიონალები, გავუადვილოთ იყიდოს მართლა ყველი და მე რძის სხვა პროდუქტები. ქართული რძის ნიშანი თუ არის დატანილი ეტიკეტზე, ეს იმას ნიშნავს, რომ გაკონტროლებულია თქვენ კითხვებს უპასუხებ, როგორ კონტროლდება და გარანტია არის იმისი, რომ ეს ყველი იქნება თუ სხვა პროდუქტები დამზადებულია ჯერ ერთი საქართველოში მიღებული რძისგან და ის არ შეიცავს მცენარეულ ცხიმს. რა ესაქმება ყველში მცენარეულ ცხიმს და ფხვნილს. ეს ჩვენი ტრადიციითაც არ არის მიღებული და ამავე დროს საქართველოს კანონმდებლობაც კრძალავს, თუ კი რძის ფხვნილით არის დამზადებული და მით უმეტეს ახლა რაღაც მცენარეულ ცხიმს შეიცავს, ასეთ პროდუქტს არ შეიძლება ყველი ეწოდებოდეს, მაგრამ ზოგიერთმა შეიძლება ისარგებლოს იმით, რომ ყველის მსგავსი თავი ახლა გარეგნულად ეს არ ემჩნევა და უბრალოდ ყველი დაარქვას იმ პროდუქტს და მოატყუოს მერე ის მომხმარებლის სწორედ მომხმარებლისთვის შეიქმნა ქართული რძის ნიშანი. დიახ, ამ ნიშნის თქვათ არსებობა უკვე მეტყოლებს იმაზე, რომ არის კონკრეტული თქვათ პროცედურები გავლილი, შემოწმება ჩატარებულია და არ არის საჭირო დეტალური თქვათ მე კითხვა სხვა დანარჩენი შემცველობისა. სად მოწმდება, ვინ ანიჭებს ამ ხარისხის ნიშანს და რაზე დაფუძნებით? ხარისხის ქართული რძის ნიშანი დავარქვათ, ხარისხი ცოტა სხვა თემაა, შეიძლება ზოგი მეტად მარილიანი იყოს, ნაკლებად მარილიანი, ეს გემოვნურ თვისებებს ჩვენ ვერ ვარეგულირებთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ხარისხის უპირველესი ამოსავალი წერტილი არის ის, რომ ყველი მართლა ყველი უნდა იყოს, ანუ აქაური რძით გაკეთებული. ვინ ანიჭებს? საქართველოს ბიზნეს ინსტიტუტი, ეს არის არაკომერციული ორგანიზაცია და ამ ნიშანს უწევს ადმინისტრირებას. ეს ნიშანი წმინდა გამოსახულების თვალსაზრისით ჩვენ დავარეგისტრირეთ საკ-პატენტში 10 წლის ვადით, მერე გაგრძელების უფლები და მხოლოდ ბიზნეს ინსტიტუტს აქვს მისი გაცემის უფლება. გავცემთ როგორ? არა მხოლოდ აქაური რძით გაკეთებული უნდა იყოს პროდუქტი, არამედ ჯერ ერთი ლეგალურად უნდა საქმიანობდეს. სად მოწმდება? თვითონ ყველის ანალიზები და სხვა პროდუქტების არის სოფლის მეურნეობის სახელმწიფო ლაბორატორია, არავინ არ იცის, არც მწარმოებელმა და სხვა შორის არც ჩვენმა მენეჯერებმა, როდის რომელ პროდუქტს და რომელ სავაჭრო ობიექტში შევარჩევთ, შემთხვევით ხდება ეს ყველაფერი, ოღონდ პერიოდულობა ვიცით, რა თქმა უნდა, საკმაოდ ხშირად ტარდება და მიდის ამ ლაბორატორიაში, სადაც შეიძლება იმის გაგება, შეიცავს თუ არა მცენარეულ ცხიმს. რა თქმა უნდა, როგორც ველოდით და არსი რაც იყო, აქამდე არ ამოსულა, ათეულობით არის 60-მდე თუ არ ვცდები, მე დავაზუსტებ, ზოგი პროცესშია. 60-მდე იყო ჩატარებული ასეთი შემთხვევითი შერჩევით. ლაბორატორიული ანალიზი ყველაზე არის დადებითი. სულ რამდენი პროდუქტია ასეთი? 16 მწარმოებელია ჩართული ამაში და დაახლოებით 50 პროდუქცია გაცემული. ერთ მწარმოებელს რამოდენიმე პროდუქცია, იმეროლზე, სულგუნზე და შემდეგ შეიძლება იყოს. ერთ-ერთი ამ ხარისხის ნიშნის მფლობელი არის მილკენი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენთვის ბიზნესისთვის რა მნიშვნელობა აქვს ამ ხარისხის ნიშანს და მე მინდა რომ სიახლეებზეც გადავიდე, რომელიც ერბოს წარმოებას გულისხმობს, მაგრამ მინდა რომ ჯერ ეს ნაწილი მითხრათ, რატომ გადაწყვიტეთ, რომ ეს პროცედურები გაგევლოთ და მომხმარებლის მხრიდან რა უკავშირი მიიღეთ? მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. ჩვენი საწარმო 2012 წელს დაარსდა, დაარსების დღიდან უამრავი პრობლემა იყო საწარმოში. ანუ ჰიგიენური თვალსაზრისით, სხვადასხვა არასათანადო შენობა, არასტანდარტები. 2014 წელს ჩვენ მივიღეთ HACCP სტანდარტი, დავნერგეთ უпроსტურად, რომელიც შეიცავს კრიტიკული საკონტროლო წერტილებისა და საფრთხის ანალიზის კონტროლს. ანუ მომხმარებლამდე, წარმოებიდან მომხმარებლამდე რომ მივიდეს პროდუქცია, სრულიად უვნებელი. ნელა მოხდა მისი გაფართოება და გავაგრძელეთ სხვადასხვა პროდუქტების წარმოება. ნედლი რძით პროდუქტების წარმოება შესაბამისად მეტ ხარჯებს მოითხოვს, იქიდან გამომდინარე რომ ხდება სხვადასხვა სოფლები ნაძვის მოწოდება, ყოველთვის ხდება მათი ანალიზი, ჩვენთან ეს პროდუქტი არც ისე ხელმისაწვდომია, იმიტომ რომ არ არის უხვად ამაზე ვისაუბრეთ მაგის გამო. და შესაბამისად თვითღირებულად მეტი ჯდება, მაგრამ თავიდანვე ნიშა ქონდა აღებული ჩვენ რომ ნატურალურ რძეზე უნდა გვემუშავა და ნედლ რძეზე უნდა გვემუშავა და ვაგრძელებთ ამ ტრადიციას. პირველებმა ჩვენ მივიღეთ ბატონო გიორგი დამეთანხმება ქართული რძის ნიშანი და ეს ჩვენთვის არის სასარგებლო იმით, რომ მომხმარებელი უკვე გათვითცნობიერდება იმაში, რომ ნამდვილად ნედლი ნატურალურ რძისგან მზადდება ეს პროდუქცია და იქ არავითარი მცენარეული ცხიმი, ფხვნილი და ასე შემდეგ სხვა ნივთიერებები არ არის შერეული. რამდენი ხანია რაც ამ ნიშნით ხართ უკვე ბაზარზე წარმოდგენილები? 2019 წლის მარტში მივიღეთ, პირველებმა ჩვენ მივიღეთ.
და მას შემდეგ პროდუქტებზე თითქმის ყველა პროდუქცია მივიღეთ ხარისხის ნიშანი, ანუ ქართული ძის ნიშანი. მინდა რომ ახალ პროდუქციაც მოგყვეთ, ზოგადად თქვენს ჩამოთვლაში დღეს რამდენი პროდუქტი ხდება და Airbus წარმოება რა თქვათ, რასთან იყო დაკავშირებული, რა შეთავაზება არის ეს მომხმარებლისთვის? ჩვენ დაახლოებით 20 სახეობამდე ძის პროდუქტს ვაწარმოებთ, ნედლი ძის პროდუქტს. აქვეა ამ შემთხვევაში განსხვავებული თქვა ტიპის ყველი მზე და ასე შემდეგ. დიახ, ძირითადად სულგუნი და სხვადასხვა სახეობის ყველები, ასევე ვაწარმოებთ კარაქს, ასევე ვაწარმოებთ ნადუხს, არაჟანს, ასე შემდეგ, ნაღებს უფრო სწორად. იქიდან გამომდინარე, რომ ერბო თავისი თვისებებით არის ძალიან უნიკალური და თავისი სასარგებლო თვისებები, ანუ უამრავი რამე შეიძლება ვთქვათ ერბოზე, მის სასარგებლო თვისებებზე ის მაღალ ტემპერატურაზე არ ხდება კარცინოგენული, მისი მოხმარება შეიძლება როგორც ბავშვებში, ისე მოზარდებში, ანუ მიუხედავად იმისა, რომ 99% ცხიმია, იგი ქოლესტერინის არ შეიცავს და პირიქით ორგანიზმს ასუფთავებს ქოლესტერინისა და მავნე ნივთიერებებისაგან. ამაზე ბევრია დაწერილი სოციალურ ქსელებში. და გადავწყვიტეთ ამის წარმოება ეს ტრადიციული მეთოდით ხდება და ქარხნული წარმოებით პირველად ჩვენ გადავწყვიტეთ. რა მოცულობებზე დაახლოებით საუბარი და რა მასშტაბის გავრცელებაზე? ეს იქნება თქვა ლოკალურად ერთი ქალაქისათვის, ერთი რაიონისათვის თუ მთელი ქვეყნის მასშტაბით შედგება? მთელი ქვეყნის მასშტაბით ეხლა ხდება დაახლოებით ერთი თვე რაც დავიწყებთ ამის სერიული წარმოება უკვე. შესაბამისი დანადგარები შევიძინეთ, რომელშიც ხდება პასტერიზაცია მისი და გადამუშავება და ეხლა ქსელებთან გვაქვს კონტაქტები და ვთანხმდებით შეტანაზე. რამდენიმე ქსელში შევიტანეთ ჯერჯერობით და საკმაოდ წარმატებულად, იმიტომ რომ მოსახლეობა გვირეკავს, მადლობას გვეუბნება და ეჭვეპარებათ იმაში, რომ ნამდვილად ნატურალურია თუ არა. აი სწორედ ეს მაქვს ბოლო კითხვა, ნიშნავს თუ არა ის, რომ რადგან მილკენს აქვს მიღებული ეს ნიშანი, მის ყველა პროდუქტს ეს ნიშანი დაერთვის და მისი ყველა პროდუქტი იგივე ინტენსივობით მოწდება თუ ეს ხელშეკრულებით უნდა იყოს ან ეს ყველაფერი გაფორმებული. ამ შემთხვევაში ბატონი ივერის საწარმოს ყველის რამოდენიმე სახეობა, ერბო, რა თქმა უნდა, ცალსახად როგორც კი ეს ინიციატივა გავიგეთ აქ ჩვენ მეგობრობად, მაგრამ ყველაფერი გადამოწმდა როგორც საჭიროა და კარაქზეა ხო ბატონო ივერი თქვენთან აღებული, როგორც კი ბატონი ივერი იტყვის, რომ ვაფართოებ მასშტაბზე სხვა პროდუქტებიც გავა და გაიყიდება მარკეტებში, იმ შემთხვევაში ისო ბუნებრივია შემოწმებები ყველაფრის მოხდება, თუმცა ნდობის ხარისხი უკვე მაღალია, მაგრამ შეამოწმე და იცემა კიდევაც სხვა, როდესაც ადამიანი აკეთებს საწარმო უკაცრავად აკეთებს პატიოსნად იმ ყველს რაც საჭიროა იმ კარაქს და იმ სხვა პროდუქტებს ახლა არ ამგონია რომ ნადუღისთვის მან ძის ფხვნილი გამოიყენოს. პროდუქტი და არა კომპანია და წარმოებელი. კონკრეტული პროდუქტი იღებს ნიშანს, კი ბატონო. თქვენ იცით რომ შეიძლება ვთქვათ მაწონი ფხვნილისგან დამზადდეს და ეგეც არ გავცემთ. შეიძლება რომელიმე საწარმო გააკეთოს. დაიწყებულ რომ სიახლეებიც ბევრი იქნება, აუცილებლად ავიმართებებ და ახალი პროდუქტებით შემოგვემატება. მადლობა სტუმრობისათვის და საინტერესოების გაზიარებისათვის. გიორგი გიგოლაშვილი, საქართველოს ბიზნეს ინსტიტუტის პრეზიდენტი და ივერი გაბარაული, მილკენის დამფუძნებელი დირექტორი იყვნენ ჩვენი სტუმრები. მთავრობა სოფლის მეურნეობის მიმართულებით ცვლილებებს გეგმავს, როგორც გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა. განაცხადა ხელისუფლება სუბსიდირების მიმართულებით სხვადასხვა სფეროებს დაეხმარება. ვინ ისარგებლებს სახელმწიფოს ფულით? დეტალებითა და შეფასებით უკვე თათია ჩაფიჩაძე გვერდება ახლა ეთერში. თათია დილამშვიდობისა და გისმენთ. დილამშვიდობის ეგუში მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა განაცხადა, რომ სამინისტრო სუბსიდირებისა და თანადაფინანსების მიმართულებით მხარს დაუჭერს რამდენიმე სექტორს, რომელთა შორისაც არის ჩაის ინდუსტრიაც, კერძოდ არსებული თანადაფინანსების კომპონენტს, რომელიც თითქმის 100%-ია დაემატება ჩაიზე საბრუნავი საშუალებების თანადაფინანსებაც. ეც-მინისტრის განმარტებით 12-თვიანი საბრუნავი საშუალებების საკრედიტო დაფინანსების პირობებში სახელმწიფოს მხრიდან პროცენტის სუბსიდირებას მოიაზრებს. ცნობების მიხედვით მეტ დაფინანსებას მიიღებს სასურსათო მრეწველობა, მათ შორის პურპროდუქტებისა და მაკარონის წარმოება. სურსათის სამრეწველო მიმართულებით კრედიტების თანხა 5-დან 10 მილიონამდე გაიზრდება, ხოლო კრედიტების ვადა 26 თვემდე. თხილი იყო ასევე ერთ-ერთი სექტორი, რაზეც ყურადღება გამახვილდა მინისტრის თქმით, სახელმწიფო ფერმერებს ბანკებთან ურთიერთობაში თავდებობაში ჩაუდგება, რაც მეტ საბრუნავ საშუალებებზე წვდომას გაუზრდით. სუბსიდირებაზე საუბრისას ცხადია დასახელდა მეღვინეობა და მეღვინეობის დარგი, რომელსაც შეღავათიან აგროკრედიტში ცალკე თავი აქვს. ყურძნის სექტორი
უსაფრთხოი კაპიტალური ხარჯების ნაწილში პროცენტის სუბსიდირებას და ასევე საბრუნავი საშუალებების პროცენტის თანადაფინანსებას მოიაზრებს. თუმცა იმის გამო, რომ წლევანდელი სეზონი ღვინის ინდუსტრიისთვის საკმაოდ მძიმე იქნება, მინისტრმა განაცხადა, რომ სპირტის მწარმოებელ იმ კომპანიებს, რომლებიც ღვინოს 18 თვით აწარმოებენ, მიიღებენ შეღავათიან კრედიტს, ხოლო თუ კი გრძელვადიან პროდუქტებს და საბრენდო სპირტს აწარმოებენ, მაშინ მიიღებენ თანადაფინანსებას სახელმწიფოსგან. მეხილეობის მიმართულებით კი სამინისტროს მიერ მომზადებული პროექტით ფერმერები შეძლებენ უწყვეტად შეძლონ თავიანთი ფერმების წყლით მომარაგება და ბოლოს სიახლე ეხებოდა სანერგე მეურნეობებს. აქამდე არსებული რედაქციით არსებობდა ახალი სანერგე მეურნეობის თანადაფინანსების კომპონენტი, ახალი პროექტით კი არსებული მეურნეობების მოდერნიზაციაც განხორციელდება. რამდენად გამართლებული და მიზანშეწონილია დაანონსებული სიახლეები, ამ თემაზე საუბარს სალომე გელაშვილთან, აისეტის კვლევითი ინსტიტუტის უფროს მკვლევართან ერთად გავაგრძელებთ, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. სალომე, დილა მშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენთვის რამდენად საინტერესო იყო ის ცნობები, რაც გუშინ მინისტრმა წარადგინა და როგორ ფიქრობთ, დაანონსებული ცნობები რამდენად შეუწყობს ხელს საქართველოში წარმოების მაჩვენებლების ზრდას სოფლის მეურნეობის კუთხით? მოგესალმებით. ვფიქრობ, რომ ეს ცვლილებები საინტერესოც იყო და გარკვეულწილად ხელს შეუწყობს, რა თქმა უნდა, იმ დარგების განვითარებას, რომელიც დასახელდა, რადგან მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში მაგალითად მეღვინეობა ისედაც სუბსიდირდებოდა მნიშვნელოვნად, ეხლა ვიცით, რომ კოვიდიდან გამომდინარე ბევრ დარგს და მათ შორის სოფლის მეურნეობასაც შეექმნა პრობლემა. კერძოდ მეღვინეობასაც და ყველა იმ რომელიც მიდგმულია პირდაპირ თუ ირიბად ტურიზმთან და ამიტომ ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ამ დარგების მხარდაჭერა. რაც შეეხება სხვა დარგებს, რომლებიც ასევე იყო ნახსენები, იქაც მნიშვნელოვანია სახელმწიფო ჩარევა, თუმცა ვფიქრობ, რომ ზოგადად ის ტრენდი, რაც ახასიათებს ჩვენს სახელმწიფო სუბსიდირებას, ნარჩუნდება იგივე მიუხედავად ამ ცვლილებებისა. არის ის ფუძემდებლური საკითხები, რომლებიც არ არის მოგვარებული ამ ეტაპზე, იქნება ეს მიწის რეგისტრაციის საკითხი, იქნება ეს დაუშვათ ფერმერთა ტიპოლოგიის და საერთოდ დეფინიციის განსაზღვრა, რაც ესე ვთქვათ, აფერხებს სექტორის განვითარებას და მიუხედავად იმისა, რომ 2010 წლიდან 2010 წელთან შედარებით სექტორში დაფინანსება გაზრდილია თითქმის 10 ჯერ, ამ ეტაპზე ზრდა არ არის ისეთი შთამბეჭდავი, როგორიც უნდა იყოს. თუმცა რაზე მეტყველებს სალომე ეს, რომ დანახარჯები და შედეგები არ გვაქვს ისეთი, როგორიც უნდა იყოს იდეაში. პანდემიურმა ვითარებამ ნათლად დაგვანახა, რომ ძალიან ბევრი მიმართულებით გვაქვს პრობლემები და მიუხედავად სამუშაოებისა, თანადაფინანსებისა, სუბსიდირებისა, მაგრამ მაინც ძალიან მძიმე მდგომარეობაა. სად არის პრობლემა? რა მიმართულებით უფრო მეტად უნდა წავიდეს სამინისტრო ამ შემთხვევაში? ხომ არ ფიქრობთ, რომ სხვა ტიპის გარღვევებია საჭირო ამ დარგში და არა მხოლოდ სუბსიდირების და თანადაფინანსების მიმართულების გზის არჩევა? დიახ, ცხადია, რთულია იმის თქმა, როგორი უნდა იყოს ზრდის ტემპი და იგი ვერ იქნება იგივე, დაუშვათ იგივე 10 ჯერ ზრდა შეიძლება ვერ მივიღოთ ესე პროპორციულად, როგორიც არის ზრდა დაფინანსებაში. თუმცა ცხადია, რომ გარკვეული მდგრადობის კომპონენტი მაინც აკლია ამ დაფინანსებებს. ასევე აქვთ სოციალური ელფერი, რაც ასევე გასაგებია პრინციპში და გამოწვეულია იმით, რომ ბევრი ეგრეთ წოდებული ფერმერული მეურნეობა რეალურად არ არის ფერმერული მეურნეობა, არის უფრო საკუთარი თვითუზრუნველყოფისთვის წარმოება და ბევრი ადამიანი, რომელიც დაუშვათ დღესდღეობით ჩართულია სოფლის მეურნეობაში, იძულებულია რომ დარჩეს ამ დარგში, იმიტომ რომ სხვა დასაქმების წყარო არ აქვს. შესაბამისად, დიდი დაფინანსების საკმაოდ დიდი ნაწილი მიდის რაღაცა ნაკლებად მდგრად პროექტებში, როგორც არის მაგალითად აგროვაუჩერების პროგრამა, რომელიც გულისხმობს შედარებით მცირე იქნება ეს 50 თუ 150 ლარიან დახმარებას ფერმერისთვის, რომელიც გრძელვადიან პერიოდში, ესე ვთქვათ, ვერ უზრუნველყოფს მის ესე მდგრადად განვითარებას და უფრო ერთჯერადი, თუნდაც მრავალჯერადი დახმარება, რომელიც ვერ იქცევა ეს შემოსავლის მნიშვნელოვან წყაროდ. ჩემი აზრით მნიშვნელოვანია თვითონ ამ დარგში კონკურენტული უპირატესობის შესახებ მეტი კვლევის განხორციელება, რომ ვიცოდეთ, რისი წარმოება შეგვიძლია არსებული რესურსების პირობებში, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ დაუშვათ მეჩაიობა არის ტრადიციული დარგი, იყო ტრადიციული დარგი საქართველოსთვის, მნიშვნელოვანია რომ ეხლა შევაფასოთ, რამდენად გვაქვს იმის დაუშვათ ბუნებრივი რესურსი, კაპიტალური და ადამიანური რესურსი, რომ დაუშვათ
აღაღორძინოთ ეს წარმოება. ვიცით, რომ ძალიან მაღალია მიგრაცია სოფლებიდან. რაც იწვევს იმას, რომ იქ სამუშაო ძალა, არსებული სამუშაო ძალა, ანუ გარკვეული შეზღუდვებით ხასიათდება, როგორც ასაკობრივი თვალსაზრისით. ანუ ასევე ზოგადად სოფლად განვითარება არის ძალიან დაბალ დონეზე, რაც იწვევს სწორედ იმას, რომ იქ ცხოვრების სურვილი ნაკლებად აქვს ახალგაზრდობას. ეს კი ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი თანადაფინანსების და ნებისმიერი პროექტის განვითარებისთვის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია კომპლექსური მიდგომა, ასევე მნიშვნელოვანია ნებისმიერი პროექტის შემუშავებისთვის რაღაცა phase out, exit სტრატეგიის შემუშავება, როგორ გადის დაუშვათ სახელმწიფო ამა თუ იმ დაფინანსებიდან, იმისთვის რომ ეს არ იყოს მუდმივი დაფინანსება, რომელიც უზრუნველყოფს კონკურენტულარიან განვითარებას. სალმე, ასევე მინდა გითხოთ, ჩაი ახსენეთ და ჩაის გარდა ასევე იყო პურპროდუქტები, მაკარონის წარმოება და ასე შემდეგ. რამდენად გვაქვს ამის პოტენციალი, რომ ამ მიმართულებით განვითარდეთ სახელმწიფომ თანხები ხარჯოს და შესაბამისად მე რაიმე შედეგს ველოდებოდეთ. რამდენად სწორად არის ეს დარგები ჩამონათვალი, არჩეული, რაც გუშინ მინისტრმა გაგვეცნა? ამ დარგების ვფიქრობ, რომ ამ დარგების შერჩევა განაპირობა ისევ სასურსათო უსაფრთხოების თვალსაზრისით არსებულმა პრობლემებმა, იმიტომ რომ ვიცით, რომ როგორც კი რაღაცა შოკი არის, ამ შემთხვევაში პურპროდუქტებზე მოთხოვნა იზრდება, იმიტომ რომ ეს არის შედარებით დაბალფასიანი პროდუქტები და ამავდროულად კალორიული. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ საწარმოო ბაზა, ანუ ესე ვთქვათ, ნედლეულის ძალიან მსხვილი იმპორტიორები ვართ, ამ თვალსაზრისით, ესე ვთქვათ, რამდენად მომგებიანია ამის სუბსიდირება, ანუ ვფიქრობ, რომ ეგ საკმაოდ შესაძლოა ამან ვერ გამოიღოს ისეთი შედეგი, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ნედლეულის მხრივ იმპორტზე დამოკიდებულები ვრჩებით და ამიტომ ის საფასო რისკები, რაც ჩვენ გვაქვს ამ იმპორტიდან გამომდინარე, შეიძლება მაინც ვერ აღმოიფხვრას ესე ვთქვათ ადგილობრივად აი ამ მეორადი წარმოების დონის განვითარების შემთხვევაში. თუმცა შესაძლოა გარკვეულწილად რაღაცა საფასო რისკი, რა თქმა უნდა, შეამციროს, მაგრამ მნიშვნელოვნად ალბათ ვერ შეამცირებს, იმიტომ რომ ნედლეულის მხრივ მაინც დამოკიდებულები ვრჩებით, ანუ ხორბლის კუთხით დამოკიდებულები ვრჩებით ჩვენს პარტნიორ ქვეყნებზე, განსაკუთრებით რუსეთზე, რომელიც არის თითქმის 90%. სალმე და ბოლოს მინდა რომ შეგაფასებინოთ 9 პროდუქტი, რომელიც დაფინანსება შემოგთავაზა სახელმწიფომ სამთავრობო პროგრამის ფარგლებში, ფაქტობრივად არავის არ უსარგებლია ამ პროგრამით. როგორ აფასებთ, რამდენად სწორი და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო 10 მილიონი გამოყოფა ამ თანხისთვის? გარკვეულწილად საინტერესო მიდგომა იყო, თუმცა ვხედავთ, რომ შედეგი აქაც ესე იგი კითხვის ნიშნის ქვეშ არის ფასის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ბოლო თვეების განმავლობაში ვნახეთ, რომ ფასები მაინც გაიზარდა ამ პროდუქტებზე, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, შოკი იყო საკმაოდ დიდი, მომხმარებლის ქცევაც იყო მიდრეკილი იმისკენ, რომ გაეზარდა თავისი მოთხოვნა და გარკვეული მარაგები შეექმნა. აქედან გამომდინარე, ამ ორივე ფაქტორმა გარკვეულ ექსპორტის შეზღუდვამაც, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ქვეყნების მიერ დაწესებულმა შეზღუდვებმაც იქონიეს გავლენა. ამიტომ ფაქტიურად მაინც ამ ეს რეგულაცია ვერ გაუმკლავდა, ესე ვთქვათ, იმ წნეხს, რომელიც ბევრმა გარე ფაქტორმა განაპირობა. თუმცა ბოლო თვეში ვნახეთ, რომ ფასები, ანუ თვის ჭრილში არ ჰქონდა ზრდა, თუმცა წლის ჭრილში, ანუ წინა წელს თუ შევადარებთ, გვაქვს ძალიან დიდი ზრდა საკვები პროდუქტების ფასებზე, რაც 16-17%-ამდეა, 15 იყო თუ არ ვწდები მაისში. აქედან გამომდინარე, ჩვენი ვალუტის გაუფასურებასაც, ესე ვთქვათ, მაინც ვერ უპასუხა აი ამ რეგულაციამ სამწუხაროდ. ძალიან დიდი მადლობა სალომე გელაშვილი, აისეტის კვლევითი ინსტიტუტის მკვლევარი აგრარული პოლიტიკის მიმართულებით პასუხობდა საქმიანი დილის შეკითხვებს. მადლობა თათია, შენ და შენს სტუმარს საინტერესო საუბრისათვის. რამდენიმე წუთში ყველინე კვანჭილაშვილი გააგრძელებს საქმიანი დილას ეთერს. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის პრეზიდენტი სუმა ჩაკრაბარტი პრეზიდენტობის 2 ვადის დასრულების შემდეგ დაკავებულ პოსტს ტოვებს. ამ პერიოდში ბანკის წამყვან პრიორიტეტად მწვანე დაფინანსება იქცა. შედეგად 2019 წელს განხორციელებული ინვესტიციების ნახევარი მწვანე ეკონომიკის ხელშეწყობისთვის დაიხარჯა. გეიდან იბიარდის პირველი ვიცე-პრეზიდენტი იურგენ რიქტერინი კი საფინანსო ინსტიტუტის დროებით ხელმძღვანელის პოსტს დაიკავებს.
საქართველოს ბანკის ფინანსური მხარდაჭერით მცხეთაში ღვინის მუზეუმი გაიხსნება. პროექტს სამეფო მარანი ახორციელებს. აშენდება კომპლექსი, რომელიც მოიცავს 42 ნომრიან პრემიუმ სეგმენტის სასტუმროს, 500 კაციან რესტორანსა და ღვინის ქარხანას ვენახით 3 ჰექტარზე. პროექტის დასრულება 2021 წლის ბოლოს 22 წლის დასაწყისში იგეგმება. ამ დროისთვის კომპანიას უკვე 100-მდე დასაქმებული ეყოლება. დღეს მათი რიცხვი 30-ია. პროექტის ჯამური მოცულობა 17 მილიონ ლარს შეადგენს. ბანკის ინვესტიცია კი 7 მილიონი ლარია. სახელმწიფო შესყიდვების გამარტივებულ სისტემაში დარეგისტრირდა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ იურიდიულ კომპანია ჰოგან ლოველსთან 342.200 ევროდან ანუ 1,170,000 ლარად გაფორმებული ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც სამინისტრო იურისტებს ფოთის ახალი ტერმინალის მშენებლობის პროექტის ფარგლებში სახელმწიფოს მხრიდან სამართლებრივი დოკუმენტაციის მომზადებისთვის ქირაობს. სამინისტროს მიერ შესყიდვების სააგენტოსთვის წარდგენილ განაცხადში ნათქვამია, რომ ქვეყანას ახალი პორტი ესაჭიროება, რადგან 2019 წელს საკონტეინერო გადაზიდვის მიმართულებით პიკური მაჩვენებელი დადგა და ზრდის ტემპის გაგრძელების შემთხვევაში ის უკვე 2021 წელს არ იქნება საკმარისი. ფოთის პორტის ოპერატორის APM ტერმინალსის განცხადებით კომპანია ახალი ნავმისადგომის აშენებისთვის 200 მილიონი დოლარის ინვესტიციას გეგმავს. ეს საქმიანი დილის ანალიტიკა, მე ამ ბლოკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. რაინეერმა 1 ივლისს ოპერირების აქტიური ფაზის დაბრუნება აღნიშნა. ავიაკომპანიამ დღის განმავლობაში 1000 ავიარეისი შეასრულა. აღდგენილია მარშრუტების 90%, რომელსაც ავიაკომპანია კოვიდამდელ პერიოდში ასრულებდა. ასე უპასუხეს ჩვენ ჟურნალისტ შოთა ტყეშელაშვილს ავიაკომპანია რაინეერში. ამასთან აცხადებენ, რომ საქართველოში ფრენების განახლებისთვის აუცილებელია მთავრობამ დაწესებული შეზღუდვები შეამსუბუქოს და რეგულარული საჰაერო ფრენები დაუშვას. საქართველოში ოპერირების განახლება დამოკიდებულია საქართველოს მთავრობის მხრიდან დაწესებული შეზღუდვების მოხსნაზე, ნათქვამია ავიაკომპანიის წერილობით პასუხში. რაინეერის CEO მაიკლ ოლირმა განაცხადა, რომ ავიაკომპანიის მიერ რეისების განახლება მთლიანად ევროპული ტურისტული ინდუსტრიისთვის არის მნიშვნელოვანი. ჩვენ მოველით, რომ ივლისის განმავლობაში 4.5 მილიონ მომხმარებელს მოვემსახურებით. დღეში 1000 რეისის შესრულება ჩვენთვის და ჩვენი პარტნიორი აეროპორტებისთვის, ასევე მთლიანად ევროპის ტურისტული ინდუსტრიის შემოსავლებისთვის არის მნიშვნელოვანი, განაცხადა მაიკლ ოლირმა. ირლანდიური ავიაკომპანია საქართველოში გასულ წელს შემოვიდა. ავიაკომპანია თბილისისა და ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტებიდან მარსელის, ბოლონიისა და მილანის მიმართულებით ასრულებდა რეისებს. კითხვაზე გაიხსნება თუ არა 2020 წლის აგვისტოდან რეგულარული საჰაერო მიმოსვლა, საქართველოს ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი აცხადებს, რომ ამ საკითხზე კონკრეტული პასუხი ჯერჯერობით არ აქვს. სამაგიეროდ ფინანსთა მინისტრმა განმარტა, თუ რატომ არ გახსნა მთავრობამ საზღვრები და ავიამიმოსვლა. მისი თქმით, წელს საქართველოს დაახლოებით 10 მილიონ ტურისტს ელოდა და 50,000 ტურისტის შემოსვლა იქნება ზღვაში წვეთი. 10 მილიონ ტურისტს ველოდებოდით, ხო წელს მინიმუმ 50,000 ტურისტი რომ შემოვიდეს წლის ბოლომდე. აი უბრალოდ განსწრისთვის გეუბნებით. ეს პრაქტიკულად ვახსენებთ და გავიმეორებ ამ ტერმინს. ეს არის წვეთი ზღვაში ეკონომიკისთვის. მათმა 1%-მა რომ დაინფიცირებული იყოს, საკმაოდ სერიოზული გავრცელება შეიძლება გამოიწვიოს. მერე შედეგად, რომ შეზღუდვები არ დავაწესოთ. მთავრობა არანაირ შეზღუდვებს არ აწესებს. გავრცელების პირობებში ადამიანები თვით შეზღუდვით არიან დაკავებული, ეკონომიკური აქტივობა ვარდება. ამიტომ რამდენადაც პარადოქსული არ უნდა მოგეჩვენოთ, ამ შემთხვევაში რისკი და სიკეთე მანდამაინც ვერ ბალანსდება. დღეს ზუსტად საბოლოოდ ვერ გეტყვით, თუმცა მე გეუბნებით, აქამდე რატო არ გაიხსნა, ამის უკან რა ანალიზი დგას და რა მიდგომები დგას, ამას გიყვებით. საბოლოო ჯამში სელექტიურად შეიძლება გაიხსნას ისევ და ან და ეს თქვა კონტროლის სხვადასხვა პირობებით. თუმცა სასწორის მეორე მხარეს ეკონომიკური პანდემია და სანამ კონკრეტული პასუხი არ არსებობს, როდის გაიხსნება საზღვრები საერთაშორისო ტურისტებისთვის, ვიზი არის ქუთაისის ბაზაც სრულიად უსარგებლო იქნება. შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ ის პერიპეტიები, რაც ამ კვირაში სულ რაღაც 2 დღის წინ განვითარდა ამ ავიაკომპანიის ირგვლივ.
ვიზიარი არ გადის საქართველოს ბაზრიდან, ვიზიარი რჩება ჩვენი მოსახლეობის ერთგული, რჩება საქართველოში და მზად არის ჩვენთან შეთანხმებით ეტაპობრივად აღადგინოს ფრენები. უფრო მეტიც ვიზიარს ჰქონდა გეგმები მანამ სანამ კოვიდი დაიწყებოდა, რომ გაეფართოვებინა ფრენების არეალი, უკვე ერთხელ გააფართოვა ჩვენი მხარდაჭერით 30-ზე მეტი ფრენა ჰქონდა მას 2019 წელს, მაგრამ კიდევ 10 ფრენის დამატების გეგმა აქვს და ეს გეგმა ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ 21 წელს განხორციელდება. რაც შეეხება გავრცელებულ ინფორმაციას, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ არასწორი ინტერპრეტაცია არის, თავარია, რომ ვიზიარი რჩება საქართველოს ბაზარზე და ჩვენთან შეთანხმებით ეს ფრენები განხორციელდება. თუმცა აქ არის წმინდა ტექნიკური საკითხი, ანუ ესე მარტივად რომ ვთქვათ, სადგომზე სად ეყენება ხომალდი. ქუთაისში თუ თავის სამშობლოში ბუდაპეშტში, უნგრეთში მაგალითად და დღევანდელ დღეს, როდესაც გლობალურად ავიაციას გაუჭირდა, ყველა ავიაკომპანია მეტნაკლებად იღებს გადაწყვეტილებას, რომ საკუთარი ხარჯები იყოს მინიმიზირებული და აკეთებს გარკვეულ ტექნიკურ გადაწყობას. ჩვენ შევაჩერეთ ოპერაციები ქუთაისის ბაზიდან. ამ ეტაპზე ჯერჯერობით საკმაოდ ადრეა იმისთვის, რათა ჩვენი შემდგომი გეგმების შესახებ ვიმსჯელოთ. ჩვენ ვაკვირდებით მოვლენების განვითარებას, თუმცა ამ ეტაპზე მე თქვენთვის არაფრის დადასტურება არ შემიძლია. ჩვენს აბსოლუტურ პრიორიტეტს წარმოადგენს ის, რომ საქართველოს მოქალაქეებს ჩვენი სერვისი კვლავ მივაწოდოთ. ასევე შევთავაზოთ თქვენს ქვეყანაში მოგზაურობა უცხოეთის მოქალაქეებსაც, რათა ამით ხელი შეეწყოს თქვენს ეკონომიკას და ტურიზმის სექტორს. ჩვენ დროებით ვაუქმებთ ქუთაისის ბაზას და მას შემდგომი მითითებების მიღების შემდეგ აღვადგენთ. ყველა ადამიანი, რომელიც ქუთაისის ბაზაზე იყო დასაქმებული, შეინარჩუნებს სამსახურს და ჩვენ ამჟამად ჩვენს ქსელში ვეძებთ შესაბამის სამუშაო ადგილებს, რათა მათ შევთავაზოთ. ჩვენ არ ხურავთ ქუთაისის ბაზას, ჩვენ ვაკვირდებით მიმდინარე მოვლენებს და როგორც მედიას, ასევე მგზავრებს შესაბამის ინფორმაციას მივაწვდით. ჩვენ ვაკვირდებით მოვლენების განვითარებას, ამასთან მოწოდებული ვართ, რომ ბაზა ხელახლა გავხსნათ. ამასთან დაკავშირებით ჩვენ სხვადასხვა სტეიქჰოლდერებთან გვაქვს მოლაპარაკებები. ჩვენ უკვე მოვახდინეთ იმ თვითმფრინავების რელოკაცია, რომლებიც ქუთაისის ბაზაზე იყვნენ განთავსებული. უკვე რამდენიმე თვეა, რაც ეს თვითმფრინავები ქუთაისის ბაზაზე აღარ არიან. ჩვენ მათ კვლავ ქვეყანაში დავაბრუნებთ მას შემდეგ, რაც ჩვენ ოპერაციებს განვაახლებთ. გლობალური პანდემია ცხადია ბევრ რამეს ხსნის, მაგრამ მაინც გაუგებარია თუ ვიზიარმა მაისის ბოლოს მიიღო გადაწყვეტილება 4 ახალი ბაზის გახსნის თაობაზე იტალიაში, კვიპროსში, ალბანეთსა და უკრაინაში, ქვეყნებში, სადაც კორონავირუსით ინფიცირების და გარდაცვალების გაცილებით მეტი შემთხვევა იყო ვიდრე საქართველოში და თვითონ მაისის თვეც გაცილებით უფრო აქტიური და საშიში იყო ვირუსის გავრცელების თვალსაზრისით, რატომ აჩერებს თუნდაც დროებით ქუთაისის ბაზაზე ოპერირებას იგივე ავიაკომპანია? მე მგონი ძალიან ლოგიკური კითხვაა, მით უმეტეს თუ გავიხსენებთ საქართველოს მთავრობის პათოს, რომელიც გვარწმუნებდა, რომ საქართველოს, რომელმაც ნამდვილად ყველაზე წარმატებით შეაკავა ვირუსი, მათ შორის ამ მთავრობის კოორდინირებული მუშაობით და ამას მათ არავინ უკარგავს, ჩვენი ქვეყანა იქნებოდა პირველი, რომელიც გახსნიდა საზღვრებს და კაპიტალიზებას მოახდენდა იმ ფაქტზე, რომ ვირუსი წარმატებით შეაკავა და ამით შეარბილებდა ეკონომიკური პანდემიის დარტყმასაც. რა გამოდის ახლა? ისე ვიკეტებით, რადგან როგორც ეს ადრე ხელისუფლების არაერთმა წევრმა აღიარა, საავადმყოფო სექტორი ვერ გაუძლებდა დატვირთვას, ამიტომ იყო სწორი სასწორის ადრევე გადახრა ეკონომიკური პანდემიისგან. საქართველო იყო ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელმაც პანდემიის დასაწყისში ჩაკეტა საზღვარი. თუმცა გრძელ ვადაში რა უფრო მეტ სიცოცხლეს შეიწირავს პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით, ეს კიდევ საკითხავია. გიორგი მოლოდინაშვილია ჩემთან ერთად, მას საქმიანი დილის მაყურებლისთვის წარდგენა ნამდვილად არ სჭირდება. მადლობა გიორგი, რომ ამ ფორმატზე დამთანხმდით და დღეს ხართ ამ ბლოგში ჩემი სტუმარი. მოდი პირველ რიგში გავარკვიოთ, არის თუ არა ტექნიკური საკითხი ის, სად იდგება ვიზიარის ფორმატი, ხომალდი, რაც ხშირად გვესმის სხვადასხვა წარმომადგენლების მხრიდან. ერანე, დილა მშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. სანამ კითხვაზე გიპასუხებდე, პირველ რიგში ერთი რაღაც მინდა აღვნიშნო. ამ დღეების განმავლობაში ძალიან ბევრი სპეკულაცია და ძალიან ბევრი არაპროფესიონალური შეფასება მოვისმინე ამ საკითხზე, მით უმეტეს რაღაც ფუძემდებლური მოწოდებები იმ ადამიანების მხრიდან, რომელიც ამ პროცესში მე პირველ დღიდან ვარ ჩართული და არცად არ მინახია. შესაბამისად, რაღაც ქილიკის და ირონიის თემა და ირონიის საფუძველი არავის არ აქვს ამ თემაზე, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და თავი უნდა შევიკავოთ ყველა ზედმეტი შეფასებისაგან. ახლა რაც შეეხება ამ თემას, ეს არის ტექნიკური საკითხი თუ არა. მოდი ცოტა წინა პერიოდში გადავიდეთ, როდესაც ვიზიარი 2012 წლის 27 სექტემბერში შემოვიდა საქართველოში. ჩვენ ქუთაისის აეროპორტში ქონდა მხოლოდ 2
სიხშირე ერთი მიმართულებით ეს იყო კიევის მიმართულება. 2000 მას შემდეგ რაც ვიზიარ უკრაინა ასე რომ თქვა გაუქმდა უკრაინაში, ამის შემდეგ შემოვიდა მათი კომპანია უკვე ბუდაპეშტიდან, უნგრეთიდან და უკვე ჩვენ დავიწყეთ ევროკავშირის მიმართულებით ავიარეისების შესრულება. ეს რატო იყო საჭირო? ამას რა თქმა უნდა აქვს ტექნიკური მხარე, ჩვენ ამას ავიაციაში ფრენების ექსპლუატაციას უწოდებთ და რა თქმა უნდა აქვს ბიზნეს შემადგენელი. რატო გახდა ეხა ბაზა საჭირო? ბაზა გახდა იმიტომ საჭირო, მით უმეტეს 2016 წელს, რომ ავიაკომპანიას ჰქონოდა შესაძლებლობა უფრო მეტი მიმართულებით ეფრინა იმ მიმართულებით, სადაც მას ბაზა არ ჰქონდა, მაგალითად როგორც არის ლონდონი, ვენა და იქედან მეორე მხრიდან ვერ შემოვიდოდა ქუთაისის მიმართულებით. შესაბამისად, ამის საფუძველზე მიეცა ვიზიარს შესაძლებლობა, ჩვენ ამას ვეძახით იკაოს სტანდარტის მიხედვით თავისუფლება, რომ მაგალითად უნგრულ კომპანიას ვიზიარს შეესრულებინა ფრენები, ბაზირება ქონოდა საქართველოში და ფრენები შეესრულებინა მესამე ქვეყანაში. ამას ქვია თავისუფლება და სპეციალური ნებართვის საფუძველზე ხორციელდება. ეხლა რატომ მოუყევი ეს ყველაფერი? 2016 წლის მერე ძალიან ბევრი რაღაც შეიცვალა, მათ შორის ვიზიარის ნეტვორკში. ვიზიარმა გახსნა ძალიან ბევრი ბაზა, თქვენც აღნიშნეთ ამის თაობაზე, მათ შორის პანდემიის დროსაც. პანდემიის დროსაც. და მიეცა შესაძლებლობა, რომ მათ შორის იმ მიმართულებებიდან შემოვიდეს საქართველოში, სადაც ადრე მას ბაზა არ ჰქონდა. მაგრამ ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა დავთმოთ ბაზა და დავკარგოთ ეს შესაძლებლობა. ეს ერთი მხრივ ვიზიარის ხელში, ავიაკომპანიის ხელში არის შესაძლებლობა, რომ განვითარდეს ქუთაისის აეროპორტში და მეორე მხრივ სახელმწიფოსთვის არის, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი დასაქმდეს და მეტი მიმართულება ქონდეს და ზოგადად ავიაცია განავითაროთ. მე მინდა გითხრა, რომ ბოლო მიღებული ინფორმაციით თვითონ ქუთაისის აეროპორტის კონკურენტუნარიანობისთვისაც მნიშვნელოვანია, ხო? ეხლა იმ ქვეყნებსაც ალბათ უნდათ, რომ ვიზიარის ბაზა იყოს, ხო, თავიანთ ქვეყანაში. შეხედე, აქ ესეთ სიტუაცია გვაქვს. აქ გვაქვს სამი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაზეც უნდა ჩვენ ვისაუბროთ. ჩვენ დღეს ვიზიარი როგორც მოცემულობა გვაქვს ყველაზე დიდი გადამზიდველი მგზავრთნაკადის მიხედვით, რომელიც არ უნდა გაუშვათ ხელიდან და მე დარწმუნებული ვარ, ჩემი კოლეგები აი მაგას ვამბობდი ზუსტად, რომ მე ბოლოს მიღებული ინფორმაციით მიდის ძალიან აქტიური მოლაპარაკება ვიზიართან და კეთდება ყველაფერი იმისთვის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ეს გადამზიდველი და სხვათა შორის პირველი მერცხალი ამ შეთანხმების იყო, რომ ვიზიარი აუცილებლად ჩაერთვება სოციალურ პროექტში, რაც ძალიან კარგია და მე მახარებს პირიქით, რომ ვიზიარი რაღაცა პროცესში იქნება, მანამ სანამ რეგულარული ფრენები აღდგება. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორია ეს არის, რომ ქუთაისის აეროპორტი პრაქტიკულად დგას ვიზიარზე. იმიტომ რომ ჩვენ ახლა როგორც თქვი, პირველი დღიდან ვიყავით ჩართული და ჩვენ რომ ვიზიარი არ ყოლდა, სრული პასუხისგებლობით შემიძლია თქვა, ჩვენ ქუთაისს ვერ ვაქცევდით ესეთ წარმატებულ პროექტს, როგორც არის დღეს. და მესამე, რომელსაც მე ძალიან ხშირად ვლაპარაკობდით, ჩვენ მაქსიმალურად უნდა ავირიდოთ რომელიმე ავიაკომპანიის. ეს იქნება ქართული თუ უცხოური ავიაკომპანიების დომინანტობა ამ განსაკუთრებით კრიზისულ სიტუაციაში. კი, ეგ განცხადებები გვესმის უკვე პრემიერის მხრიდანაც, ეკონომიკის მინისტრის მხრიდანაც და ასე შემდეგ. ტექნიკურ ჭრილში რომ დავრჩეთ, აი რამდენად ადვილი იქნება, ესე ვთქვათ, აღდგენა აი ამ თუნდაც დროებით შეჩერებული ოპერაციების? ზოგადად ბაზის აღდგენაზე ვთქვათ ისე ვამბობ, თუ ბაზა დროებით დაიხურა. მე მაინც იმედი მაქვს, რომ ეს პროცესი წარმატებით დასრულდება, მხედველობაში მაქვს მოლაპარაკებები. და ოპერაციებიც არ გაჩერდება დროებით ამას ამბობ. კი. ხო, თუმცა ის ორი ხომალდი გაყვანილია უკვე, ხო? გაყვანილია, ეს რელოკაცია მოხდა უკვე კრიზისიდან გამომდინარე, თუმცა მე ამ ორი ხომალდის კიდაც ერთი ხომალდის დაბრუნებას არაფერი არ უნდა, თუ პრინციპული შეთანხმება იყო, რომ ჩვენ ბაზის ფორმატში ვაგრძელებთ თანამშრომლობას, მხედველობაში მაქვს სახელმწიფო და ავიაკომპანია. რაც შეეხება აღდგენას, ჩვენ როდესაც პირველად დავიწყეთ ამ პროცესზე მუშაობა, დაახლოებით ბაზის გაკეთებისთვის დაგჭირდა წელიწადი და წელიწად ნახევრამდე. ეს რას ნიშნავს, რომ პირველად ავიაკომპანია შემოდიოდა, აყალიბებდა სტრუქტურას, ხდებოდა ადამიანური რესურსების მობილიზაცია და ხდებოდა საჰაერო ხომალდების მობილიზაცია და ეს იყო საკმაოდ კომპლექსური პროცესი. მაგრამ კიდევ ვამბობ, თუ ეს ყველაფერი გაჩერდა დროებით,
უკვე განმეორებით აღდგენა ამ პროცესის ისეთივე რთული არ იქნებოდა, როგორც ეს პირველ ეტაპზე იყო. იმიტომ რომ ავიაკომპანიას აქვს უკვე ამ აეროპორტში, ქუთაისის აეროპორტში ექსპლუატაციის გამოცდილება, აქვს კონკრეტულად ჩამოყალიბებული სტრუქტურა და ყავს ადამიანური რესურსი და შესაბამისად თუ ეს გადაწყვეტილება იქნება მიღებული, რომ თქვა დღეს გაჩერდეს და უკვე შემდეგ უკვე აღდგეს, ეს ისეთივე რთული არ იქნება, როგორც ეს იყო პირველ ეტაპზე. გიორგი, თუ არის ბოლომდე შენთვის გასაგები, მაინც რატომ გადაწყვიტა ვიზიარმა, რომ თუნდაც დროებით შეაჩეროს ეს ოპერაციები და საერთოდ რატო წამოიჭრა, რატო დადგა ეს საკითხი დღის წესრიგში, იმიტომ რომ თუ ვირუსია აქ თემა, ხო? ანუ საქართველოს ნამდვილად ძალიან კარგად გაართვა და ნამდვილად რეალური შესაძლებლობაც პრაქტიკულად ალბათ ჰქონდა საზღვრის გახსნის და აქ ესე ვთქვათ მოზიდვის ტურისტების ნაწილის. ელენე, ამ საკითხს ცოტა სხვანაირად უნდა შევხედოთ. ამ საკითხზე ძალიან ბევრი სპეკულაცია იყო, ამაში არ წავალ. ჩემი საქმე ავიაცია და ავიაციის კუთხით რა სიტუაცია გვაქვს გვეტყვი. ჩვენ ვიცით, რომ კოვიდიდან გამომდინარე ავიაციაში არის არნახული კრიზისი. და თამაშის წესები და ზოგადად ქცევის მანერა ყველა ავიაკომპანიაში, მათ შორის ვიზიარის ქცევის მანერა იცვლება და რატო? როდესაც ვიზიარმა გახსნა ბაზა და ამ კრიზისის გამო იგი ვერ ოპერირებს, მისთვის ერთი მხრივ რა თქმა უნდა ბაზა შესაძლებლობაა, მაგრამ მეორე მხრივ ფინანსური გამოწვევა. ისეთი კომპანიისთვის როგორც არის ვიზიარი და მოგეხსენება რომ დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიები ძირითადად არიან მობილიზებული, რომ მაქსიმალურად შექმნან, ასე რომ ვთქვათ, რაოდენობა მგზავრების, მოცულობა შექმნან, ამ სიტუაციაში ის ვერ აკეთებს ამას. იგი ვალდებულია შიდა სტრუქტურის მიხედვით და რა თქმა უნდა მათ აქვთ დადგენილი პროცედურები და ის ზომები, რომელიც უნდა გაატანონ კრიზისის დროს, რომ მან ეს რესურსები გადაამისამართოს სხვაგან, სადაც იგი მიიღებს ფინანსურ შესაძლებლობას. ამიტომ ერთი მხრივ მე მესმის ვიზიარის ეს გადაწყვეტილება, მაგრამ მეორე მხრივ კიდევ ვამბობ, რომ ეს კიდევ და კიდევ გამომდინარეობს თუ როგორ აქტიურად ვიქნებით ჩვენ ჩართული მოლაპარაკებებში და როგორ პირობებზე შევთანხმდებით. მე ვფიქრობ, რომ მაინც იტალიაში ბაზის გახსნა თუ დამატება და უშუალოდ იგივე მილანში ცოტა უცნაურად მეჩვენება, მე აი ამ ლოგიკაში ახლა, რასაც შენ გისმენ, ხო? იმიტომ რომ იტალია პრაქტიკულად კერა იყო, ხო, ამ ყველაფერს. კი ბატონო, მაგრამ ისიც უნდა გავთვალისწინოთ, რომ იტალია გაიხსნა გარკვეული მემართულებით. აქეთ მინდა წასვლა. ხო, მაგაზეც ვილაპარაკებთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის ჩვეულებრივი ძალიან ბუნებრივი რეაქცია კომპანიის მხრიდანაც. იმიტომ რომ თუ სადღაც მე მაქვს ინვესტიცია, სადღაც მაქვს რესურსი, მაქვს ბაზა და მას ვერ ვიყენებ, ამ რესურსების ოპტიმიზაცია უნდა გავაკეთო და მე არ მაქვს იმის ფუფუნება, მით უმეტეს ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ძალიან დიდი კრიზისული, ესეთი უპრეცედენტო კრიზისია ავიაციაში. ხო, ავიაციის სფერო არის აბსოლუტურად კოლაფსირებული. ეს რესურსი ვიზიარმა უნდა გამოიყენოს სხვაგან. მაგრამ კიდევ ვამბობ, ეს ამით არ კნინდება, რა თქმა უნდა, ჩვენ ბაზა უნდა შევინარჩუნოთ თუ არა. ეს ერთმნიშვნელოვნად უნდა ყველაფერი გავაკეთოთ, რომ შევინარჩუნოთ. თუმცა არის გარკვეული ობიექტური გარემოებები, რის გამოც შესაძლებელია გარკვეული გამართლება უპოვოთ ამ გადაწყვეტილებას. გადაწყვეტილებას კომპანიის მხრიდან ამას ამბობ. მესმის. კი ბატონო, მონოპოლისტი არ უნდა იყოს, რამდენჯერმე ახსენე, Facebook-ზეც დაწერე და ასე შემდეგ. აი ამ ვითარებაში საით მიდის სიტუაცია შენი აზრით? ამ საკითხზე ცოტა წინა პერიოდიდან დავიწყებ. 2010 წელს საქართველოს შეუერთდა ღიაცის პოლიტიკის დოკუმენტს. და ჩვენ აბსოლუტურად მოხსენით საავიაციო ბაზარზე არსებული მარწუხები, რამაც გამოიწვია ახალი მოთამაშეების შემოსვლა, ახალი მიმართულებების გაჩენა და რა თქმა უნდა ფასების დაბალანსება, რაც ყველამ გვიგრძენით, ხო? სულ მარტივი ინდიკაცია, რაზეც მე ვსაუბრობ და არავის არ უნდა კონდეს, თქვათ, ბაზარზე წესების კარნახის შესაძლებლობა, ეს გამოჩნდა რამოდენიმე დღის წინ. გუშინ საჯარო სექტორმა მისცა ერთ-ერთ ავიაკომპანიას შენიშვნა, რომ ფასები გაიზარდა. ფასები გაიზარდა იმიტომ, რომ აღმოჩნდა ეს ავიაკომპანია მარტო ბაზარზე. და როდესაც რომელიმე კომპანია არ აქვს ამას მნიშვნელობა, ეს იქნება ქართული თუ უცხოური, აღმოჩნდება მარტო, რა თქმა უნდა, იგი შექმნის წესებს ამ ბაზარზე. ეს არ უნდა დაუშვათ, იმიტომ რომ ჩვენ გავაკეთეთ არჩევანი და პირველ რიგში არ უნდა დაუშვათ, იმიტომ რომ ჩვენ
გვინდა ბაზრის განვითარება, ჩვენ გვინდა მეტი მოთამაშე, ჩვენ გვინდა მეტი მიმართულება და არ უნდა გადავიხადოთ იმაზე მეტი, ვიდრე ეს არის აუცილებელი. კი, და ამ ბაზრის ლოგიკაში მე უკვე გაცილებით უფრო ცუდად ისმის, მათ შორის ის საჯარო განცხადებებიც, რომლებიც ახლა ჩვენ გვესმის ამ ავიაკომპანიასთან დაკავშირებით, ხო? იცით რა, მე ვფიქრობ, რომ გუშინდელი ბიზნეს გარემოსთვის ყოველ შემთხვევაში ეს ნამდვილად არ არის რაღაც დადებითი ფაქტი, ასე ვხედავ. სიმართლე გითხრა, მე ვფიქრობ, რომ გუშინდელი განცხადება იყო დროული. ჩვენ ამაზე ვლაპარაკობდით მე პირადად, მათ შორის რეპატრიაციის ფრენებთან დაკავშირებით, როდესაც საუბრობდით, რომ 200 ევრო უნდა ღირდეს ბილეთები და მაშინ ერთ პერიოდი იყო ესეთი სიტუაცია, რომ არ ღირდა 200 ევრო და გარკვეული სპეკულაციები ხდებოდა ბილეთების ფასებით. ამიტომ, როდესაც გვაქვს კრიზისი, როდესაც ბაზარს უჭირს და როდესაც გასავითარებელი გვაქვს ჩვენ არა მარტო საავიაციო ბაზარი, არამედ მთლიანად ინდუსტრია და რომელიმე კომპანია სარგებლობს ასე რომ ვთქვათ, არასწორად ამ სიტუაციით, რა თქმა უნდა, ეს აყუდურს იმსახურებს და ეს სიტუაცია უნდა დარეგულირდეს. კი ბატონო, აი როგორ ფიქრობ, დღეს რასაც ვაკვირდებით ფრენების გახსნასთან დაკავშირებით იტალია ახსენე და თქვი, რომ დამაბალანსებელი ფაქტორი პანდემიის და მიუხედავად აღმოჩნდა ის, რომ დღეს საზღვრები იქ გახსნილია, ხო? ორი მიმართულებით მინდა რომ ვკითხო. ერთი, რომ ჭკვიანი გახსნა შენი აზრით როგორია ამ საზღვრების და მეორე, აი ვთმობთ თუ არა დღეს იმ შანსს, რომ რეალურად ყოფილიყავით აი ეს ფლაგმანი ამ ტურისტული ნაკადების მოზიდვით ზუსტად აი ამ COVID უსაფრთხო გარემოში. ავიაციაში კრიზისის პირობებში, ასევე პოსტკრიზისურ სიტუაციაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა და ფაქტორი, რაც შეუშლის ხელს მოცულობების გაჩენას, ეს არის ადამიანების შიში, რომ იმოგზაურონ. თუ ჩვენ გავაკეთებთ გახსნას, რომელიც ჩვენ რა გვიდევს, ხო, სასწორზე, ერთ მხარეზე გვიდევს ადამიანის ჯანმრთელობა და სიცოცხლე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მეორე მხარეზე გვიდევს ასევე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ინდუსტრია, როგორც არის ავიაცია და მთელ მსოფლიოს, ეს აკავშირებს შემოსავლები და ასე შემდეგ და მთელი ჯაჭვი ამ პროცესებისა. მაგრამ ჩვენ თუ არ შევაფასებთ სწორად რისკებს და მივიღებთ ნაჩქარევ გადაწყვეტილებას, მე ალბათ ერთ-ერთი ადამიანი ვარ, რომელსაც ყველაზე ძალიან უნდა რომ ავიაცია გაიხსნას, ჩვენ ასევე მუშაობთ ამაზე საავიაციო კომიტეტის ფარგლებში, რომელიც შევქმნით სულ ცოტა ხნის წინ და 58 კომპანია, რომელიც სულ ცხაფავს ფაქტიურად, მაგრამ თუ ჩვენ მივიღებთ ისეთ გადაწყვეტილებას და გავხსნით ასე რომ ვთქვათ, არა გაანალიზებულს რისკების არასათანადო შეფასების საფუძველზე და ამის შესაბამისად მივიღებთ უფრო მეტ ვირუსის გავრცელებას, ეს სწორედ დავარტყავს ადამიანებს, რომელიც ელოდებიან, როგორ მიიღონ გადაწყვეტილება, იმოგზაურონ თუ არ იმოგზაურონ. ჩვენ შეიძლება არ მოგვეჩვენოს ეს ფაქტორი, მაგრამ ადამიანების გადაწყვეტილება სწორედ პირველ რიგში ამ პროცესში გამომდინარეობს, რამდენად არიან ისინი დარწმუნებული, რომ მათი მოგზაურობა იქნება მათი ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო. და შემდეგ უკვე ამ პროცესში სხვა სიტუაციაში ფასია, რა თქმა უნდა, გადამწყვეტი, მაგრამ ამ პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი თუ ადამიანები როგორ ფიქრობენ და რა განცდები აქვს. ძნელი არის ამ სასწორი სპინების არჩევანის გაკეთება. ოქროშუალებია მოსაძებნი და ეტაპობრივად არის ალბათ გადაწყვეტილება მისაღები. ეკონომიკური შედეგები უბრალოდ შეიძლება გრძელვადიანი აღმოჩნდეს ამ ქვეყნისთვის და არც ეგ იქნება ალბათ თუმცა არც ჩვენ ვიქნებით გამონაკლისები სხვა ქვეყანასთან. კი, ასე. მადლობა გიორგი, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და პასუხობდი ჩემს კითხვებს. გიორგი მოლოდინაშვილი საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი იყო ჩვენთან ერთად. ახლა რეკლამის დრო და რეკლამის შემდეგ ისევ ეთერში ვართ. ეს საქმიანი დილის ანალიტიკა, მე ამ ბლოკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. TBC კაპიტალის ბოლო კვლევის მიხედვით ტურიზმის სექტორის შემოსავალი წელს 2019 წლის მაჩვენებელთან შედარებით 75%-ით შემცირდება, რაც 2019 წელს არსებულ $3 მილიარდთან შედარებით $2 მილიარდით ნაკლებია. TBC Research-ის პირვანდელი პროგნოზით, რომელიც ემყარებოდა ვარაუდს, რომ ქვეყანა საერთაშორისო ვიზიტორებისთვის ივლისის თვიდან გაიხსნებოდა, ტურიზმის სექტორის შემოსავლის შემცირება 65%
ფონდზე იყო ნავარაუდები, რაც წლიურ ჭრილში დაახლოებით 2 მილიარდ 100 მილიონი დოლარის დანაკლის წარმოადგენდა. თუმცა სექტორის გახსნის აგვისტომდე გადავადებით კლება სავარაუდოდ კიდევ უფრო დრამატული იქნება. მიზეზები შემდეგია: რეგიონის ძირითად ქვეყნებში ვირუსის გავრცელების ტემპი უფრო მაღალია, ვიდრე მოსალოდნელი იყო, რაც ტურიზმის სექტორის ჭრილში 2020 წლის პროგნოზის გაუარესების ძირითადი საფუძველი ხდება. ამასთან ევროკავშირის და სხვა ქვეყნებთან ტურისტული დერეფნების შექმნა სავარაუდოდ მეტი დრო დასჭირდება და საბაზო სცენარით ეპიდვითარების გაუმჯობესებას რეგიონის ქვეყნებში უფრო მეტი დრო დასჭირდება ასევე. იგივე კვლევის მიხედვით 2020 წლისთვის მნიშვნელოვნად არის გაუარესებული სასტუმროების ფასის და დატვირთულობის მოლოდინიც. ამ ეტაპზე ჩარტერული რეისების გარდა საზღვრების გახსნა ივნისის ბოლომდე არის გადადებული. უახლოეს მომავალში საზღვრის გახსნა ნაკლებ სავარაუდოა მეზობელ ქვეყნებთან გაუარესებული ეპიდმდგომარეობის გამო. ამ ფონზე TBC Research-ის 2020 წლის სასტუმროების ფასის დატვირთულობისა და შემოსავლის პროგნოზი გაუარესებულია და 2019 წლის მონაცემებთან შედარებით -30%, 85% და -90% შეადგენს შესაბამისად. გალტენ ტაგარტის მონაცემებიც რომ შევაჯამოთ, რაც ამ დროისთვის არის ხელმისაწვდომი, 2020 წელს მსოფლიოში ტურისტების რაოდენობა მინიმუმ 58%-ით შემცირდება, მიღებული შემოსავლები კი სულ მცირე 62%-ით. ეს არის ბაზისური მოდელი, სხვა სცენარები კიდევ უფრო მძიმე მოლოდინებს ასახავს. ძალიან საინტერესო მიგნება აქვს გალტენ ტაგარტ შიდა ტურიზმის პოტენციალთან დაკავშირებით და რაც წერს გალტენ ტაგარტი თავის ანგარიში 2020 წელს შიდა ტურიზმი მნიშვნელოვანია სექტორში კრიზისის შესამსუბუქებლად, თუმცა მისი წონა მცირეა, ადგილობრივი ტურისტების წილი სასტუმროებში მხოლოდ 26%-ია. ამასთან შიდა ტურიზმს წაახალისებს ის ფაქტი, რომ 2020 წელს ქართველების საზღვარგარეთ მოგზაურობა შეზღუდული იქნება. აღსანიშნავია, რომ საქართველოს მთავრობის მხარდაჭერის პაკეტის ღონისძიებები სხვა ქვეყნების მსგავსია, თუმცა ერთი გამონაკლისია საქართველოში არ მომხდარა შიდა ტურიზმის სტიმულირება. კრიზისის სავარაუდო ხანგრძლივობის გათვალისწინებით მოსალოდნელია, რომ ტურიზმის სექტორისთვის 200 მილიონი ლარის ანტიკრიზისული პაკეტი არასაკმარისი იყოს, რადგან გალტენ ტაგარტის შეფასებით სექტორის უმცირე ერთი წლის განმავლობაში საჭიროებს საგადასახადო და საბანკო ვალდებულებების შემსუბუქებას. ამ ეტაპზე მთავრობას სიტყვა არ დაუძრავს დამატებით რაიმე ტიპის მხარდაჭერის პაკეტზე ამ სექტორისთვის და ტურისტული შემოსავლის 50%-იან ვარდნას პროგნოზირებს თავის სცენარებში. რას ნიშნავს ეს რიცხვები კონკრეტული ბიზნესებისთვის, ვინც ამ სფეროში საქმიანობს და ხომ არ ჩანაცვლდა უკვე პანდემიის პირობებში ტრენდულად ქცეული სიტყვა გაურკვევლობა ძალიან გარკვეულ ნეგატიურ სურათად, რაც უკავშირდება ვალდებულებების გასტუმრებას, გადასახადების გადახდას და თანამშრომლების შენარჩუნებას. მაია სიდამონიძეა პარასკევის საქმიანი დილის ბოლო ბლოგში ჩემი სტუმარი, ისე დაალაგდა, რომ არც მაია სჭირდება საქმიანი დილის მაყურებლისთვის განსაკუთრებული წარდგენა. მადლობა მაია და დიდი მადლობა, რომ ხარ ამ ფორმატის ნაწილი და დღეს ჩემი სტუმარი ხარ. მაია, მოდი პირველ რიგში აი რაც ესე ვთქვათ სურათი შევკარი გალტიც TBC Research-იც რაც აჩვენებს, ვიცით გლობალური სურათიც როგორი მძიმეა და ასე შემდეგ. ამ ფონზე ჩვენ გვესმის ფინანსთა მინისტრის შეფასება, რომელიც ამბობს, რომ მოლოდინი გქონდა 10 მილიონი ესე ვთქვათ ტურისტის, გაცილებით უფრო ნაკლები იქნება ეს რიცხვი და ეს იქნება ზღვაში წვეთი იმ მოლოდინებთან შედარებით, რაც ჩვენ გქონდა. როგორ აფასებ ამ განცხადებას? 10 მილიონი პრინციპში ჩვენ რაც გქონდა იყო კონკრეტულ რაღაცა წლების სტატისტიკურ, ასე ვთქვათ, ანალიზზე დაყრდნობილი პროგნოზი. დღესდღეობით როცა ჩვენ ვაანონსებთ, რომ ის შემოსავალი, რაც მომავალში გვექნება ტურიზმიდან არის ზღვაში წვეთი, ვფიქრობ, რომ არ არის კომპეტენტური განცხადება განსაკუთრებით ფინანსთა მინისტრის მხრიდან, იქიდან გამომდინარე, რომ ამის უკან უნდა იყოს კონკრეტული ციფრები, ანალიზი და კვლევა სულ მინიმუმ. მეორეს მხრივ არავის არ აქვს ილუზია, რომ ჩვენ რო საზღვრებს გავხსნით, ტურისტული მიმოსვლა აღდგება ისეთივე ინტენსივობით, როგორც ეს იყო წინა წლების განმავლობაში. ეს იქნება საკმაოდ ისეთი შეიძლება ნელი პროცესიც კი და დამოკიდებული პრინციპში ვირუსზე და რამდენად ვაქცინას გამოიგონებენ თუ არა და იქნება წამალი თუ არა. ძალიან ბევრ სხვა გარემოებებზე არის დამოკიდებული. ამიტომ ჩვენ ფაქტიურად შეგვიძლია
შეუძლიათ ამათ ვთქვათ, რომ ტურიზმის ინდუსტრია თავიდან დაიწყებს, ასე ვთქვათ, წინსვლას და ახალი ნაბიჯების გადადგმას საქართველოში და ამიტომ ეს ზღვაში წვეთიც თუნდაც ძალიან მნიშვნელოვანია სასტარტო პოზიციისთვის, იმისათვის, რომ თუნდაც წლის ბოლოს ან შემდეგი წლების გავალობაში ჩვენ, ასე ვთქვათ, შევძლოთ ამ ციფრების გაზრდა. კი, აბსოლუტურად გეთანხმები, თუმცა ლოგიკა იმაშიც არის, რომ თუ კი მოცემულობა დღეს ისეთია, რომ საავადმყოფო სექტორი და ვირუსებით დაინფიცირებული ადამიანების, ესე ვთქვათ, გატარებას ვერ შეძლებს სწრაფად, მაშინ ეს რისკიც ნამდვილად არსებობს, ხო? აი რა გეჩვენება, როგორ შეიძლება იმოქმედოს აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში მთავრობა? პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ქვეყანა და ფაქტობრივად სოფლიო უკვე იხსნება. ქვეყნები უკვე ხსნიან საზღვრებს. ჩვენ ვერ ვიქნებით იზოლაციაში დიდი ხანი, იმიტომ რომ ამ ლოგიკით მაშინ უნდა იყოს პროგნოზი, რომ ესე იგი ვაქცინამის შექმნამდე ჩვენ მოგვიწევს, ასე ვთქვათ, იზოლაციაში ყოფნა, რაც ეკონომიკური და ბევრი სხვა თვალსაზრისით ვფიქრობ არ არის. უნდა ვადაპტირდეთ ახალ, ასე ვთქვათ, რეალობაში დავიწყოთ ცხოვრება, რაც ნიშნავს იმას, რომ მე არ ვამბობ, რომ საზღვრები უნდა გავხსნათ რისკის შემცველ ქვეყნებთან, თუნდაც მეზობელ ქვეყნებთან. არსებობს მწვანე დერეფნების პრინციპი, სადაც ქვეყნები ერთმანეთს უხსნიან საზღვრებს იმის მიხედვით, თუ რამდენად, ასე ვთქვათ, COVID უსაფრთხოა ქვეყანა და ჩვენ შევდივართ ამ ქვეყნების სიაში და ძალიან ბევრმა ქვეყანამ უკვე გაგვიხსნა ჩვენ საზღვარი ზუსტად ამ ფაქტორის გათვალისწინებით. ჩვენ დღეს ვართ წარმატებული, რომ შევძელით გარკვეულწილად ამ ვირუსის მართვა, თუმცა ვფიქრობ, რომ შემდეგი ნაბიჯი და გამოწვევა ვიყოთ წარმატებული ამ ფონის შენარჩუნება ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებასთან ერთად. აქედან გამომდინარე კონკრეტული ნაბიჯები ამისთვის უკვე უნდა გადაიდგას. მე ვფიქრობ, რომ ამის გაკეთება ზედმეტად ფრთხილია, იმიტომ რომ მგონია რაღაცა შიშის გამო ვიმალებით, როცა პირიქით რაღაცა პრობლემას და გამოწვევებს უნდა შევებრძოლოთ ჩემი აზრით. ისედაც დღეს რომ ჩვენ თუნდაც რამოდენიმე ქვეყანასთან გავხსნათ საზღვრები, რა თქმა უნდა არ არის მოსალოდნელი, რომ ტურისტული მიმოსვლა იმდენად ინტენსიური, ხშირი და დიდი მოსვლობით იქნება, რომ კონტროლი დავკარგოთ ამ პროცესების. ვფიქრობ, რომ პირიქით ეხლა არის პერიოდი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ ზღვაშის წვეთის გავალობაში ჩვენ ასევე გამოვიმუშავებთ მოქნილობას, გვექნება ადაპტირების, ასე ვთქვათ, ადაპტირების დრო. და ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს, რომ მე ვფიქრობ, მაია და იქ ახსენე, რომ 2021 წლის მაისიო, ანუ რა თარიღია ეს, რაიმე რასთან არის კავშირში? პრინციპში ჩვენ უკვე ვნახეთ, რომ ზაფხულის ტურისტული სეზონი ჩავარდა და დაახლოებით ნოემბრიდან ისედაც საქართველოში არის ხოლმე შეტევებით დაბალი ტურისტული სეზონი. მე მეეჭვება, რომ სექტემბერში და ოქტომბერში რომ გავხსნათ საზღვრები, ამან რაღაც ისეთი ეფექტი მოახდინოს ჩვენი, ასე ვთქვათ, ტურისტული ბიზნესისთვის, რომ რეალურად შეგვიძლია რაღაც კონკრეტულ პროგნოზებზე ვისაუბროთ. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ტურისტული ბიზნესი შემდეგი წლის მაისამდე მაინც იქნება, ასე ვთქვათ, თვითგადარჩენის რეჟიმში, იქიდან გამომდინარე, რომ თუ ყველაფერი კარგად იქნა და რაღაც ეს ვირუსი ბოლოს და ბოლოს გახდა კონტროლებადი, შემდეგი წლის მაისიდან სავარაუდოდ დაიწყება და აღდგება და განახლდება ტურისტული ხარდაჭერას ველოდებით მთავრობისგან დამატებით, იმიტომ რომ აი გალტენ ტაგარტის ანგარიშიც იყო, რომ ასე ვთქვათ, თუნდაც შიდა ტურიზმის ასე ვთქვათ სტიმულირება არ მომხდარა ჩვენს მოლოდინი არის ძალიან, ასე ვთქვათ, მაღალი, იქიდან გამომდინარე, რომ ფაქტიურად ძალიან ბევრი ტურისტული ბიზნესი უკვე გაკოტრებულია, ბევრი გაკოტრების წინაშე დგას, ძალიან ბევრი ადამიანი დარჩა რეალურად სამსახურის გარეშე. ჩვენ სექტემბრიდან დავდგებით ისევ იმ ფაქტის წინაშე, რომ მოგვიწევს საბანკო ვალდებულებების, ასე ვთქვათ, გასტუმრება და ვერც ერთი ტურისტული ბიზნესი ამას ვერ გააკეთებს თავისი ფინანსური რესურსით, იქიდან გამომდინარე, რომ შემოსავლები ფაქტურად მარტიდან უკვე განულებული არის და ყველანაირი ფინანსური რესურსი და დანაზოგიც კი არის ამოწურული. საგადასახადო, ასე ვთქვათ, როცა საუბარი არის საგადასახადო შეღავათებზე, ან იგივე პროცენტის სუბსიდირების პაქტებზე, აქაც ძალიან ბევრმა ვერ მიიღო ეს შეღავათები, იქიდან გამომდინარე, რომ მაგალითად ძირითადი ნაწილი მცირე და საშუალო ბიზნესი არის, უმეტესი სასტუმროს მეპატრონეებს იპოთეკური შესხი აქვს გამოტანილი და არა ბიზნეს შესხი და აქედან გამომდინარე ისინი, ასე ვთქვათ, ვერ გაიარეს და ვერ კვალიფიცირდნენ, რომ მიეღოთ ეს შეღავათები. დღესდღეობით მოლოდინი არის, მე ვფიქრობ და ძალიან სწორი
სწორი მოლოდინია, რომ სულ რაღაც ერთი წლით უნდა მოხდეს რესტრუქტურიზაცია, გადავადება როგორც საბანკო ვალდებულებების, ასევე საკადასტრო. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავი ჩვენთან ერთად და განვიხილეთ ეს საკმაოდ მძიმე სიტუაცია, რაც არის ამ სექტორში. შექმნილი მაია სიდამონიძე იყო ჩემთან ერთად. მადლობა, რომ დღეს ბიზნესის ხმაც გავიგეთ ამ ეთერში. საქმიანი დილა ამით არის დასრულებული. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით უკვე ანალიტიკაში 2:30-დან ისევ პირდაპირ ხაზზე ვართ ერთმანეთთან დროებით.